მშვიდობისა 24-იანური საქმიან დილას ტელეპიროლზე BMG-ის გუნდის წევრებთან ერთად ვიწყებთ. ზეგაია. ბიზნეს საავიაციო კოალიცია მდგრადი საავიაციო საწვავისათვის მსოფლიო ეკონომიკური ფორუმი და ციურიხის აეროპორტი გამოვიდნენ დავოსში ინიციატივით საავიაციო ემისიების შემცირების თაობაზე. კერძოდ ითვლინავებს, რომლებიც მიმდინარე კვირაში დავოსს ეწვივნა, სადაც მსოფლიო ეკონომიკური ფორუმი მიმდინარეობს, ეკოსაწვავს შესთავაზებენ. ეს საწვავი ხელმისაწვდომია ციურიხის აეროპორტში. როგორც საერთაშორისო ბიზნეს საავიაციო საბჭოში ამბობენ, თუ ჩვეულებრივ საავიაციო საწვავს შეურევთ მას 30%. ნარევით შესაძლებელი ხდება, რომ ნახშირფადის გამოყოფის შემცირება დაახლოებით 18%-ით მოხდეს. მულტინაციონალური ენერგეტიკული კომპანია ენელიკი ენერგეტიკის სფეროში არსებული საინვესტიციო შესაძლებლობების შესასწავლად საქართველოში სპეციალურ ჯგუფს გააგზავნის. ინფორმაციას მთავრობის ადმინისტრაცია ავრცელებს დავოსიდან, სწორედ გაიმართა შეხვედრა ამ ჯგუფის წარმომადგენლებთან. განახლებადი ენერგიის სფეროში მსოფლიოს ერთ-ერთი ლიდერი კომპანია ასიონაკი საქართველოში ქარის და მზის სადგურის განვითარების შესაძლებლობას განვიხილავს და პრემიერ-მინისტრ გიორგი გახარიასთან დავოსშივე გამართულ შეხვედრაზე კომპანიის აღმასრულებელი დირექტორმა თქვა, რომ კომპანიის დელეგაცია არსებული შესაძლებლობების შესასწავლად საქართველოში უკვე იმყოფებოდა კიდეც. საერთაშორისო გამჭვირვალობის მომზადებულ კორუფციის აღქმის ინდექსში ქვეყნის მაჩვენებლები გაუარესებულია. 2019 წლის მონაცემებით საქართველოს წინა რეიტინგისგან განსხვავებით 51 ადგილიდან 44-ზე გადმოინაცვლა. 2019 წელს საქართველოსთან მსოფლიოს 53 ქვეყანაში 94 მილიონამდე ბოთლი ღვინო გაიყიდა, რაც 9%-ით მეტია, ვიდრე ეს წინა წელს, ანუ 2018-ში დაფიქსირდა. ეს დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში, როგორც ღვინის ეროვნული სააგენტო აღნიშნავს, ყველაზე მაღალი მაჩვენებელია. ექსპორტიდან ქვეყანამ კი შემოსავალი 240 მილიონი დოლარის სახით მიიღო და აქაც ზრდა იყო 2018-თან შედარებით, ეს თანხა 17%-ით მეტია. რეკორდულ წელს საქმიანი დილის ეთერში ლევან მეხუზლა ღვინის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარე მიმოიხილავს და მასთან ერთად ვისაუბრებთ სტუდიაში. ასევე გვერდებიან საქმიანი დილის ეთერში რომან გოცილიძე, საქართველოს პარლამენტის წევრი, გიორგი მოლოდინაშვილი, საავიაციო საკონსულტაციო ჯგუფის ხელმძღვანელი და მისი სტუმარი თამარ გულტიძე, სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს ხარისხის და უსაფრთხოების მართვის დეპარტამენტის უფროსი. საქმიანი დილის ანალიტიკას ეთერში კი ელენე კვანჯელაშვილი მასმიზლობს კატარინა ბორლინ-ჰანსენს, IBRD-ის რეგიონულ დირექტორს სამხრეთ კავკასიაში და უჩა სეთურს, საქართველოს სატელეკომუნიკაციო ოპერატორების ასოციაციების გამგეობის თავმჯდომარეს. დილა მშვიდობის ყველას, 24 იანვარია, ყველას მოგესალმებით. წარმატებულ ბარაქიან პარასკევ დღეს გისურვებ. ყველას რომ კარგად იშრომოთ ამ კვირის ბოლოსაც და მე უკვე დგება სადაგი დღეები, საიმისოთ რომ კარგადაც ყველამ დაისვენოს. ჩვენ დაგასვენებთ, თუმცა BMG, როგორც სააგენტო, რომელიც 24/7 მუშაობს, მუდმივად იქნება თქვენთვის ბიზნესსა და ეკონომიკაში მიმდინარე ამბების საქართველოში და მის ფარგლებს გარეთ უზრუნველყოფი, მათ შორის შაბათი კვირასაც. თუ ჯერჯერობით არ ჩამოგიწერიათ აპლიკაცია BMG-ს, ჩამოწერეთ უკვე მესამე თუ მეოთხე თვეა, არც ვთქვათ სატესტო რეჟიმში უკვე სრულად ფუნქციონირებს და მინდა გითხრათ გამოხმაურებები არ არის ურიგო. გადავიდეთ ამბებზე. გაეროს გენერალური მდივანი ანტონიო გუტიერეში მსოფლიოში არსებულ ვითარებას აპოკალიფსის 4 ცხენოსანს ადარებს. მისი თქმით, მსოფლიოს 700 მილიარდ 700 მილიონი მოსახლეობა ეგზისტენციალური საფრთხეების წინაშეა, რასაც გეოპოლიტიკური დაძაბულობა, კლიმატის კრიზისი, გლობალური უნდობლობა და ტექნოლოგიების ბნელი მხარეები იწვევს. სწორედ ამ 4 მიზეზს ამსახელებს გუტიერეში. იგი აცხადებს გეგმის შესახებ. ამ გეგმას ქვია 2030-ის მდგრადი განვითარება. გაეროს მდივანი სოციალიზმის გახარებულია ერთადერთით, რომ მსოფლიოს ქვეყნები ენთუზიაზმით არიან ახსავსე ებრძოლონ გამოწვევებს და იმედიანად არის კლიმატის ცვლილებებთან დაკავშირებითაც განწყობილი, რომ ის არ არის ფატალური და ისინი შეძლებენ ზეგავლენას, რადგან თვლის, რომ ტექნოლოგიები ჯერჯერობით მაინც ადამიანის მხარეს არის და ერთობლივად შეძლებენ პრობლემების გამოწვევების ეფექტურ გამკლავებას. ფაქტია, გაერო და პირადად გემდივნის გუნდი საკმაოდ აქტიური იქნება წელს სხვადასხვა მიმართულებით, მათ შორის სხვადასხვა ქვეყნების ეკონომიკების შეფასებებში. შეგახსენებთ, რომ გაერომ ასევე გადახედა საქართველოს ეკონომიკის პროგნოზს 2020-ისთვის და ის 4.9% ზრდამდე დააკორექტირა.
მოკლედ რთულია ახლა განჭრიტო რას გულისხმობს გაეროს გენერალური მდივანი, როცა აკეთებდა მოსაზრებას და განცხადებას ტექნოლოგიების ბნელ მხარეებზე. ამასობაში Amazon სურს ხელი საკრედიტო ბარათად აქციოს, ხელი, აი ეს. კომპანია ხელის სკანირებით გადახდის სისტემაზე მომუშავე ტერმინალების შექმნაზე მუშაობს და როგორც გამოცემა აღნიშნავს, ამ ტერმინალით მომხმარებელი გადაიხდის საკუთარი ხელის გულით ისე, რომ მას არ მოუწევს საფულიდან ამოიღოს საკრედიტო ბარათი ან ტელეფონი. სანდო წყაროზე დაყრდნობით გამოცემა წერს, რომ კომპანია ესეთი ტერმინალების განთავსებას აპირებს ყავის მაღაზიებში, ტრაფიკების ობიექტებში და სხვადასხვა სავაჭრო ცენტრებში დამატებით დეტალების განცხადებაზე გამჟღავნებაზე Amazon-ი ამ ეტაპზე უარს ამბობს, თუმცა პროექტით უკვე დაინტერესდნენ ისეთი გლობალური ბანკები, როგორც არიან JP Morgan-ი, Wells Fargo, Synchrony Financial-ი, რომლებიც უკვე Amazon-თან საკმაოდ აქტიურ მოლაპარაკებებს აწარმოებს. მოკლედ, დამშვიდით და დაწნარდით, არანაირი ჩიპების ჩანერგვაზე ან კან ქვეშაკვეთებზე საუბარი არ არის. მათი უმრავლესობა, ვინც ამ ტექნოლოგიებს ჩემთვის, მათ შორის, ჩემთვის როგორც მართლმადიდებლისთვის გაუგებარი არგუმენტებით ეწინააღმდეგება, ვეტყვი რომ საუბარია მხოლოდ ხელის გულზე. მხოლოდ ხელის გულით ამოცნობაზე და იდენტიფიცირებაზე, რაც არის დაახლოებით აი სახის საშუალებით. ეხლა სხვადასხვა ბოლო მოდიფიკაციის ტელეფონები ვისაც გაქვთ, მე არ მაქვს და მხოლოდ დაკვირვებით გეტყვით, რომ ტელეფონი ცნობს პატრონს და მხოლოდ აი ამ შემთხვევაში ირთვება. იგივე მე მაქვს მაგალითად პირადად დაყენებული ჩემს კომპიუტერზე და iPad-ზე და ტელეფონზე და ეს ხდება ცერათითის მეშვეობით, როცა კომპიუტერი ცნობს პატრონს. ანუ მე აი ამ ცერათითით და შესაბამისად მე უკვე ტელეფონი ან iPad-ი იწყებს ფუნქციონირებას. აი ესე მიდის მსოფლიო წინ, მიდის წინ და ჩვენც მივყვებით, არ ჩამოვრჩებით, მივყვებით და რწმენით ჩვენი ქართული პროგრესით, რომელიც არასდროს გვაკლდა და არც ამ საუკუნეში შევიტანთ დარწმუნებული იყავით რეგრესს ჩვენს შეხედულებებში. ამ წლის დასაწყისს მსოფლიოს მთავარ ეკონომიკურ და ბიზნეს მოვლენას მინდა დავუბრუნდე, გულისხმობ დავოსის ეკონომიკურ ფორუმს, რომელიც ჯერ ვერ მოხდა ჩვენი, ანუ BMG-ს და მისი ერთ-ერთი ავტორის ირაკლი მაკალათიას ტოპ რეიტინგებში მოხდება კვირას დარწმუნებული ვარ, სხვათა შორის მე და ირაკლიმ ბევრი ვისაუბრეთ და ვიმსჯელეთ ამ თემებზე თელარა გელანტიასთან ერთად და ვიწყებთ ალბათ ტოპ თავარი ბიზნეს მოვლენების ტირაჟირებას თქვენთვის სამწუხაროდ ჯერჯერობით ყოველთვიურ რეჟიმში ტოპ მოვლენები და შემდგომ ბიზნესის გახსნილობის და აქტივობის დაკვირვებით ვეცდებით ეგეც ყოველკვირეულ ყაიდაზე დავსვათ. მანამდე კი დაოსიდან ამხანაგება ესეთი მონაგარია, ვიდრე გიორგი გახარიას შეხვედრებზე მოგიყვებით 119 მილიარდერი, 53 სახელმწიფოს მეთაური და 8.300.000 დოლარი დახარჯული მხოლოდ უსაფრთხოებაზე. აი ეს არის ნაწილი ციფრების და რიცხვების სტატისტიკის, რაც თქვენთვის საერთაშორისო მედიაზე დაყრდნობით გავამზადეთ. სხვათა შორის წელს დაოსზე დამსწრეთა 22% ქალბატონები იყვნენ. აი ეს დაკაჩა ფორუმმა ის მუდმივი კრიტიციზმი, რაც თან ახლდა ქალბატონების ნაკლებობას ამ ფორუმზე, არ დააყოვნა კლაუს შვაბის საორგანიზაციო ჯგუფმა შენ ხარ ჩემი ბატონი და მსოფლიო ეკონომიკურმა ფორუმმა, რომელიც აწყობს ამ ღონისძიებებს, მიიღო გადაწყვეტილება და კომპანიებს ემპირიულად განუსაზღვრა კვოტა. მინიმუმ ერთი ქალბატონი დაესწროს კომპანიიდან ფორუმს. ამას გარდიანი ჯერ კიდევ სხვათა შორის 9 წლის წინ წერდა. გადავედი სტატისტიკაზე 53 სახელმწიფოს მეთაური. საკმაოდ მნიშვნელოვანი დასწრება იყო წელს დაოში. სწორედ აი ამდენი სახელმწიფოს მეთაური და ლიდერი დაესწრო ფორუმს. დონალდ ტრამპი, ფინეთის პრემიერ-მინისტრი, მონღოლეთის პრეზიდენტი, უამრავი სხვა ლიდერები ირეოდნენ შვეიცარიულ ალპებში და მოიყარეს თავი. მინიმუმ 5% დამსწრე საზოგადოებიდან ფორუმზე და ესეთი სულ 2000 დელეგატია მინიმუმ დარეგისტრირებული არიან მილიარდერები, ოფიციალური მილიარდერები. ანუ ეხლა ხვდებით ხო რატო ჩადიან დაოში ამდენი სახელმწიფოს მეთაური, მედია, ბიზნესმენები, პოლიტიკოსები, ხელოვანები. აი ეს უკვე ბლუმბერგის სტატისტიკაა. ჯეიმი დაიმონი, შერილ სანდბერგი, მარკ ბენიოფი, შტეფან შვარცმანი, გერმან გრეფი, დავით იაკობაშვილი, უამრავი რუსი მილიარდერი, სხვათა შორის, რომელიც გუშინ ამოვიცანი, საქმიანი საუზმის ფორმატში, რომელიც სბერბანკის თავმჯდომარემ გერმან გრეფმა გამართა გუშინვე და წარმართა. სხვათა შორის, გერმან გრეფმა ერთგვარად დაიმუქრა კიდეც, რომ აპირებს დატოვოს სამყარო რუსული სახელმწიფო ბანკი, ანუ სბერბანკი, თუ მან შეიცვლება აქციონერთა სტრუქტურა და სტრატეგიული მიდგომა. მე მაინც შეგახსენებთ, რომ
დღეს სბერბანკის მთავარი მესაკუთრე თავად რუსეთის ცენტრობანკია, ანუ იქაური ეროვნული ბანკი და არის მოსაზრება, რომ ის პირდაპირ მთავრობამ ჩაანაცვლოს ფინანსთა სამინისტროს სახით, რაც არ მოწონს გრეფს. რაც შეეხება მილიარდერებს და სხვა პირველი პირების გამგზავრებას და ჩამოყვანას, ამისთვის დავოში 309 პირადი ბორტი, ანუ ჯეტი პირადი თვითმფრინავი ჩაფრინდა. 309. ესეც ერთგვარი რეკორდია. სოციალური სოფლიო ეკონომიკური ფორუმის წევრობაც არ არის იაფი სიამოვნება. ეს 60,000 შვეიცარიული ფრანკი დაგიждდებათ, ანუ ეს არის დაახლოებით $62,000. რაც შეეხება მონაწილეობის საფასურს, ეს მინიმალურად დავოსში ჯდება 27,000 შვეიცარიული ფრანკი, ანუ $28,000-მდე, რომ წარმოადგინო კომპანია. მაშინ როცა სხვადასხვა აქტივისტების ან პოლიტიკური ლიდერების დასწრება სრულიად უფასოა. და ბოლოს გარდა პირადი უსაფრთხოების ზომებისა, შვეიცარია 4 დღიანი ღონისძიებისთვის აბიუჯეტებს დაახლოებით $8,300,000, რომელიც უსაფრთხოების სისტემებს და მის კოორდინაციას ხმარდება მხოლოდ უსაფრთხოების თვალსაზრისით. დაწყებული სნაიპერებიდან დასრულებული აეროპორტის მსგავსი უსაფრთხოების თანამშრომლების ამუნიციაში რომ არიან, რომელსაც ძირითადად საკონფერენციო დარბაზის არენასთან შევხვდებით, ეს ერთ-ერთი ყველაზე დაცული არეალია მსოფლიოში იმ 4 დღის განმავლობაში. ესეთ გარემოში უწევდა წელს ყოფნა, ოღონდ უკვე პრემიერ-მინისტრის რანგში, პირველად პრემიერ-მინისტრის რანგში, თუმცა მანამდეც რამდენჯერმე დაესწრო სხვადასხვა სტატუსით დავოსის ფორუმს საქართველოს პრემიერ-მინისტრი გიორგი გახარია. წინა დღეებში სრულად მოგახსენეთ სხვებისგან განსხვავებით მისი საკმაოდ დაძაბული საქმიანი გრაფიკის შესახებ. თქვენ ასევე ნახეთ ბიზნესის შეხვედრები სილქნეთის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარის გიორგი რამიშვილის და კომპანია ოვნების შეთანხმების ამბები. გახარიამ გუშინაც გააგრძელა შეხვედრები თავის კოლეგებთან სლოვენიიდან, ხორვატიიდან, შეხვდა სომხეთის პრეზიდენტს, საერთო შეხვედრებზე ერთად დაესწრო და მერე ცალკე შეხვდა კიდე ძველნაცნობს ილჰამ ალიევს, გაიცნო მონღოლეთის პრეზიდენტი, მოინახულა ასევე ძველი ნაცნობი და იბიარდის პრეზიდენტი სერ სუმა ჯაგრაბარტი. სოციალიზმის მის მოადგილესთან უფრო დეტალური საუბარი ჰქონდა, რომელიც რამდენიმე კვირის წინ ანალიტიკას ავტორმა ელენე კვანჭილაშვილმა ჩაწერა და ვიდრე გიორგი გახარია შეხვედრების კალეიდოსკოპს გავაგრძელებ, დღეს იბიარდის რეგიონალური დირექტორი იქნება ანალიტიკას სტუმარი 10 საათზე და მაქვს პატივი, რომ კატარინა ბერლინ ჰანსენი ელენე კვანჭილაშვილთან ერთად დავაინტერვიუოთ, ამიტომ ძალიან საინტერესო ინტერვიუ გელით 10 საათზეც. გიორგი გახარიას შეხვედრებს რომ დაუბრუნდეთ, მას შემდეგ რაც მან რამდენიმე გლობალური კომპანია მოილია, მიიღო რწმუნება კოკაკოლას ვიცე-პრეზიდენტისგან, რომ საქართველოში გააგრძელებენ ინვესტირებას. რავი, რა თუნდოდა ახლა ამას რწმუნება. ბარე ორჯობნის თემურ ჭყონია აქ ინვესტირებით და შემართებით, ისეთ ძრავზეა მომართული ახლა. სხვაგან რო ვიყო, ვიტყოდი ძრავის მაგივრად სხვა რამეს. იყო სხვა შეხვედრების გერმანულ სიმესთან, რომელზეც არსებობს მოსაზრება, რომ გადაწყვეტილება მთავრობამ სწორედ Siemens Energy-სთან ერთად შექმნას დეტალური დოკუმენტი ენერგეტიკული სიმძლავრეებისა და ექსპორტის პოტენციალზე. ხო, ისე არ გამოვრჩეს ენერგეტიკა მულტინაციონალური ენერგეტიკული კომპანია Enel-ის ენერგეტიკის სფეროში არსებული საინვესტიციო შესაძლებლობების შესასწავლად გამოაგზავნის ასევე სპეციალურ ჯგუფს, ამაზე ცალკე შეხვედრა გაიმართა. და კიდევ განახლებადი ენერგიის სფეროში მსოფლიოში ერთ-ერთი წამყვანი კომპანიაა. იმედია სწორ სპელინგს ვაკეთებ, ასიონაზეა საუბარი, ან აკიონა, საქართველოში ქარისა და მზის სადგურების განვითარების შესაძლებლობას განიხილავს და ბოლოსკენ, თუმცა ეს არ არის ბოლო ინფორმაცია დავოსიდან, მაგრამ შედარებით მაინც რომ დავტყვეთ, თუ გამოგვივიდა პრეს-რელიზის მიხედვით, შოკოლადის მწარმოებელი ცნობილი შვეიცარიული კომპანია Camel Block საქართველოში თხილის პლანტაციებს გააშენებს და ქართულ თხილს კი პროდუქტ რაგუსას წარმოებაში გამოიყენებს. საინვესტიციო პროექტის აი ამ განხორციელების დეტალებზე გიორგი გახარიამ და კომპანიის აღმასრულებელმა დირექტორმა დენიელ ბლოხმა დავოსში გამართულ შეხვედრისას ისაუბრეს. სხვათა შორის ამავე კომპანიასთან და კომპანიის აღმასრულებელ დირექტორთან შეხვედრა წინა ფორუმზე დავოსში მაშინდელმა პრემიერ-მინისტრმა მამუკა ბახტაძემ გამართა. სწორედ მაშინ დაანონსდა საქართველოში კომპანიის შემოსვლა. ეხლა შეხედეთ აი ამ ფოტოს, დიდად არ შეცვლილა
დაარჩებერებულა კომპანიის დირექტორი დენიელ ბლოხი, უბრალოდ სათვალეს ჭირდება უკვე. თორე სათვალეს ჭირდება, თორე საქართველოს მთავრობის წევრებთან ჭირდება ისიც ეს სათვალე შეხვედრისას. ისეთი სისწრაფით იცვლებიან და დღემდე აუხსნელი მიზეზებით ჩვენი მთავრობის თავმჯდომარეები და კაბინეტის წევრები, რომ ზოგჯერ თვითონაც ვერ ხვდებიან სოციალური ქსელით იგებენ რეალურ მიზეზებს, თუ რატო დაინიშნენ ან გათავისუფლდნენ თანამდებობიდან. დაუბრუნდეთ შოკოლად შვეიცარიას და ინვესტიციებს, იქნებ ამჯერად გამოგვივიდეს მაინც ტკბობა. სანამ ეს პატიოსანი კაცი შვეიცარიიდან სულ არ შემოგვიბერდა დაპირებისამებრ მოსმენისას დავოსში ერთი ქვეყნის სხვადასხვა მთავრობებისგან დაპირებებისა, რომ საქართველოში გაიმართება მწყობრი ქარხანა ამ თხილის წარმოებისთვის და შეგროვებისთვის, BMG კი წერს, რომ პრემიერ-მინისტრის მრავალრიცხოვან სხვათა შორის აპარატზე დაყრდნობით, რომ Camel Block-მა უკვე დაარეგისტრირა კომპანია საქართველოში და მოიძია 651 ჰექტრამდე მიწის ნაკვეთი ლაგოდეხის მუნიციპალიტეტში და კომპანიის მიზანია თხილის კულტივაცია ახალი ტექნოლოგიების გამოყენებით და განახორციელოს, რასაც კომპანიის ცნობით გაზრდილი პროდუქტიულობა, მცენარის გამძლეობისა და მოსავლის ზრდა მოყვება. ინვესტიციის ფარგლებში კომპანია 40-მდე ადამიანის დასაქმებას გეგმავს და ასევე აპირებს დასაქმებულთა გადამზადებას და ნოუ-ჰაუს გავრცელებას თხილის სხვა წარმოებლებისთვის. კიდევ ერთი ამერიკული მულტინაციონალური საინვესტიციო ბანკი Citigroup-ია კვლავ დაინტერესებული საქართველოში ფინანსური ბაზრის განვითარების პროცესში ინვესტირებით და გამოთქვამ სურვილს შეიძინოს საქართველოს ხაზინის მიერ გამოშვებული გარკვეული მოცულობის ფასიანი ქაღალდები. ამის შესახებ კომპანიის ვიცე-თავმჯდომარე ჯეი კოლინსი საქართველოს პრემიერ-მინისტრ გიორგი გახარიასთან შეხვედრისას აცხადებს, რომელიც დავოსის მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის ფარგლებში ასევე გაიმართა და გახარია საქმიანი შეხვედრების პარალელურად კი მინდა გითხრათ, რომ ახერხებს საერთო შეხვედრებზე დასწრებაც და აი ასეთი განცხადებაც გააკეთა. ყველას კარგად გახსოვთ, რომ ჩვენი ქვეყნის 20% რუსეთის მიერ არის ოკუპირებული. ეს არის ჩვენი მოქალაქეების წინაშე მდგარი ყოველდღიური გამოწვევა. ყველასთვის ცნობილია, რომ საქართველოს მთავრობამ კონფლიქტის მხოლოდ მშვიდობიანი გზით გადაჭრის ვალდებულება იკისრა. ეს პირობა მივეცით ჩვენს მეგობრებს. როდესაც საუბრები გვაქვს არსებულ სიტუაციაში მოქმედებაზე სტრატეგიული პარტნიორობის გაღრმავება ჩვენს მეგობრებთან, ამერიკის შეერთებულ შტატებთან და ევროკავშირთან ერთადერთი გზა იმისთვის, რომ გადავრჩეთ ამ გამოწვევებით სავსე რეგიონში. მას შემდეგ ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა დავოსის მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის ფარგლებში გამართულ თემატურ დისკუსიაზე New Ambitions for Europe განაცხადა. სხვათა შორის, რომელშიც მონაწილეობა ფინეთის პრემიერ-მინისტრიც იღებდა, ევროკომისიის თორსტები ვიცე-პრეზიდენტი და იქ ასევე იყვნენ სხვადასხვა ბიზნეს ლიდერები, მათ შორის კომპანია Volvo ჯგუფის დირექტორთა საბჭოს თავმჯდომარე. სწორედ აი ამ გარემოცვაში და ამ გუნდში ეს განცხადებები გააკეთა გიორგი გახარიამ. საკმაოდ საინტერესო განცხადებები და მიმართებები გეოპოლიტიკურ მინიშნებებზე. დაახლოებით 6 წუთიანი ვიდეოა, ამასაც BMG-ზე ნახავთ. მთავრობის მედაურმა იმავდროულად იმ ყოველდღიურ გამოწვევებზე გაამახვილა ყურადღება, რომელსაც საქართველოს მოქალაქეები ქვეყნის ტერიტორიის 20%-ის ოკუპაციის გამო აწყდებიან. თემა და სასაუბრო ნამდვილად ბევრი იყო, განწყობებიც შესაბამისი, როგორც იმ გავრცელებული ინფორმაციიდან ჩანს, რაც პრემიერის ადმინისტრაციამ ეტაპობრივად და ყოველდღიურ რეჟიმში მოგვეწოდა დავოსიდან, ისე კი ფაქტია, რომ ამინდი ნამდვილად იყო ისეთი, როგორცაც ზამთრის სეზონზე ჩვენი სამთო ტურისტული კურორტები ინათლებდნენ. მაგრამ ფლადიმთოლს ჯერ ვერ მივახციეთ. შეკრების ნაწილი ნამდვილად ძალიან საინტერესო იყო. ხო, ამითთან დაკავშირებით მინდოდა მეთქვა, რომ გარემოს ეროვნულმა სააგენტომ გაავრცელა ინფორმაცია და ვიდრე ამ ბლოკის ბოლოს დეტალური ინფორმაციას შემოგთავაზებთ ამინდის პროგნოზთან დაკავშირებით, დღის მეორე ნახევრამდე საქართველოში ამინდი მკვეთრად გაუარესდება და წინასწარ მინდა გითხრათ ეს ყველაფერი. მთაში და მაღალ მთაში ძლიერი თოვა არის მოსალოდნელი, ქარბუქი, ზღვაზე შტორმი, საავტომობილო გზებზე კი ლიპყინული. გარემოს ეროვნული სააგენტო
დოკუმენტო აღნიშნავს, რომ 20 იანვრის დღის მეორე ნახევრამდე ქვეყნის მასშტაბით ძირითადად დასავლეთ საქართველოში არის საუბარი და აღმოსავლეთ საქართველოს დასავლეთ რეგიონებზე შენარჩუნებული იქნება რთული მეტეოროლოგიური პირობები. პრინციპში დილიდან დედაქალაქშიც ქარი შეინიშნება აქტიურად, მთაში და მაღალმთაში ზოგან იქნება ძლიერი თოვა, ნისლი და ქარბუქი, ზღვაზე შტორმსაც ელოდებიან და საავტომობილო გზებზე გადაადგილება ყინულის გამო იქნება გართული. გართულებული საავტომობილო გზების ცალკეულ მონაკვეთებზე კი თოვლობის, ხილვადობის, გაუარესების და ზღვა საშიშროების გამო შესაძლებელი ასევე შეიზღუდოს ტრანსპორტის გადაადგილება და მთელ ტერიტორიაზე მოსალოდნელი არის ქარის გაძლიერება, ზოგან დრო გამოშვებით იქნება განსაკუთრებულად ეს შესამჩნევი. 25-26 იანვარს კი დღამის საათებში კოლხეთის დაბლობზე ტემპერატურა იქნება -3-დან -5 გრადუსამდე და მოსალოდნელი არის, რომ ამ ცვლილებამ ციტრუსოვანი კულტურების დაწევა შეიძლება გამოიწვიოს. თუმცა როგორი მოსავალი ჰქონდა წელს ციტრუსის მიმართულებით, რომელიც ერთგვარად შეჯამდა კიდეც უკვე გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროსგან, ამას ბიზნეს სიახლეებში მოგიყვებით იმ ქვეყნების მიხედვით, სად რამდენი გავიტანეთ საექსპორტოდ ამ შემთხვევაში ეს პროდუქტი. ქარივით გამოჩნდა, ხო, თბილისში დაანგრია დღეს ყველაფერი გამეყიდა, ისეციო და. კი, ღამიდან ქარი იყო. გამიდან ქარი იყო, ხო და მიზეზიც ვიცი, გუშინ საღამოსკენ გამოჩნდა საქართველოს პარლამენტის ყოფილი თავმჯდომარე ირაკლი კობახიძე, როგორც იქნა, რომელიც რამდენიმე კვირის წინ იმყოფებოდა ამერიკის შეერთებულ შტატებში, შეხვედრა დელეგაციის სხვა წევრებთან ერთად მას ჰქონდა, მათ შორის იმ კონგრესმენებთან, რომლებიც არიან იმ ხმაურიანი წერილის ავტორები გიორგი გახარიალის სახელზე. ირაკლი კობახიძე გამოჩნდა და ბრძანებს, რომ ამ 4 კონგრესმენის მიერ გავრცელებულ განცხადებაში ანალოგიური ფაქტობრივი შეცდომები და უზუსტობები იყო. ეს თლიანი წერილი მთლიანობაში შეიცავს უამრავ ფაქტობრივ უზუსტობას და შესაბამისად საერთო სურათი, რომელსაც ხედავთ ჩვენ წერილიდან, არის აცდენილი სინამდვილეს. ნეტა ვინ შეხვდა რამდენიმე კვირის წინ ამ კონგრესმენებს. ირაკლი კობახიძე ამბობს, რომ ამაზე რეაგირება იქნება, ხო და მალევეო. და როგორც არასდროს ისე ახლა გადავწყვიტეთ საქმიანი დილის ჯგუფმა, რომ შვიდად გავდივართ რეკლამაზე. თან ტევ-პიროს ინკასო მოხსნილი აქვს. თან მთავრობა იძახის დედას ვფიცა ვარ. ჩვენ ყველაზე სამართლიანები ვართო, მათ შორის გადასახადების ამბავშიო. მოკლედ ყველანაირი წინაპირობაა და ის დროა რომ გავიდეთ რეკლამაზე. რეაგირება იქნებაო. არა. ფრაქცია დამოუკიდებელი დეპუტატები საქართველოს პარლამენტის დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის თავმჯდომარეს რომა კაკულიას მიმართავენ წერილში, რომელსაც ხელს ფრაქციის თავმჯდომარე აწერს, ნათქვამია, რომ პარლამენტარები საკანონმდებლო ორგანოში ფინანსთა მინისტრის მისვლას ითხოვენ. დეპუტატებს ივანე მაჭავარიანთან საუბარი სამ საკითხზე სურთ. ინვესტორები ვაკის პარკის ტერიტორიაზე მშენებლობის ნებართვას ვერ მიიღებენ და ვერაფერს ვერ ააშენებენ. ასეთია თბილისის ვიცემერის ირაკლი ხმალაძის გზავნილი სასტუმრო ბუდაპეშტის პროექტის ხელმძღვანელის განცხადებაზე საპასუხოდ. კომპანია M კვადრატი უძრავი ქონების ობლიგაციებზე მაღალი მოთხოვნა ერთ კვირაში გაიყიდა 399,419 ლარის 399 ობლიგაცია, ნომინალური ღირებულება კი 1026 ლარით განისაზღვრა. კომპანიამ საფონდო ბირჟაზე 35 მილიონი დოლარის ობლიგაციები ნოემბერში განათავსა.
საბანკო სექტორში 27.200 მილიონის დეპოზიტებია, მათ შორის 15 მილიარდი არის ფიზიკური პირების ეროვნულ ვალუტაში, აქედან 3.8 მილიონი, უცხოურ ვალუტაში 11.241.732-მდე, მიმდინარე ფასებში კი 390 მილიონი დოლარის ექვივალენტი. იურიდიული პირების წილი არის 12.200 მილიონი სტოლი ეროვნულ ვალუტაში, აქედან დაახლოებით 5.8 მილიონია, სავალუტო კი 6.400 მილიონი ლარის ექვივალენტი. საქართველოში 2019 წელს 5829 ავტოსაგზაო შემთხვევა მოხდა, რა დროსაც 491 ადამიანი დაიღუპა და 7921 დაშავდა. სექტემბრიდან 150 სკოლაში Minecraft Education Edition-ის საპილოტო პროგრამა დაინერგება. Microsoft-ის წარმომადგენლებმა მზაობა გამოთქვეს, ამ მიმართულებით აქტიური თანამშრომლობა დაიწყონ ქართულ მხარესთან. უკრაინის ხელისუფლებამ ქვეყნის რკინიგზის სახელმწიფო კომპანიის გერმანულ Deutsche Bahn-ისთვის გადაცემასთან დაკავშირებით გადაწყვეტილება მიიღო. ალექსეი გონჩარუკმა განაცხადა, რომ უკრაინას სურს გერმანიას 10 წლით გადასცეს ქვეყნის რკინიგზის კომპანია და პრემიერის ინფორმაციით დეტალები ჯერ შესათანხმებელია, თუმცა ამასთან დაკავშირებით პოლიტიკური გადაწყვეტილება უკვე მიღებული აქვთ. ელექტრომობილების წარმოებელი კომპანია Tesla საბაზრო კაპიტალიზაციამ პირველად $100 მილიარდ გადააჭარბა, თუმცა ეს დროებით 21 იანვარს Tesla-ს ერთი აქციის ღირებულებამ $555 გადააჭარბა. კომპანიის კაპიტალიზაცია კი შესაბამისად $110 მილიარდ 100 მილიონი იყო. მეორე დღეს აქციის ღირებულება შემცირდა $557-მდე და კაპიტალიზაცია შესაბამისად იკლო და დაახლოებით ჟამურად იყო $98.5 მილიარდი. ინტრიშის დაცულ ტერიტორიაზე ფოტომახემ იშვიათი ობიექტი ფოცხვერი დააფიქსირა. ფოტოს დაცული ტერიტორიების სააგენტო ავრცელებს და მისი ნახვის საშუალება საქმიანი დილის მაყურებელსაც აქვს. ამასობაში სოფელ მუხრანში სტალინის ბიუსტი შეღებეს. ეს ფოტო გიგა მაქარაშვილის ავტორობით არის. რაც შეეხება დანარჩენს, ჟალპონ გოწია პარიზის ოტკუწურიეს მოდის კვირაულის ფარგლებში 50.000 საიუბილეო უკანასკნელი ჩვენება ჩაატარა და გოწია მოდის სამყაროდან წასვლა ჯერ კიდევ გასულ კვირას დაანონსა და თქვა, რომ მისი ბოლო ჩვენება სწორედ მის მიერ გატარებული წლების აღნიშვნა იქნებოდა. ეს ჩვენება კი იყო სწორედ დამშვიდობება. ამასობაში ამერიკული Forbes-ი წერს, რომ ესპანელ მილიარდერს ჰაიმე ბოტინს, რომლის ქონებაც $1.7 მილიარდ უტოლდება, 18-თვიანი პატიმრობა იმუქრება 42.400.000 ევროს ჯარიმასთან ერთად და ამის მიზეზი არის ერთი შეხედვით ძალიან მარტივი. გამოცემა აღნიშნავს, რომ მილიარდერი საკუთარი იახტით უკანონოდ ცდილობდა პიკასოს ნახატის ახალგაზრდა გოგონას თავის გატანას ესპანეთიდან. გამოცემა აღნიშნავს, რომ სასამართლომ დაადგინა, რომ უნდა მოხდეს ნახატის კონფისკაცია და ის სახელმწიფოს გადაეცეს. იმის გამო, რომ მას უნდოდა, რომ ქვეყნიდან გაეტანა ეს ნახატი. მილიარდერს გასაჩივრების უფლებაც აქვს, მართალია ამ ნახატის მეპატრონი თავად ბოტინია, მაგრამ პიკასოს შედევრი რამდენიმე წლის წინ ესპანეთის ეროვნულ საგანძურად აღიარეს, ამიტომ მისი ქვეყნის ფარგლებს გარეთ გატანა უბრალოდ აკრძალული არის. ესპანეთის კანონმდებლობის მიხედვით ხელოვნების ნებისმიერი ქმნილება, რომელიც ასაკის 100 წელს აღემატება და ქვეყნის ისტორიისა და კულტურის თვალსაზრისით მნიშვნელოვანია, ეროვნულ საგანძურად ცხადდება იმის მიუხედავად, არის თუ არა ის კერძო საკუთრებაში. თუ მეპატრონეს მათი ქვეყნიდან გატანა სურს, მაშინ კულტურის სამინისტროდან სპეციალური ნებართვა უნდა მიიღოს. მილიარდერმა ამაზე როგორც ჩანს არ იფიქრა და შესაბამისად ახლა მოუწევს, რომ საკმაოდ დიდი თანხა გადაიხადოს ჯარიმის სახით და შეიძლება საპატიმროშიც აღმოჩნდეს. სოფლიოში ცნობილი ავტოკონცერნის General Motors-ის სტარტაპ კომპანია Cruise-მა კი პირველი უპილოტო ავტომობილი წარადგინა. BBC-ის ინფორმაციით, უპილოტო ავტომობილის შექმნასთან დაკავშირებით Honda-სთან ითანამშრომლა ამ სტარტაპმა და Honda-სთვის ამ მხრივ ასევე გამორჩეული წელი არის და გამორჩეული პროექტი, იმიტომ არის მეწილეც ამ კომპანიაში. ავტომობილი Cruise Origin არ არის საჭით და პედლები წარმოდგენილი, სულ სხვა სისტემა და მოდელი აქვთ ჩაფიქრებული მის შემქმნელებს. ავტომობილში 6 ადამიანს შეუძლია მოთავსდეს და არის იქ მონიტორები, რომლებიც არჩევენ მაგითად მარშრუტს და იძლევიან სხვა დამატებით ინფორმაციას და დიდად მესაჭეს აღარ ჭირდება, რომ იფიქროს რა გზით და როგორ წავიდეს. კომპანიაში ამბობენ, რომ ავტომობილი სერიული წარმოებისთვის მზად არის, მაგრამ ეს მოდელი მხოლოდ სადემონსტრაციო იყო და გაყიდვებისთვის არ გაუთვალისწინებიათ. კომპანია აღნიშნავს, რომ მასიური წარმოების და ბაზარზე გამოსვლის თარიღი
ჯერ არ სახელდება. იმისთვის რომ Origins საზოგადოებრივი სარგებლობის გზებზე გადაადგილების უფლება მიეცეს, General Motors ხელისუფლების სპეციალური ნებართვაც სჭირდება და ვნახოთ ამის მოპოვებას და შესაბამისი ტესტების გავლას რამდენ ხანში შეძლებენ. ევროკავშირის შემადგენლობიდან დიდი ბრიტანეთის გასulis შესახებ კი კანონს პარლამენტის ორივე პალატამ დაუჭირა მხარი და ის უკვე დასამოწმებლად გაერთიანებული სამეფოს დედოფალს ელიზაბეთ მეორის გადაეგზავნა. მე მგონი თვის ბოლოს Brexit-ს ნამდვილად ვიხილავთ ამდენ წლიანი მოლოდინის შემდეგ და ხო თურქეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა მელუთ ჩაუშოღლომ დავოსის მსოფლიო ეკონომიკურ ფორუმზე ნატოს გაფართოებაზე ისაუბრა და მან თქვა, რომ საქართველოს ჩრდილოატლანტიკური ხელშეკრულების ორგანიზაციაში უნდა მიიღონ. არ მესმის, რატომ არ მივიწვიეთ საქართველოს, ან რატომ არ გავააქტიურეთ სამოქმედო გეგმა საქართველოსათვის, რათა გახდეს ის ორგანიზაციის წევრი. მე კიდევ არ ვიცი რუსეთ-თურქეთის ურთიერთობაში რა ეტაპმა განაპირობა ეს განცხადება, მაგრამ სასიამოვნო მოსასმენი იყო ნამდვილად. გასახარიც და იმედია შესაძლებლობებიც მალე იქნება, რა თქმა უნდა, ეს მხოლოდ ერთი ქვეყნის მოწოდება. დაუსნე კი საინტერესო ამბები ისმის და სხვათა შორის ქართულ კონტექსტშიც და გლობალურადაც, რომელზეც აუცილებლად მოგიყვებით დეტალურად, ოღონდ რამდენიმე წუთში დავოსიდან სიახლე იქნება ბიზნესის კოლაში, იქამდე ლოკალურად განვითარებულ პროცესებს უნდა მიუბრუნდეთ. აი მაგალითად, გუშინ ჩვენი ეთერის საშუალებით თბილისის მერის დაანონსებული რამდენიმე ინფრასტრუქტურული პროექტი გაგაცანით და მოგაწოდეთ განახლებული ინფორმაცია ამ პროექტების ვადებთან დაკავშირებით. 23 პროექტ შორის, რომელიც 1 წლის წინ დაანონსდა, იყო დიღმის ტყე-პარკის მოწყობაც. მალევე ჩვენთვის ცნობილი გახდა, რომ მსგავსი ინფრასტრუქტურის მოწყობა თემქის ხევშიც არის დაგეგმილი. რა ხდება დღეს, რა სიტუაცია და რა ვითარება გვაქვს? ფაქტია, დიღმის ჭალებში პარკის სამშენებლო სამუშაოები ჯერ კიდევ არ არის დაწყებული და უფრო მეტიც მისი დაწყება არც მიმდინარე წლის ბოლომდე იგეგმება. რატომ შეცვალა მერიამ გადაწყვეტილება და რატომ გადადო 14 მილიონიანი პროექტის განხორციელების საკითხი? ამას ანუკა ჯოხაძე არ ყოდა და მოდით ნახოთ სიუჟეტი. თბილისი მასშტაბური საქალაქო პარკებით და მწვანე სივრცეებით მსოფლიოს ბევრ ქალაქს ნამდვილად ვერ შეეჯიბრება. უფრო მეტიც, ბოლო წლებში ქაოტურმა განაშენიანებამ დედაქალაქი კიდევ უფრო გაანაცრისფერა. ამას კი სატელიტიდან გადაღებული ფოტოებიც მოწმობს. აი სწორედ ასე იცვლებოდა თბილისური ფერები ბოლო 20 წელში. თბილისის მიწათსარგებლობის გენერალურმა გეგმამ, რომელიც 2019 წელს დამტკიცდა, გარკვეულ ადგილებზე მშენებლობები შეზღუდა. თუმცა ამასთან ერთად უკეთესად დაგვანახა საქალაქო პარკების აუცილებლობა. დიღმის ჭალები. აი სწორედ ასე ქვია პროექტს, რომლის განხორციელებაშიც თბილისის მერია ჯერ 11 მილიონის, ხოლო მერე 15 მილიონი ლარის დახარჯვასაც გეგმავდა. პროექტის დაწყება უკვე გასულ 2019 წელს იგეგმებოდა, დასრულება კი 2020-ში. დღეს კი აღმოჩნდა, რომ თბილისის მერიამ გეგმები შეცვალა. და აი რატომ? სამწუხაროდ 2019 წელს ტენდერი ვერ ჩატარდა სამშენებლო ნაწილზე, იმიტომ რომ პროექტი უკვე გამზადებულია და საზოგადოებას ეს პროექტი უკვე წარუდგინეთ. მიმდინარე წელს დასრულდა თემქის ხევის მეორე ახალი საქალაქო პარკის საპროექტო ნაწილი და ჩვენ უკვე მზად ვართ გამოვაცხადოთ სამშენებლო ნაწილზე ტენდერი. ამ შემთხვევაში, ასე ვთქვათ, მოსახლეობის გამოკითხვიდან გამომდინარე, მიზანშეწონილად ჩაითვალა გამომდინარე, რომ თემქის ხევი 40,000 მოსახლეს ემსახურება, რომ დავიწყოთ თემქის ხევით და სადღაც წლის ბოლოსკენ უკვე გამოცხადება სამშენებლო ტენდერი დიღმის ჭალებთან დაკავშირებით. სანამ თემქის ხევზე ვისაუბრებთ, რომელიც მერიისთვის უფრო პრიორიტეტული აღმოჩნდა ვიდრე დიღმის ჭალები, მანამდე დიღმის პროექტზე მოგიყვებით, სადაც როგორც თბილისის მერია გვარწმუნებდა სამუშაოების დასრულების შემდეგ მრავალფუნქციური პარკი დედაქალაქის ერთ-ერთ მთავარ სარეკრეაციო სივრცედ გადაიქცეოდა. პარკის მთელ ტერიტორიაზე მოეწყობოდა როგორც საფეხმავლო, ისე ველობილიკები. განახდებოდა არსებული მცენარეული საფარი, მოეწყობოდა ხელოვნური ტბა, ამფითეატრი, კაფე, საფეხბურთო მოედანი და სკეით პარკი. აღნიშნულ პროექტზე ტენდერი ორჯერ გამოცხადდა, თუმცა ორივეჯერ უარყოფითი შედეგით დასრულდა. ტენდერებში მონაწილეობას ჩვენთვის კარგად ცნობილი კონტრაქტორი კომპანიები იღებდნენ. პირველი ინშაატ საქართველოა, რომელიც ამ ეტაპზე კიკვიძის ბაღის სარეაბილიტაციო სამუშაოებზეა პასუხისმგებელი და რომელიც ყოველდღე ვადის დარღვევის გამო უკვე ჯარიმებს იხდის. მეორე პრეტენდენტი კი შეპესე გრინ სერვისი იყო, რომელიც ახლა უკვე პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიის სარეაბილიტაციო სამუშაოებზეა პასუხისმგებელი. თბილისის მერის მოადგილე მაია ბითეძემ BMG-სთან ამ კომპანიების დაწუნების მიზეზები განმარტა. იმ კომპანიების დისკვალიფიკაცია, რომელიც დიღმის ჭალების
ტენდერში იღებდნენ მონაწილეობას, განპირობებული იყო ერთის მხრივ იმით, რომ გარკვეული ხარვეზები იყო სატენდერო დოკუმენტაციის წარდგენის დროს, ასევე საკვალიფიკაციო მოთხოვნები ნაპირსამაგრის სამუშაოების ჩატარებისთვის კომპანიებს არ გააჩნდათ. Green Service მიმდინარე ტენდერებში არის როგორც ინფრასტრუქტურულ პროექტებში, ასევე გარემოსდაცვის მიმართულებით. ხოლო იშათთან დაკავშირებით გვაქვს ჩვენ გარკვეული პრობლემები, ზოგადად და კომპანია ყოველდღიურ ჯარიმებზეა. დიღმის ჭალებიდან როგორც შეგვპირდით, თემქის ხევში გადავინაცვლოთ. სწორედ ამ ტერიტორიას მიანიჭა პრიორიტეტი თბილისის მერიამ. პროექტის მიხედვით ადგილზე 24 ჰექტარი ტერიტორიის მოწყობა იგეგმება, რომელიც საქალაქო პარკისთვის საჭირო ინფრასტრუქტურით დაიტვირთება. ღირებულება თემქის ხევი გამომდინარე იქიდან არის 24 ჰექტარი, მოიცავს ასევე გვირაბს. ეს არის პრაქტიკულად ორი პარკი, რომელსაც ჭრის საავტომობილო გზა, საავტომობილო გზის ქვეშ გაკეთდება გვირაბი და პრაქტიკულად 4 მხრივად 4 კვარტალს დააკავშირებს ერთმანეთთან. არის 24 ჰექტარი, როგორც თქვი, და ეს დაახლოებით 30-დან 35 მილიონ ლარამდე დაждდება ეს პროექტი. ანუ ძალიან მასშტაბურია ეს პროექტი. ბუნებრივია ეს ერთ წელიწადში არ დასრულდება. გამომდინარე იქიდან, რომ გარდა, ასე ვთქვათ, საპარკე ინფრასტრუქტურისა, ძალიან მნიშვნელოვანი სანიაღვრე საკანალიზაციო სამუშაოები არის გასტარებული. მოკლედ, როგორც ჩვენ გავარკვიეთ, საქალაქო პარკებთან დაკავშირებით თბილისის მერიის გეგმა ასეთია. თემქის ხევში პარკის მოწყობაზე ტენდერი რამდენიმე კვირაში გამოცხადდება, ხოლო მის განხორციელებას წელიწადზე მეტი დასჭირდება. განსხვავებული სურათია დიღმის ჭალების შემთხვევაში, სადაც კონტრაქტორი კომპანიის შერჩევა 2020 წლის ბოლოს დაიწყება. ამიტომ თუ თავდაპირველი პროექტის ვადებს გავითვალისწინებთ, რომელიც არანაკლებ 2 წელი იყო და ამას არაკეთილსინდისიერ კონტრაქტორებსაც დავუმატებთ, ნახავთ, რომ სულ უფრო მეტი კითხვის ნიშანი გაჩნდება. იმასთან დაკავშირებით მოასწრებს თუ არა კახაკალაძე ამ პროექტის განხორციელებას 2021 წლის ჩათვლით. იქამდე სანამ მერობის ვადა ამოეწურება. და განწყობით უკვე ბიზნეს სიახლეების ნაწილზე უნდა გადავინაცვლოთ. საქართველოს პრემიერ-მინისტრი გიორგი გახარია დაოსის მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის ფარგლებში აზერბაიჯანის რესპუბლიკის პრეზიდენტს შეხვდა. პრემიერის ადმინისტრაციის ინფორმაციით, ორი ქვეყნის ლიდერები შეთანხმდნენ, რომ მათ შორის ინტენსიური კომუნიკაცია მომავალშიც გაგრძელდება. Georgian Airways-ის საჩივარი რუსეთის მთავრობის წინააღმდეგ თებერვალში დამტკიცდება. კომპანიის გენერალური დირექტორი ამბობს, რომ საქმე საინვესტიციო დავების გადაწყვეტის საერთაშორისო ცენტრში განიხილება, ხოლო პროცედურას ამერიკული იურიდიული კომპანია 10 მილიონამდე დოლარი დააფინანსებს. სადაზღვეო საბროკერო ბაზარზე ცვლილებებია. ბაზარს ერთბაშად ორი კომპანია, ჯეოინსი და ბროკერ ვაისი ტოვებენ. განახლებადი ენერგიის სფეროში მსოფლიოს ერთ-ერთი ლიდერი კომპანია ასიონეს საქართველოში ქარის და მზის სადგურის განვითარების შესაძლებლობებს განიხილავს. ამის შესახებ ინფორმაციას პრემიერ-მინისტრის პრესსამსახური ავრცელებს და როგორც გიორგი გახარიასთან დაოში გამართულ შეხვედრაზე კომპანიის აღმასრულებელმა დირექტორმა განაცხადა, კომპანიის დელეგაცია არსებული საშუალებების შესასწავლად ქვეყანაში უკვე იმყოფებოდა. შეხვედრაზე კი გიორგი გახარია ინვესტორს საქართველოში არსებულ ხელსაყრელ საინვესტიციო გარემოზე და განახლებადი ენერგიის წყაროების განვითარების კუთხით არსებულ პოტენციალზე ესაუბრა. საქართველოში უკვე სამჯერ იმყოფებოდა კომპანიის წარმომადგენლები, სადაც შეისწავლეს დეტალურად ბაზრის შესაძლებლობები საინვესტიციო გარემო და ბიზნეს გარემო. შესაბამისად, გადაწყვეტილი აქვს, რომ განახორციელოს საქართველოში ინვესტიციები. ეხლა ამ ეტაპზე მიმდინარეობს კომპანიის მხრიდან კონკრეტული პროექტების მოძიება, ასე ვთქვათ, რომლებშიც შემდეგ განახორციელებენ ინვესტიციებს. მათი გეგმა არის, რომ დაახლოებით 200 მეგავატის სიმძლავრის დადგმა განახორციელონ ქარის ელექტროსადგურის ფორმით. გლობალური ლიდერი მულტინაციონალური ენერგეტიკული კომპანია ენელიკი ენერგეტიკის სფეროში არსებული საინვესტიციო შესაძლებლობების შესასწავლად საქართველოში სპეციალურ ჯგუფს გამოაგზავნის. მთავრობის ადმინისტრაციის ინფორმაციით, ეს გადაწყვეტილება კომპანიის აღმასრულებელმა დირექტორმა, ასევე გიორგი გახარიასთან შეხვედრის შემდეგ გაამჟღავნა დაოსის მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის ფარგლებში. ამ შეხვედრაზე, რომელიც პრემიერთან შედგა, ხაზი გაესვა ახალი ჰიდროქარის და მზის ელექტროსადგურების შექმნის კუთხით საქართველოში არსებულ პოტენციალს და ეკონომიკის ზრდის პარალელურად დამატებითი გენერაციის წყაროების განვითარების აუცილებლობას აღნიშნავს პრემიერის ადმინისტრაცია.
საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ძალიან ნათელი და დეტალური ინფორმაცია მოგაწოდა ქვეყნის საინვესტიციო პოტენციალის შესახებ. საქართველოს ფინანსთა მინისტრისგან და პრემიერ-მინისტრის ეკონომიკური მრჩევლისგან მივიღეთ ინფორმაცია ენერგეტიკის სფეროს განვითარების საშუალებების შესახებ და განვიხილეთ ენერგეტიკის მიმართულებით საქართველოსა და მის სტრატეგიულ პარტნიორ ქვეყნებს შორის ელექტროსისტემის ინტეგრაციის და სატრანზიტო ქსელის განვითარებაზე გაწეული ღონისძიებების კიდევ უფრო ინტენსიურად გაგრძელების საჭიროება. გადავწყვიტეთ ჩვენი წარმომადგენელი მივავლინოთ საქართველოში ამ საკითხების სიღრმისეული შესწავლის მიზნით. შოკოლადის წარმოებელი ცნობილი შვეიცარიული კომპანია Camel Bloch საქართველოში თხილის პლანტაციებს გააშენებს. ქართულ თხილს კი პროდუქტ რაგუსას წარმოებაში გამოიყენებენ. ეს საინვესტიციო პროექტის განხორციელების დეტალებზე არსებული ინფორმაციით პრემიერ-მინისტრისა და კომპანიის აღმასრულებელი დირექტორის შეხვედრისას კიდევ ერთხელ იყო საუბარი. Camel Bloch-მა უკვე დაარეგისტრირა კომპანია საქართველოში და მოიწია 651 ჰექტარამდე მიწის ნაკვეთი ლაგოდეხის მუნიციპალიტეტში. ფოტოშორის კომპანიის მიზანი არის, რომ თხილის კულტივაცია ახალი ტექნოლოგიის გამოყენებით განახორციელონ, რასაც კომპანიის ინფორმაციითვე გაზრდილი პროდუქტიულობა, მცენარის გამზრდობისა და მოსავლიანობის დამოყვება. ინვესტიციის ფარგლებში კი კომპანია 40-მდე ადამიანის დასაქმებას აანონსებს. ამ კომპანიის საქართველოს შემოსვლა ჯერ კიდევ გასულ წელს ანონსდებოდა, მაშინ, როდესაც ყოფილი პრემიერი მამუკა ბახტაძე შვეიცარიული კომპანიის წარმომადგენლებს შეხვდა. ესპანურ კერამიკა El Torrente საგურის ქარხანა საქართველოში კასპში გადმოაქვს. კომპანიის საქართველოს ფილიალის ერთ-ერთი დამფუძნებლის ინფორმაციით, რომელიც მან BMG-ს მიაწოდა, ესპანეთში ქარხნის დემონტაჟი უკვე დასრულებულია, საქართველოში კი მშენებლობა უკვე აქტიურ ფაზაშია. ვიმედოვნებთ, რომ აპრილში აგურის ქარხანას ავამოქმედებთ, ამბობს ვასილ ბაბულიანი. მისივე ინფორმაციით, ქარხნის საინვესტიციო ღირებულება $3 მილიონი, საიდანაც დაახლოებით $1,100,000 საპარტნიორო ფონდის ინვესტიცია გახლავთ. ისევე როგორც ცნობილია, კომპანიამ აწარმოა საქართველოში ფარგლებში მიწა მიიღო, ამ გეგმის თანახმად კი ქარხანაში 50 ადგილობრივი უნდა დასაქმდეს, რაც შეეხება წარმატებას. ბაბულანის თქმით, ქარხანა დღეში დაახლოებით 100,000-120,000 წელ აგურის წარმოებას შეძლებს. კომპანია ახლო მომავალში კრამიტების წარმოებასაც გეგმავს. 2014-19 წლებში აწარმოეს საქართველოში პროგრამის მხარდაჭერით 359 საწარმო ამოქმედა, მათგან 85 საწარმო გასულ წელს დაფინანსდა. საანგარიშო პერიოდში 13,000-ზე მეტი ახალი სამუშაო ადგილია შექმნილი, როგორც სააგენტო იტყობინება და მათივე ინფორმაციით პროგრამის სასტუმრო კომპონენტის ფარგლებში 2016-19 წლებში საქართველოს რეგიონებში 126 სასტუმროა დაფინანსებული, რითაც ქვეყნის ტურისტულ სექტორს 3,850 ახალი სასტუმრო ოთახების რაოდენობა შეემატა და 3,000-ზე მეტი ახალი სამუშაო ადგილი შეიქმნა. რაც შეეხება კინოინდუსტრიის განვითარების კომპონენტს, 2016-2019 წლებში მისი დახმარებით 31 პროექტი განხორციელდა და 17,400 დროებითი სამუშაო იყო შექმნილი. ბიზნესმენი ლაშა პაპაშვილი მთავრობის მიერ წარდგენილი 100 საპრივატიზაციო ობიექტიდან რამდენიმე შესყიდვით არის დაინტერესებული. მან BMG-სთან თქვა, რომ ამ შემთხვევაში მისი ინტერესი არსებობს ობიექტებზე, რომელიც არის ყვარელის და საგარეჯოს ტერიტორიაზე, თუმცა ამჟამად კომპანია Redix-ის დეველოპერები პროექტის შესწავლის და დამუშავების პროცესში არიან. პაპაშვილი ამბობს, რომ ერთ-ერთი საპრივატიზაციო ობიექტით ადრეც იყვნენ დაინტერესებული, შემდეგ კი ეს ობიექტი საპრივატიზაციო ნუსხაში მოხვდა. ჩვენი დეველოპინგის სამსახური რამოდენიმე პროექტი შემომიტანეს მე და დაავალე რომ უფრო მათ შეისწავლონ. თუმცა ეს ჩვენ ახლა წვრილ პროექტებში არ იყო იქ მსხვილი პროექტები და რეგიონალურ პროექტებში ნაკლებად შევდივართ ჯერჯერობით, მაგრამ თუ ეს ჰორეკა ანუ სასტუმრო და ტურიზმის ბიზნესთან კავშირში არის, სწორედ ეგეთები ავარჩიე და ამუშავებ. ნახოთ, ზოგადად ჩვენ გვაქვს უკვე ღვინის და რძის გადამამუშავებელი საწარმო და ამდენად ყვარელი იყო ერთიც იყო საგარეჯოში, მაგრამ ცოტა მცირე ფერმაა. ეს ჩვენი წამოწყებული იყო ოდესღაც და საპრივატიზაციაში ნუსხაშიც მოხვდა. ვამუშავებთ, ახლა ცოტა ძალიან ახლოს არის დასახლებულ პუნქტთან და თუ სასოფლო სამეურნეო პროექტისთვის ცოტა რისკიანია, იმიტომ რომ ისევ მოხმარებელთა თუ მეზობლების უფლებები არ დაირღვეს, ამ კუთხით სწავლობენ ჩვენები და
ეკონომიკა სწრაფად რომ განვითარდეს, კრედიტი უნდა იყოს ხელმისაწვდომი. ესეც ლაშა პაპაშვილის სიტყვებია, რომელიც მან ჩვენთან ინტერვიუს დროს თქვა. ის აღნიშნავს, რომ მას შემდეგ, რაც მამუკა ბახტაძის პრემიერობის პირობებში ჭარბავალიანობის შესახებ განაცხადეს და საბანკო რეგულაციები ძალაში შევიდა, კრედიტის აღება ძალიან შეიზღუდა. ამოხმარებლო სესხი იქნება თუ ბიზნეს სესხი შეზღუდავ, ვერ განვითარდება ეკონომიკა. ამიტომ ეროვნული ბანკის უმთავრესი მისია უნდა იყოს, რა თქმა უნდა, ინფლაციის კონტროლი, მაგრამ მეორე მხრივ ხელმისაწვდომი კრედიტი. განვითარებადი ქვეყანა ვარ ჩვენ და მის მოქალაქეების უნდა იყოს განსაკუთრებით ხელმისაწვდომი კრედიტი. ძალიან შეზღუდული. ძალიან შეზღუდული ეს რაც ქვეყანამ ბახტაძის პრემიერობის დროს დაანონსეს ეს ჭარბვალიანობის პრობლემების შესახებ და დაიწყოს რეგულაციები ძალიან ესეთია გამაღლებული ზღვარი არის რა რომ ჯერ შეზღუდეს და ახლა გამოდიან ერთი ტალღა უკვე შეზღუდების მოხსნისა იყო ახლა შემდეგ ტალღაზე არის საუბარი და მნიშვნელოვანია რომ ჩქარა განხორციელდეს ეს 14 წლამდე ასაკის ბავშვის სათამაშოების ზედამხედველობას დაექვემდებარება. ეს მთავრობის მიერ დამტკიცებულ სათამაშოების უსაფრთხოების შესახებ ტექნიკურ რეგლამენტშია აღნიშნული. ტექნიკური რეგლამენტი ვრცელდება პროდუქტებზე, რომლებიც დაპროექტებული ან განკუთვნილია 14 წლამდე ასაკის ბავშვების მიერ სათამაშოდ გამოყენებისათვის, მიუხედავად იმისა, ეს სათამაშო დაპროექტებული ან განკუთვნილია მხოლოდ სათამაშოდ გამოყენებისათვის თუ არა. რა ხდება დღეს სათამაშოების ბაზარზე, როგორ ხვდებიან ცვლილებას მომხმარებლები და თავად პროდუქტის გამყიდველები. ნინი ლონგურაშვილმა იკითხა პოზიციები. ტექნიკური რეგლამენტი, რომელიც სათამაშოების უსაფრთხოების შესახებ დამტკიცდა ადგილობრივ ბაზარზე არსებული მეორადი სათამაშოების მაღაზიები აკრიტიკებენ. 3 წელია რაც ბაზარზე მეორადი სათამაშოების ქსელი პილთონი ოპერირებს. ქსელის დამფუძნებელი საქმიანი დილასთან ამბობს, რომ შექმნილი ვითარების გამო ბიზნესის განვითარებას ვეღარ ახერხებენ. მეორადი სათამაშოების ქსელებს ეკონომიკის სამინისტროსთან კომუნიკაცია რამდენჯერმე ჰქონდათ, თუმცა მთავარ კითხვებზე პასუხები ამ დრომდე არ მიუღიათ. მათ აინტერესებთ, როგორ მოხდება მეორადი სათამაშოების გადამოწმება უსაფრთხოებაზე, მაშინ როცა პროდუქცია ამერიკიდან ყუთის გარეშე ჩამოდის. ასევე, რატომ არ შეიძლება ჩაითვალოს უსაფრთხოდ მეორადი სათამაშო, რომელიც ამერიკიდან შემოდის და იქაური ბაზრის რეგულაციები უკვე გავლილი აქვს. აქ არის ბრენდები, როგორც არის ტოპ ბრენდები, Leapfrog-ი, Fisher Price-ი, Little Likes-ი და სხვა და სხვა და თითოეული სათამაშო თან არის აბსოლუტურად ყველა არის მიღწევადი, ანუ ყველას მოყვება რაღაც უნიკალური კოდი, სერიული ნომერი, რომლის მიხედვითაც შეგიძლია დაადგინოს სად იყო ნაწარმოები და ასე შემდეგ. და ჩვენ უბრალოდ თხოვნა გვაქვს ეკონომიკის სამინისტროსთან და მივმართავთ, რომ რაღაცნაირად მოხდეს გზების გამონახვა იმისთვის, რომ შინაარსობრივად სწორად მივიღოთ შედეგი და სწორად შევხედოთ ამ რეგულაციას და მიზანზე ვიფიქროთ და არა იმაზე, რომ უბრალოდ ვალდებულება გვაქვს აღებული ასოცირების ხელშეკრულებით და რაღაცა დავაკოპიროთ და გადმოვიტანოთ და რაღაცა დავალება შევასრულოთ. მთავარი პრობლემა, რაც უკვე სახეზე გვაქვს, ჩვენ არის ის, რომ არ ვიცით რა იქნება მომავალში. არ ვიცით დავრჩებით თუ არა ბაზარზე და შესაბამისად ის გეგმები რაც ქონდა, რომ ახალი ფილიალების გახსნას ვაპირებთ და ასე თუ ისე გაფართოებას და რაღაც სერვისების დამატებას, ონლაინ მარკეტის შექმნას და ასე შემდეგ. არ ვიცით, ანუ შეიძლება ეს ყველაფერი ტყუილა დავხარჯოთ რესურსი და რაღაცა ცუდი შედეგი მივიღოთ საბოლოო ჯამში და საქმიანი დილა ეკონომიკის სამინისტროში პასუხების მოსასმენად მივიდა. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილე გენადი არველაძე ჩვენს კამერასთან ამბობს, რომ ქართულ ბიზნესს საშეღავათო პერიოდი მისცეს იმისათვის, რომ ახალ მოთხოვნებთან ადაპტირება შეძლონ. ასევე მისი თქმით, დოკუმენტი, რომელიც რეგლამენტთან შესაბამისობაში მოვა, ყველა ბიზნეს ოპერატორმა უნდა წარადგინოს. ეს იქნება მეორადი თუ ახალი სათამაშოების მწარმოებელი ან იმპორტიორი. ვერ განთავსდება ვერც ერთი პროდუქტი ბაზარზე, რომელსაც არ ახდება შესაბამისობის დამადასტურებელი ის დოკუმენტაცია, რომელიც ჩვენ გვაძლევს საშუალებას, რომ იდენტიფიცირება გავაკეთოთ ესეთი პროდუქტის. რა თქმა უნდა, ჩვენ ყველა მაღაზიაში შევალთ განთავსებულ თაროზე განთავსებულ პროდუქტს შევისყიდით, ეს შეიძლება იყოს ფარული შესყიდვა, შეიძლება იყოს პირდაპირ შესყიდვა, როდესაც უკვე ზედამხედველობის ნაწილში გვაქვს გარკვეული ინფორმაცია და ის საჭიროებს გადამოწმებას და უკვე მოხდება, რა თქმა უნდა, ისევე როგორც ესეთი მეორადი მაღაზიების შემთხვევაში, ასევე ჩვეულებრივად ყველა იმ მაღაზიაში, სადაც
რომელსაც სათამაშო იქნება განთავსებული ამის აღება, სინჯების და გადამოწმება. ეს ჩვეულებრივად ვაზის ზედამხედველობის ერთ-ერთი ინსტრუმენტი არის ლაბორატორიული შემოწმება, ვიზუალური დათვალიერება და ასევე დოკუმენტალური შემოწმება. თუმცა დოკუმენტალური შემოწმება აბსოლუტურად არის ეს პირველი აუცილებელი მოთხოვნა, რომელსაც ეს რეგლამენტი და აბსოლუტურად ყველა პროდუქტზე, როდესაც ზედამხედველობას ექვემდებარება, რომ დოკუმენტალური პირველი რაც ის გადამოწმებაც ხდება, ეს არის დოკუმენტალური შემოწმება. საქართველოს სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრში ჰქონდათ მოლოდინი, რომ აღნიშნულ რეგლამენტს მთავრობა 2019 წელს მიიღებდა, როგორც ეს ასოცირების ხელშეკრულებით იყო გათვალისწინებული. ამიტომ ცენტრს 2017 წლის შემდეგ სათამაშოების უსაფრთხოების კუთხით კვლევა აღარ ჩაუტარებია. 2016-2017 წლებში რა კვლევებით ჩავატარეთ, ჩვენ აღმოჩნდა, რომ 54 სათამაშოდან 21 იყო საფრთხის შემცველი. მოლოდინი გქონდა, რომ 2019 წელს, როგორც იყო ასოცირების შეთანხმებით გათვალისწინებული, მიიღებდა ხელისუფლება სათამაშოების უსაფრთხოების შესახებ ტექნიკურ რეგლამენტს და ამოქმედებდა ამ კონტროლის მექანიზმებს. აქედან გამომდინარე, 2017 წლის მერე რეალურად ბაზარზე არაფერი არ იყო შეცვლილი და ჩავთვალეთ, რომ აზრი არ ქონდა ასეთ კვლევის ჩატარებას. შეგახსენებთ 2020 წლის 20 იანვარს საქართველოს მთავრობამ 47 დადგენილებით სათამაშოების უსაფრთხოების შესახებ ტექნიკური რეგლამენტი დაამტკიცა. დადგენილების თანახმად ბაზრის მარეგულირებლის ფუნქციას ბაზარზე ზედამხედველობის სააგენტო განახორციელებს, რომელიც სათამაშოების ადგილობრივ ბაზარზე ეკონომიკურ ოპერატორებს გააკონტროლებს და მათი სათამაშოების უსაფრთხოებას 2021 წლის 1 იანვრამდე შეამოწმებს და ტექნიკურ რეგლამენტთან შესაბამისობაში მოიყვანს. მისი მიზანია უზრუნველყოს საქართველოს ბაზარზე უსაფრთხო სათამაშოების განთავსება და ბავშვების უსაფრთხოებისა და ჯანმრთელობის დაცვა. რეგლამენტი ასოცირების შეთანხმებით გათვალისწინებული შესაბამისი ევროდირექტივის თანახმად და ევროკავშირის საუკეთესო პრაქტიკის გათვალისწინებით მომზადდა. სათამაშოების უსაფრთხოების შესახებ ტექნიკური რეგლამენტი სრულად 2021 წლის 1 იანვრიდან ამოქმედდება. საქმიანი დილა რამდენიმე წუთში გაგრძელდება ძალიან საინტერესო თემით. ღვინის ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით 2019 წელს დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში ღვინის ექსპორტის ყველაზე მაღალი მაჩვენებელი დაფიქსირდა. ამ ფონზე ყველაზე მეტი ღვინო მაინც რუსეთში გადის და ქვეყანა ამ მხრივ ლიდერობას ართმევს. ახალი ბაზრების ეფექტი და ქვეყნები, სადაც მარკეტინგული კამპანიის შედეგები რიცხვებში გამოისახა. ლევან მეხუღლოსთან ღვინის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარესთან ვისაუბრებთ რამდენიმე წუთში. გასულ წელს ღვინის ექსპორტში ვიმარჯვეთ. 2019-ში საქართველოსთან მსოფლიოს 53 ქვეყანაში 94 მილიონამდე ბოთლი ღვინო გავიტანოთ, ანუ 9%-ით მეტი ვიდრე იმის წინა წელს და ამან ღირებულებით 240 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა. ამ მხრივ კი 2018-თან შედარებით იყო 17%-იანი ზრდა. ახალი რეკორდი დამყარებულია ჩვენთვის ქართული რეალობისთვის და ახლა დეტალები. ქართული ღვინის ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით ექსპორტი გაიზარდა ქართული ღვინის სტრატეგიულ ბაზრებზე, მაგალითად პოლონეთში 17%-ით, ჩინეთში 2%-ით, შეერთებულ შტატებში 48%-ით და დიდ ბრიტანეთში 60%-ით. ზრდა იყო ისეთ ქვეყნებში, როგორც არის მაგალითად ლიეტუვა 45%-იანი, გერმანიაში 40%-იანი, ბელარუსში 74%-იანი, ისრაელში 80%-იანი, ესტონეთში 20%-იანი ზრდა ჰქონდა და რუსეთში 9%-იანი. მოლდოვას შემთხვევაში 87%-ით გაიზარდა მიწოდება, ნიდერლანდებში 17%-ით, ჩეხეთში 34%-ით და შვედეთში 626%-ით. ბულგარეთის შემთხვევაში 30%-იანი ზრდა იყო და მონღოლეთში 40%-იანი. 2019 წელს სხვადასხვა მოცულობის ღვინის ექსპორტმა 341 კომპანიამ განახორციელა ჯამში. ამასთან მსოფლიოს 25 ქვეყანაში ექსპორტირებული არის 31 მილიონი 600.000 ბოთლი ბრენდი, რაც 58%-ით მეტი არის იგივე 2018 წლის მაჩვენებელთან. ბრენდის ექსპორტით მიღებულმა შემოსავალმა კი 68 მილიონი დოლარი შეადგინა და აქ ზრდა 67%-იანია. მსოფლიოს 28 ქვეყანაში ექსპორტირებულია 625.000 ბოთლი ჭაჭა. ექსპორტის ზრდა იყო ჭაჭის შემთხვევაში 48% და მიღებული შემოსავალი 1.700.000 დოლარი. აქ შემოსავლებში ზრდა 38%-იანია. დაცული ადგილწარმოშობის ღვინოებიდან ყველაზე დიდი რაოდენობით ექსპორტირებული არის ხინძმარაული 17.018.683 ბოთლი. მას მუკუზანი მოყვება 5 მილიონზე მეტი ბოთლი. წინანდელი შემთხვევაში იყო დაახლოებით 4.5 მილიონი ბოთლი. ახაშენი 1.2
1,577,823 ბოთლი, ხვანჭკარა 1,11,897 და ტვიში შემთხვევაში 298,509 ბოთლი. მთლიან ღვინის ბრენდის, ჭაჭის, საბრენდის სპირტისა და ჩამოსაცმელი ბრენდის ექსპორტის შედეგად მიღებული აქვს ქვეყანას 345 მილიონი დოლარი. აქ 15%-იანი მატება არის 2018 წლის პერიოდთან შედარებით. რიცხვები ნამდვილად მშვენივრად გამოიყურება, ზრდა კარგია. ამ მხრივ ღვინის ეროვნულ სააგენტოს შეგვიძლია შედეგები მიულოცოთ. ამავე დროს საინტერესოა სტრუქტურა ამ ბაზრებისა და ზრდის, ანუ რამ განაპირობა მოთხოვნის მატების მაჩვენებელი. ლევან მეხუზლა ღვინის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარე გვერდება სტუდიაში. მოგესალმებით ბატონ ლევან, მადლობა იმისთვის რომ ხარ ჩვენთან ერთად. სანამ შენ ღრმა და ყოვლისმოცველი ანალიზი გააკეთე, მე მოვასწარე ლევანისთვის ყველაფრის მილოცვა. შედეგების და დღესასწაულების. მიხარია? მე მაინტერესებს რა დაგჭირდა საუბარი. ვისარგებლოთ თქვენ და მოგილოცოთ განვლილი დღესასწაულები. ზრდა ნამდვილად კარგი არის, როცა ფიქსირდება, თან ასეთი რეკორდული მაჩვენებლები გვაქვს, მაგრამ მინდა რომ მიყვეთ ტენდენციას და ამ სტატისტიკის მიღმა იმ სამუშაოების შედეგებს, რომელიც სააგენტოს მხრიდან იყო გაწეული. ჩვენ მთელი წლის განმავლობაში და არა მხოლოდ შარშან ვადევნებდით აქ თქვენს აქტიურობას, სხვა ქვეყნებში იგივე მარკეტინგული იქნებოდა, გამოფენებზე მონაწილეობით თუ სხვადასხვა, როცა თანამონაწილეები იყავით ღვინის კომპანიების და თავადაც იყავით წარმოდგენილები. შედეგები ამ ქვეყნების მიხედვით, აი რომელიმე კონკრეტული ქვეყანა და რომელიმე კონკრეტული მიმართულება, რაც შეგვიძლია ვთქვათ, რომ აი ეს შედეგი არის ამის დამსახურება. თუ იგივე თანხებში ზრდა უკავშირდება სავალუტო ვთქვათ კურსის ცვლილებას და ასე შემდეგ. რამ გამოიწვია ასეთი მაღალი მაჩვენებელი? იყო გავლენა იგივე 2018 წლის საკმაოდ მაღალი მოსავლიანობისა თუ რა განაპირობა მოკლედ ეს შედეგები? თავისთავად ხადია, რომ ჩვენ ვთვლით, რომ პირველ რიგში რასაკვირველია, ყველაფერი არის კომპლექსური და ყველა თქვენ მიერ დასახელებულ ყველა კომპონენტს აქ შეაკარკვეული წვლილი, თუმცა ჩვენ ვთვლით, რომ და მე მგონი ამას შედეგებიც მეტყველებს ამ ქვეყნებში, რომ იქ სადაც ღვინის ეროვნულ სააგენტოს აქვს მიზანმიმართული პოლიტიკა, სამარკეტინგული პოლიტიკა, ზრდა არის და არის საკმაოდ დიდი. ყველაზე მე პირადად მახარებ თქვა ამერიკის შეერთებული შტატების შედეგები, სადაც 48%-იანი ზრდა არის. ჩვენ მიზანმიმართულად ვაგრძელებთ მუშაობას ამერიკის შეერთებული შტატების ბაზარზე და ჩემი დიდი იმედია, რომ 2020-ში მილიონ ბოთლს გადავაჭარბებთ ამერიკაში. კი. ამ ხნის განმავლობაში ბატონ ლევან, აი თქვენი დაკვირვებით, შარშანდელმა წელიწადმა რა მიმართება მოგცათ თავად კომპანიებთან დაკავშირებით? რამდენად უფრო სტრუქტურიზირებულები გახდნენ ისინი, რამდენად გაიზარდნენ, მათ შორის განათლების კუთხითაც, რამდენად იყენებენ სახელმწიფოსგან უკვე შემდგარ სიკეთეებს, სხვადასხვა FTA-ის, სხვადასხვა შესაძლებლობების სახით, რომელიც არა მხოლოდ თავისუფალ ვაჭრობას, არამედ ახალ ბაზრებზე ხელმისაწვდომად. რამდენად აქტიურები არიან თვითონ და არ არიან მხოლოდ თქვათ სახელმწიფოს შემყურე, მათ შორის თქვენი სააგენტოს სახით. ძირითადად მინდა ვთქვა, რომ ღვინის კომპანიები საკმაოდ აქტიურობენ. ხშირ შემთხვევაში გვერდზე უთხანან ჩვენ სააგენტოს ამ მარკეტინგულ კამპანიებში არის თავისთავად ხადია ქვეყნები, სადაც ისინი თავის თავზე იღებენ და აქტიურობენ, სადაც ჩვენ მაგალითად არ გვაქვს არანაირი მარკეტინგული ღონისძიებები. საბოლოო ჯამში მინდა გითხრათ, რომ შარშანდელი გამოცდილებიდან გამომდინარე საკმაოდ ბევრი დაფიქრდა და ცდილობს ბაზრების მეტ დივერსიფიცირებას და ცდილობს მათთვის ახალ ბაზრებზე გასვლას, რათა ნაკლები რისკები, ასე ვთქვათ, რისკების გათვალისწინებით არ იყოს ერთ რომელიმე კონკრეტულ ბაზარზე ჩამოკიდებული. ერთ-ერთმა კომპანიამ შუჰმან ვაინსზე იყო საუბარი და მისმა ხელმძღვანელმა ძალიან საინტერესო განცხადება გააკეთა რუსეთის ბაზართან მიმართებაში, რომ თუ კი სადმე გვაქვს მკაცრი გართულებული საექსპორტო შესაძლებლობები, იგულისხმება პროცედურები, იგულისხმება ბიუროკრატია, ეს არის რუსეთის ფედერაცია. იმავდროულად სრულიად გასაგები მიზეზების გამო რუსეთის ფედერაცია რჩება ავანგარდში და ლიდერებში საექსპორტო ბაზრებისა. აქ გეოგრაფიული და ბევრი კიდევ სხვა მიმართება არის. რა ძირითადი პრობლემები რჩება რუსეთის ბაზართან მიმართებაში, რასაც იდენტიფიცირებას მათ შორის თქვენთანაც აკეთებენ ქართველი მეღვინეები ექსპორტის კუთხით? ხო, თავისთავად ხადია, რომ
ყველაზე რთული რაც არის რუსეთის ბაზარზე მუშაობის დროს და რატომაც არ არის თქვათ ეს ბაზარი ძალიან სტაბილური და ძალიან სახარბიელო. ეხლა მან ორი მომენტი, ანუ ერთის მხრივ თითქოს ძალიან კარგია, იმიტომ რომ ხო, მიმზიდველი, იმიტომ რომ ადვილია მუშაობა, იმიტომ რომ ცნობადობა არის საკმაოდ მაღალი ისტორიული მიზეზების გამო. ეგ დიდი უპირატესობაა. გასაკვირველია, კი. პლუს ლოჯისტიკა, რომელიც თქვენ ბრძანეთ, ანუ ლოჯისტიკა დღევანდელი რეალობიდან გამომდინარე, ცოტა გართულებულია, იმიტომ რომ მხოლოდ ერთი, ასე ვთქვათ, შესასვლელია. თუმცა ეს სიახლოვე რასაკვირველია, ძალიან ბევრ პრობლემას ხსნის გადაზიდვების დროს, მაგრამ ამავდროულად არის ცოტა სიფრთხილე გამოსაჩენი იმ მხრივ, რომ ძალიან დიდია პოლიტიკური მდგენელი, რასაკვირველია და ნებისმიერი რაღაც რყევა იწევს შემდეგ რეაქციას გარკვეულწილად, მაგალითად საზღვარზე დროებით გაჩერებებს, გამკაცრებას უწევ კონტროლებს. ეს შესაძლებელი რო ახსენეთ. ეს შესაძლებელი რო ახსენეთ, ეს ავტომობილოა ერთადერთი მხოლოდ თუ სომხეთის მარშრუტს მაინც იყენებენ პერიოდულად. მხოლოდ ავტომობილო და ისევ რო. ამ სტრუქტურას რომ ჩავხედოთ, ახალი ბაზარი, ახალი პოტენციური შესაძლებლობა რა მიმართულებით გაუჩნდათ ქართულ მეღვინეებს. ჩინეთზე იყო საკმაოდ დიდი იმედები დამყარებული, მაგრამ განსაკუთრებული თქვათ შედეგები თუ გამოჩნდა 2019-ის სტატისტიკაში და რამდენად მოახერხეს კომპანიებმა, რომ ამ საკმაოდ მსხვილ ბაზარზე, რომელზეც თქვათ იგივე ცალკეულ პროვინციებში პროდუქტის შეტანით შეიძლება რომ რაღაც დიდი მოცულობებზე გავიდნენ, მაგრამ რამდენად სტაბილურად მოახერხეს მათ, რომ საექსპორტო ბაზრად ექციათ. კი ბატონო, ჩინეთის ბაზარი თუ გახსოვთ 2018 წელს სამწუხაროდ მინუსი დავამთავრეთ და 2019 წელს თუნდაც ეს მცირე, მაგრამ 2%-იანი ზრდა უკვე ჩემი აზრით დადებითია და ასე ვთქვათ სტაბილურობა შეიმჩნევა ამ ბაზარზე. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ჩინეთის ბაზარს აქვს მეტი პოტენციალი. თუმცა ჩინეთიც რაც არ უნდა ვიძახოთ, რომ აი მილიარდზე მეტი მაცხოვრებლის ქვეყანა, მაინც არ გახლავთ ღვინის კულტურის ქვეყანა, ასე ვთქვათ და იქაც ეხლა მკვიდრდება რეალურად აი დასავლეთის კულტურის შესვლასთან ერთად და სამომხმარებლო, ასე ვთქვათ, კულტურის შესვლასთან ერთად მკვიდრდება ღვინის კულტურაც, ღვინის მოხმარებაც. რაც არის ამავე დროს ქართული ღვინისათვის, რომ ამ ტიპის ღვინოს მიეჩვიონ. ანუ ეს 2%-იანი ზრდა არის თუ არა სისტემური მიწოდებისგან გამპირობებული თუ იგივე ერთჯერადი პარტიების შედეგად რაოდენობა მოგვცა. საკმაოდ ბევრი კომპანია სისტემურად მუშაობს უკვე, მიზანმიმართულად მუშაობს თქვა ჩინეთზე და იმდენად რომ წარმომადგენლობებიც კი აქვთ უკვე იქ ადგილზე და საკმაოდ სერიოზულად უყურებენ ჩინეთის ბაზარს. ნუ პრინციპში ხა სიმართლე რომ ვთქვათ, ეს 2%-იანი ზრდა რაოდენობაში, იმიტომ რომ ჩინეთში უკვე იმდენს ვყიდით 7 მილიონ ბოთლზე მეც, შეიძლება რაოდენობაში გამოხატული უფრო მეტი იყოს, ვიდრე ვთქვათ 40%-იანი და აი მონღოლეთი ახსენეთ, თქვენ თავისთავად ცხადია. კი. ხო, თავისთავად ცხადია, ამიტომ მაგრამ გარდა ამისა, ჩინეთიც არ არის ადვილი ბაზარი, იმიტომ რომ იქაც ძალიან დიდია შიდა, ასე ვთქვათ, სახელმწიფო სტრუქტურების როლი, კი, რასაკვირველია, ბიუროკრატიული მექანიზმების როლი. ამ მხრივ ჩვენი როლი მე მგონი ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩინეთში უყვართ, როდესაც სახელმწიფო ემუშავება, ასე ვთქვათ და ჩვენ წლის ბოლოსაც ქონდა ვიზიტი, ვთქვათ, სიჩუანის პროვინციაში, რომელიც გახლავთ იქაური ყველაზე მოხმარებადი თავისი ეროვნული ფაიჯუს, ანუ ალკოჰოლური სასმელის მწარმოებელი და საკმაოდ საინტერესო შეხვედრები იყო. ჩვენ ვთხოვეთ ჩვენ პარტნიორებს, რომ შეიმუშავონ 5-წლიანი გეგმა ჩინეთში მოქმედების და ჩვენთან ერთად რასაკვირველია ერთობრივად და შემდეგ უკვე
მიუყვეთ ასე ვთქვათ ამ სამოქმედო გეგმას და მე დიდი იმედი მაქვს რომ ჩინეთში სტაბილურად მივახცევთ სადღაც წელიწადში 5-დან 10%-მდე ზრდას რაოდენობაში და ამავდროულად ნაკლები იქნება წნეხი საფასო ფასზე. რეკორდებს ორთავები ვიცით სამი. ყოველთვის მოყვება თავისი ესეთი სტრატეგიას ვერ ვიტყოდი, მაგრამ დამაფიქრებელი მხარეები იმ რეკორდის მერე რაღაცა ახალი ნიშნულია ხოლმე. ყოველთვის დასაპყრობი და ეს უფრო მძიმე გამოწვევების წინაშე გაყენებს. თან იყვება გადაივლის ხოლმე ეს რაღაცა სიხარული და მერე იწყება რომ იტყვიან შედარებით მძიმე პახმელია, მაგრამ აქ ამ კუთხით რა გეგმები გვაქვს 2020-ში მე მოვისმინე ბატონ ლევან მიზანი, რასაც შეერთებულ შტატებში 6 ნიშნულის გადალახვას გეგმავთ. 6 ნიშნული დიდი ხანია დალაშქრულია ჩინეთში და იქ როგორც ზანა 7 მილიონი დოლარზე მეტი უკვე ივაჭრება. რა გეგმებია საიმისოთ, რომ მაზანდა აღარ ჩამოვიდეს ქვევით 2020-ში, რა პოტენციალს ხედავთ და ასევე რა რისკებს და ზოგადად რა სურათი რა გამოწვევებს იძლევა 2020-ისთვის. კი ბატონო, პირველი რაც თუ მიზანს ვახსენებთ, პირველი რაც მე მგონი ისედაც ჩანს ეს არის 100 მილიონიანი ნიშნული, ანუ ძალიან გაგვიხარდა მოხარული ვიქნებით რომ 100 მილიონ ბოთზე მეტი გავიდეს ექსპორტზე. ჩემი აზრით და ჩვენი აზრით ეხლა ყველაზე მთავარი და თქვენ ახსენეთ ეს რისკები არის სწორედ სტაბილურობა. ანუ ჩვენ ვფიქრობთ რომ აღარ არის უკვე რაღაც ძალიან დიდ რეკორდების დევნა, ასე ვთქვათ, საჭირო, იმიტომ რომ და სტაბილურობა უკვე ჩვენ იმ ნიშნულს მივახციეთ, რომ თქვათ 5%-იანი ზრდაც უკვე ავტომატურად რეკორდი იქნება, ასე ვთქვათ. ბევრად მნიშვნელოვანია სტაბილურობა და ხარისხი და ეს არა მარტო რაოდენობით, არამედ სწორედ შემოსავლით განსაზღვრული და პრინციპში ესეც სასიხარულოა, რომ შემოსავალი უფრო მატულობს ვიდრე რაოდენობა. ანუ ეს ნიშნავს თუ არა იმას, რომ ეს შემდეგი ჩვენი კითხვა ზუსტად ეგ იყო, საფასო სეგმენტი, რომ ჩვენ დავიწყოთ რეალურად რაღაც ახალი საფასო სეგმენტების დაპყრობა, რაც დაგვიბრუნდება იმით, რომ 240 მილიონი დოლარი ხო არ მეშლება შემოსავალი 2000 მხოლოდ ღვინიდან. მხოლოდ ღვინიდან, დიახ, 240 მილიონი დოლარი, რაც სახელმწიფომ თავისი ბიზნესით ყველა მიიღო შემოსავალი. რომ ეს გაიზარდოს უკვე საფასო სეგმენტის ხარჯზე. აი აქ რა როგორ მძლავრობთ ბატონ ლევან და აქ რა ნაბიჯებს დგავთ საიმისოთ, რომ ქართული ღვინის ფასმა იმატოს თვითონ როგორც ასეთი. ცხადია სეგმენტურად და ცხადია კონკრეტული ბაზრებიდან და ღვინის კონკრეტული სახეობებიდან გამომდინარე. მე მგონი უკვე ბატონ გიორი უკვე გარკვეულწილად ჩანს, რომ სწორად მივდივართ ამ პრემიუმ სეგმენტში ვიმკვიდრებთ ადგილს. მე არ ვიტყოდი რომ უკვე დავიმკვიდრებთ და ასე ვთქვათ ყველაში საშუალო მაჩვენებლით მსოფლიო ქვეყნებში ვინც აწარმოებს ღვინის ექსპორტს ჩვენ უკვე რამდენიმე წელია 5 თეულში შევდივართ სტაბილურად რაც უკვე გარკვეულწილად რაღაცის მაჩვენებელია. ეხლა თავისთავად ცხადია რომ ქვეყნების მიხედვით სრულად განსხვავებულია ფასი. ამერიკის შეერთებული შტატები ვახსენე და იმიტომაც თვლი ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან ბაზარად, რომ მაგალითად ბევრად მეტია იქ საშუალო მაჩვენებელი, სადღაც $4 აღწევს ქართული ღვინის საექსპორტო ფასი, ვიდრე საშუალოდ თქვენ შეგიძლიათ გამოიანგარიშოთ სადღაც $2.5 ვთქვათ, ჩვენი საექსპორტო ფასი. თავისთავად ცხადია, რომ ვთქვათ, ჩინეთი ვახსენე, იქ შედარებით ნაკლებია საშუალო ღირებულება. ზოგადად, როგორც თქვი, მე მგონია, რომ სწორ გზას ვადგავართ, პრემიუმ სეგმენტში ვართ. ერთადერთი უყვართ ხოლმე საფრანგეთთან შედარება და ერთადერთი, ვინც ჯერჯერობით გლობალურ ბაზარზე არის უკონკურენტოდ საშუალო ფასით არის საფრანგეთი. დანარჩენთან ყველასთან თუ შეიძლება ითქვას ჭიდაობთ. მე მინდა კითხოთ იმ ცნობებთან დაკავშირებით, რომელიც სააგენტომ გასული წლის მიწურულს
მიიღო, ასე ვთქვათ, ეს ღვინის ექსპორტს ეხება და ღვინის მწარმოებლებს შესაძლოა ეს ყველასთვის არ იყოს, ვთქვათ, უშუალოდ შეხებასთან დაკავშირებული, მაგრამ რა ცვლილებები შევიდა, რა წესები გადაიხედა სააგენტოს მხრიდან? ზოგადად ღვინის, ასე ვთქვათ, სექტორი, არის ნუ როგორც ალბათ ყველა სხვა სექტორი გამუდმებით ვითარდება, მათ შორის სოფლიო ღვინის ინსტიტუტებში, უნივერსიტეტებში თქვათ ინერგება ახალი მეთოდები კვლევის, მათ შორის ახალი პარამეტრები, ერთ-ერთი ესეთი პარამეტრია, რომელიც რამდენიმე წელია თქვათ ევროკავშირში დანერგილია, მათ შორის დანერგილია ჩვენს ტრადიციულ ბაზარზეც. ეს არის იზოტოპური კვლევა, რომელიც საშუალებას გაძლევს ძალიან დიდი სიზუსტით განსაზღვრო პროდუქტის წარმომავლობა. აი ერთ-ერთი კომპონენტი, რაც ჩვენ გვინდა რომ დავნერგოთ, არის სწორედ ეს კომპონენტი, ნახშირბაზის იზოტოპის კვლევა. ეს ადგილობრივად შემოწმება, იმიტომ რომ აი მეღვინეების მხრიდან არაერთხელ ყოფილა, მათ შორის წუხილი, თუ შენიშნო იმასთან დაკავშირებით, რომ ადგილზე შემოწმებული პროდუქტი ხშირ შემთხვევაში იგივე ევროპულ ლაბორატორიაში გადაწყვეტის შედეგად, როდესაც კონკრეტულ დოკუმენტაციას წარადგენენ, აქ შემოწმებულობდნენ, არ ხდება დამთხოვება ამ მონაცემების და ხშირად მათ უწევთ, რომ შემდეგ ან ახლიდან, თქვათ, ჩაატარონ კვლევა, ან საერთოდ უკვე გაგზავნილი პროდუქტი უკან გამოიწვიონ. აი ამ მხრივ 2019 რამდენად პრობლემური იყო, აღრიცხვენება გექნება თქვენ ალბათ რამდენი თქვათ უკან დაბრუნება გახდა საჭირო ამ კონკრეტული მიზეზებით და არის თუ არა ეს მასობრივად გამოწვევა დღეს მეღვინეებისათვის? ხო, მე ვთვლი რომ ეს არ არის მასიური ისევ და ისევ ამ დაბრუნებებზე თუ ვისაუბრებთ, ისიც აი იმ ჩვენი ჯერ კიდევ ლიდერი ბაზრის, ასე ვთქვათ, არა, მე ვთქვი ევროპულ ბაზარზე საუბრობ, როცა იყო რამდენიმე შემთხვევა. ჩვეულებრივ მით უმეტეს პროცენტულ გამოხატულებაში ძალიან მცირეა, ესე ჩვენ ვინც მოგმართა, პირდაპირ გეტყვით, იყო მხოლოდ ერთი კომპანია, აი ამ ასე ვთქვათ წუხილით, რომ აქაური ლაბორატორიის ანალიზები არ დაემთხვა იქაურს და რაღაც პრობლემები შეექმნა საზღვარზე. მეტი ჩვენთვის ევროპის მიმართულებით არავის მოუმართავს. ასე რომ, ნუ ჩვენ ლაბორატორიებს რაც შეეხება, ეხა სწორად გამიგეთ, მაგრამ ლაბორატორიები ჩვენი კომპეტენციის სფერო არ არის მანდ ხო ჩვენი პარტნიორები არიან, ჩვენ ღვინის ბაზისა და ღვინის შესახებ კანონის მიხედვით ყველა აკრედიტებული ლაბორატორიის ოქმები ჩვენთვის არის სავალდებულო, ასე ვთქვათ, აღიარების კუთხით, თუმცა აი ამ აკრედიტაციას სწორედ გადიან ყველაზე თავარი რაც არის, ეს არის აკრედიტაციის ცენტრი ქართული და პლუს რამდენიმე ლაბორატორიას აქვს საზღვარგარეთის აკრედიტაციაც, საერთაშორისო აკრედიტაციაც. აქედან გამომდინარე, ნუ მანდაც არის სამუშაო, თქვათ, ისეთი პარამეტრების დადგენა, როგორც არის ლაბორატორია, ამას ერს ეძახიან, ასე ვთქვათ, ანუ თვითონ ლაბორატორიებს აქვთ უფლება გარკვეულ საზღვრებში ერთმანეთთან ოდნავ ცდომილება ჰქონდეთ, ხო, მაგრამ ეს ერი უნდა განისაზღვროს ეს მძევადიანი მუშაობის, ასე ვთქვათ, შედეგად და ამ შემდეგ საკოლთაოდ მიღებულ რაღაც პარამეტრს არ უნდა ცდებოდეს, ვთქვათ, მათ შორის ცდომილება. ეს რაღაც ნიუანსები კი არის, თუმცა რაც შეეხება იმ იზოტოპურ კვლევას, საქართველოში ინერგება უკვე რამდენიმე ლაბორატორიაში. ხო, ჩვენთან ჩატარდება იზოტოპების ძირითადი ძალიან ძლიერები არიან. ერთი რაც იყო, ნუ აქამდე სამწუხაროდ ერთ ლაბორატორიაში იყო მხოლოდ და გარკვეულწილად რაღაც პრობლემებს ქმნიდა, იმიტომ რომ არ ხერხდებოდა სწრაფად და დროულად დროში იწელებოდა, ხო. თუმცა ამის გარდა ჩემთვის რაც არის ცნობილი, კიდევ ორი ლაბორატორიაში უკვე ერთ თვიან ალბათ პერიოდში დაიწყებენ ამ კვლევას და მე იმედი მაქვს, რომ სხვებიც აყვებიან. ლევან მეხუძლა, დიდი მადლობა მას მობრძანებისთვის და ძალიან საინტერესო საუბრისთვის იმ მონაგართან დაკავშირებით, რაც ღვინის
არა მხოლოდ ექსპორტიდან მქონდა 2019 წელს, არამედ იმ გეგმებზე, რაც 2020 წელთან დაკავშირებით ისაუბრა, სულ მალე მასთან ინტერვიუს და საუბრის გარკვეულ შინაარს უკვე BMG-ზე ნახავთ. ჩვენ გემზადებით შემდეგი ბლოკისათვის და შემდეგი სტუმრისთვის პოლიტიკურად აქტიური 2020-ის საკანონმდებლო აქტივობის გეგმა და პროგნოზები საქართველოს პარლამენტის სამუშაო დღის წესრიგი და გამოწვევები გექნება ჩვენი შემდეგ სტუმართან საუბრის ძირითადი მიმართულება რომან გოცირიძე შემოგვიერთდება საქმიანი დილის ეთერში. საქართველოს ეროვნული ბანკის მიერ გამოქვეყნებული მონაცემების მიხედვით 24 იანვრისათვის $1 ფასი 2 ლარი და 98 თეთრზეა, ევროს ღირებულება 3 ლარი და 20 თეთრია, დიდი ბრიტანეთის გირვანქა სტერლინგის ფასმა კი 3 ლარზე და 79 თეთრზე დაამგვალა დაახლოებით ღირებულება. საქართველოს განსუს საერთაშორისო საინვესტიციო ფორუმზე მასპინძელ ქვეყნად არის მიწვეული. რანაირად იქნება განსუსში საქართველოს მასპინძელი ვერ გეტყვით, მაგრამ ამ ინფორმაციას საპარტნიორო ფონდი ავრცელებს. შოკოლადის მწარმოებელი ცნობილი შვეიცარიული კომპანია გამილ ბლოხი საქართველოში თხილის პლანტაციებს გააშენებს, ქართულ თხილს კი პროდუქტ რაგუსას წარმოებაში გამოიყენებენ. საქართველოს საელჩოს მხარდაჭერით იაპონიის ტურისტული სააგენტოების ასოციაციამ ტურისტული პოტენციალის შესახებ გამართა სემინარი. საგარეო საქმეთა სამინისტრო ავრცელებს ამ ინფორმაციას. რეაბილიტირებულ ვაჟა-ფშაველას წერეთლისა და ქეთევან წამბულის გამზირებზე ავტობუსების ზოლები შესაძლოა გზის შუა ნაწილში მოეწყოს. ასეთი არის 2020 წლის გეგმა თბილისის მერიის. მსოფლიოში ცნობილი კომპანია კოკა-კოლა კი აცხადებს, რომ ერთჯერადი პლასმასის ბოთლების გამოყენებას ვერ გაემიჯნებიან, რადგან ასეთი ბოთლები ისევ მოთხოვნადია. BBC-ის ინფორმაციით კომპანია აღნიშნავს, რომ მომხმარებელს ეიოლება ასეთი ბოთლების მოხმარება, რადგან ის მსუბუქია და თავსახურის გამოყენების შესაძლებლობას იძლევა. კოკა-კოლა პირობას დებს, რომ მის მიერ წარმოებული პლასტმასის ბოთლების გადამუშავება სრულად მოახდენს 2030 წლისთვის. სასტუმრო ბუდაპეშტს ისე ვაკის პარკის მიმდებარე ტერიტორიაზე ავაშენებთ. ეს BMG-ის პროექტის ხელმძღვანელმა გიორგი ზაქაიძემ უთხრა. ინვესტორი ამბობს, რომ ისინი უკვე 1 წელია ელოდებიან მერიისგან პასუხს ადგილმონაცვლეობასთან ან გამოსყიდვასთან დაკავშირებით. ის აანონსებს, რომ იანვრის ბოლოს უკვე თბილისის მერიაში განაცხად შეიტანს იმისთვის, რომ ვაკის პარკის მიმდებარე ტერიტორიაზე მშენებლობა დაიწყოს. ჩვენი მხრიდან იყო მიტანილი ათობით მიწის ნაკვეთი, არა მარტო ქალაქის ცენტრში, ქალაქის ცენტრის გარეთ. მაგის გარდა ჩვენ მათ შევთავაზეთ მიწის ნაკვეთები, რომლებიც მათ და ეკონომიკის სამინისტროს ნახეთ, მათ და ეკონომიკის სამინისტროს ცალ-ცალ ქონდათ გამოტანილი აუქციონზე მიწის ნაკვეთები საინვესტიციო, რომლებიც არ გაიყიდა. ჩვენ შევთავაზეთ, რომ ჩვენი მიწის ნაკვეთი შეეფასებინათ, შეფასებული ის მიწის ნაკვეთი, რომელიც იყო გაცილებით ძვირი ვიდრე ჩვენი, სხვაობას ჩვენ გადავიხდიდით და გაეცვალათ ამ მიწის ნაკვეთებში რაღაც 10 მილიონს ვამატებდით და ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ სხვა გზა აღარ გვაქვს. პარალელურად ვიდაოთ საერთაშორისო არბიტრაჟში ზარალის ზიანზე სახელმწიფოს წინააღმდეგ და საკმაოდ დიდ თანხაზე იქნება საუბარი. პარალელურად დავიწყოთ მშენებლობა და ამ მშენებლობისთვის ყველა პროცედურებები, რაც არის მოუძებნოთ უკვე კომპანიებისაც ავაშენებინებ და რაღაც მოკლე პერიოდი ჭირდება. შეიძლება დღეები დაჭირდეს, შეიძლება კვირა დაჭირდეს, მაგრამ ეს არის იქნება თვეები. გიორგი ზაქაიძე ზარალთან დაკავშირებით, რომელიც მას სახელმწიფოსგან მიადგას არბიტრაჟო დავის დაწყებას უახლოეს მომავალში გეგმავს BMG-ის ვებგვერდზე დადებულ ნიუს, რომლის ავტორიც ან ციხისთავი იყო თბილისის ვიცემერი ირაკლი ხმალაძე გუშინვე გამოეხმაურა. ის ამბობს, რომ ვაკის პარკის ტერიტორიაზე რისი აშენებაც ინვესტორს სურს, ის ვერ აშენდება. ხმალაძის თქმით, თუ კომპანია ჩათვლის, რომ არბიტრაჟში უნდა წავიდეს, ესეც უნდა მოიქცეს, რადგან მერია არ თვლის, რომ ვინმესთვის რამე აქვს სასანაზღაურებელი. გამორიცხული არის ის ასაც ესენი ძახიან არ მივიღებ ესეთ ბრალდებს თითქოს ჩვენ მოლაპარაკება დესტრუქციულ რეჟიმში წავიყვანეთ შეთავაზებები არ გავაკეთეთ იმასაც ვიტყვი რომ მიწის ფონდი მუნიციპალიტეტს საკმაოდ მწირია დიდი არჩევანი ჩვენ ნამდვილად არ გვაქვს მაგრამ რაც გვაქვს ის შეთავაზებები მოხდა მათი მხრიდან რაც იყო წარმოდგენილი ისინი თხოვდნენ ერთად შენობას რომელშიც დღეს განთავსებულები არიან სახელმწიფო სტრუქტურები და რა თქმა უნდა იმ შენობებს ვერ დავთმობთ მიუხედავად იმისა რომ ესეთი განცხადება გაკეთდა და მათ ესეთ კამპანიურად გადაწყვიტეს ახლა რომ დაიწყონ ისევ სამართლებრივი პროცესები იმისთვის რომ ნებართვა მიიღონ ვაკის პარკის ტერიტორიაზე ეგენ სასტუმრო შენობებს ნებართვას ვერ მიიღებენ ვერაფერს ვერ აშენებენ კიდევ ერთი წელი რომ გაგრძელდეს ჩვენი მოლაპარაკებები და კიდევ რომ ვერ შევთანხმდეთ მაინც ვერაფერს ვერ აშენებენ
ინვესტორმა ვაგის პარკის სასტუმროს მშენებლობის ნებართვა ჯერ კიდევ 2013 წელს მიიღო. მას წინა მთავრობისგან სპეციალური ზონალური შეთანხმებაც ჰქონდა მიღებული, რომლის მიხედვითაც ადგილზე მშენებლობის ნებართვის არსებობის შემთხვევაში სასტუმროს მშენებლობის დაწყება შეეძლო. მაშინ მშენებლობა არასამთავრობო ორგანიზაციამ მწვანე ალტერნატივამ გაასაჩივრა, თუმცა საბოლოოდ 2018 წელს კომპანიამ სასამართლო მოიგო. სასამართლო დავის მოგების შემდეგ კი ინვესტორს ეს სპეციალური ზონალური შეთანხმება შეუნარჩუნდა, რომელსაც მშენებლობის ნებართვა არ არსებობის შემთხვევაში არანაირი ძალა არ ექნება. ამ ეტაპზე კი 2013 წელს გაცემულ ნებართვას ვადა აქვს გასული. ბუნებრივია საქმის დეტალებში გასარკვევად ჩვენ თბილისის მერიაში კიდევ უფრო მეტი კითხვა დავსვით. თბილისის მერის მოადგილე გვიყვება, რომ ნაკვეთი, რომელზეც ახლა ვსაუბრობთ, 2019 წლის ახალი მიწათსარგებლობის გენერალური გეგმის მიხედვით რეკრეაციული ზონა ორი სტატუსით არის წარმოდგენილი. მაია ბითაძე ამბობს, რომ ამ ზონას იმავე სტატუსით ჰქონდა მანამდეც, რეკრეაციული ზონა 2-ში კი მისი განმარტებით სასტუმროს მშენებლობა დაშვებული არ არის. ერზე 2-ში დასაშვები ასაშენებელი ობიექტებია ატრაქციონები, მცირეკვების ობიექტები, ამფითეატრი, გზები, სარწყავი, ანუ ის რაც ინფრასტრუქტურის სამუშაოებთან არის დაკავშირებული საპარკე ინფრასტრუქტურის. ეს არის დაშვებული ჩვეულებრივად, მაგრამ საგამონაკლისო წესით, ანუ სპეციალური ზონალური შეთანხმებით შესაძლებელია ადმინისტრაციულმა ორგანომ იმსჯელოს იქ ინდივიდუალური სახლის მშენებლობის ნებართვის გაცემის თაობაზე ან სასტუმროს ნებართვის გაცემის თაობაზე. სწორედ ეს მუხლი იქნა გამოყენებული თავის დროზე, როდესაც სპეციალური ზონალური შეთანხმება გაიცა სასტუმროს მშენებლობის უფლებაზე. მერე გაიცა მშენებლობის ნებართვა. მშენებლობის ნებართვას ვადა გაუვიდა, დღეს ვადა აქვს გასული. ხოლო სპეციალურ ზონალურ შეთანხმებაზე ვიცით, რომ სასამართლომ აღადგინა უფლება. ფრაქცია და დამოუკიდებელი დეპუტატები ფინანსთა მინისტრს პარლამენტში იბარებენ. წერილს, რომელსაც ხელს ფრაქციის თავმჯდომარე მარიამ ჯაში აწერს, ნათქვამია, რომ პარლამენტარები საკანონმდებლო ორგანოში ფინანსთა მინისტრის მისვლას ითხოვენ. საქმე ეხება 3 საკითხს, კერძოდ ტელევიზიების დავალიანებას, ყალბ აქტივებს და ნაზარდული თამაშების შესახებ კანონში ცვლილებებს. ეს ზუსტად სწორედ აღნიშნეთ, რომ თავარი გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინფორმაციით მანდარინის მოსავლის რაოდენობა წინასწარი ინფორმაციით 50000 ტონას აჭარბებს. ექსპორტმა გასული წლის სექტემბერ-იანვრის თვეში კი 31000 ტონა შეადგინა, რაც 5%-ით გაზრდილი არის 2018 წლის იგივე პერიოდის მაჩვენებელზე. 2019 წელს მანდარინის ყველაზე დიდი ექსპორტი განხორციელდა ისეთ ქვეყნებში, როგორც არის რუსეთი, მაგალითად ამ შემთხვევაში 20000 ტონა, უკრაინაში 5200 ტონა, სომხეთში 4400 ტონა, ბელარუსში 319 ტონა, ყაზახეთში 140 ტონა და ყირგიზეთში 58 ტონა. მიმდინარე ზამთრის სეზონზე მთის კურორტებზე არსებული გამოწვევების აღმოფხვისა და საჭიროებებზე დროული რეაგირების მიზნით საკოორდინაციო ჯგუფის შეხვედრა ამჯერად სვანეთში შედგა. ბაკურიანისა და გუდაურის შემდეგ მესტიაში შეიკრიბნენ ამ ჯგუფის წევრები. საქართველოს პრემიერ-მინისტრის დავალებით საკოორდინაციო ჯგუფი აგრძელებს საქართველოს სამთო-სათხილამურო კურორტებზე ვიზიტს. ჩვენ ვიმყოფებით სვანეთში, გქონდა საკოორდინაციო შეხვედრა ყველა უწყებასთან, რომელიც პირდაპირ და არაპირდაპირ დაკავშირებულია სამთო-სათხილამურო კურორტთან, ისევე როგორც ტურიზმთან. ჩვენ ადგილზე გავეცანით სეზონზე მიმდინარე გამოწვევებს, ისევე როგორც წარმატებით განხორციელებულ პროექტებს, რომელიც შესრულდა წინა სეზონის მოსამზადებელი პერიოდისთვის. ასევე მოვინახულეთ სათხილამურო ტრასები, ვნახეთ საკმაოდ ბევრი საერთაშორისო, ისევე როგორც შიდა ტურისტი, ადნობრივია იქიდან გამომდინარე, რომ სამთო-სათხილამურო ტრასები მზად არის, გამართულია, თოვლიც გვაქვს, მოუწოდებთ ყველა უცხოელ, ისევე როგორც ქართველ მოგზაურს იმოგზაუროს სვანეთში ზამთრის სეზონზე. სვანეთის ორივე საბაგირო კომპლექსი სრულად ფუნქციონირებს, ჩართულია თეთნულდის საბაგიროები, ჩართულია ხატვალის სასრიალო კომპლექსი. რა თქმა უნდა, მცირე თოვლის ნაკლებობა სვანეთშიც გვაქვს, ისევე როგორც მთელ საქართველოში, თუმცა ეს არ აისახება ტრასებზე და ამ წუთას არის იდეალური სასრიალო პირობები.
მთიანი აჭარის ტურისტულ მარშრუტებზე მოგზაურობის რაოდენობა 94%-ით არის გაზრდილი. გასული წლის განმავლობაში აჭარის მუნიციპალიტეტებში არსებული საოჯახო სასტუმრო სახლები, ტურისტული და კვების ობიექტები 238,665 ვიზიტორს მოემსახურა. აჭარის ტურიზმის დეპარტამენტის ინფორმაცია. მოგზაურობის სტატისტიკა შესაბამისმა სამსახურმა საინფორმაციო ცენტრების მიერ საოჯახო სასტუმრო სახლებისა და ტურისტული ობიექტების გამოკითხვის შედეგად მოამზადა. მოგზაურების ყველაზე დიდი რაოდენობა ქოფულეთის ტურისტულ მარშრუტზე დაფიქსირდა, რაც 137%-ით აღემატება 2018 წლის მონაცემს. რაოდენობის მხრივ ლიდერობს ქედის მუნიციპალიტეტიც, აქ ზრდა იყო 57%-იანი, შემდეგ მას მოჰყვება ხელვაჩაური 94%-იანი ზრდით, ხულო 61% ზრდით და შუახევი 30%-იანი ზრდით. ვიზიტორთა რაოდენობა მაღალმთიან აჭარაში მზარდია, გაზრდილია მოგზაურთა რაოდენობა როგორც ტურისტულ მარშრუტებზე, ასევე საოჯახო ტიპის სასტუმრო სახლებში, მუზეუმებში, კვების ობიექტებში, სხვადასხვა ტიპის ტურისტულ ატრაქციებზე, რაც რა თქმა უნდა დამატებით მოტივაციას აძლევს მოსახლეობას, რომ უფრო განავითარონ არსებული ტურისტული სერვისები და ინფრასტრუქტურა, რომელსაც თავაზობენ ტურისტებს. ჩვენ ამ ეტაპზე გვაქვს 15 ტურისტული მარკირებული მარშრუტი და რა თქმა უნდა ვიმუშავებთ აქტიურად ახალი ტურისტული მარშრუტების შექმნის მიმართულებით და არსებულის განვითარების კუთხით. მთიანი აჭარის ტურისტული მარშრუტების განვითარება და ტურისტული პროდუქტების შექმნა არის ის ძირითადი კომპონენტი, რომელიც ჩვენს რეგიონს შეუწყობს ხელს გახდეს 4-ვე სეზონზე მიმზიდველი ტურისტული მიმართულება. რამდენიმე დღის წინ ერთი საინტერესო ამბავი გავრცელდა, რომლის მიხედვითაც მსოფლიოს უმდიდრესი ადამიანის ჯეფ ბეზოსის iPhone-ში WhatsApp-ის აპლიკაცია გატეხეს. მთავარი დამნაშავე ამ ყველაფერში საუდის არაბეთის ხელისუფლებაა და ამჟამად თემის განხილვა მთელი მსოფლიოს მასშტაბით სწორედ ამ მიმართულებით მიმდინარეობს. ლევან თაღიაშვილი გაერკვა საქმის დეტალებში, საინტერესო იქნება გავიგოთ მისგან როგორ უნდა მოიქცეს ჩვეულებრივი ადამიანი, მაშინ როცა თითქმის 120 მილიარდის მფლობელის პირადი სივრცეც არ აღმოჩნდა დაცული. ლევან დილამშვიდობისა. დილამშვიდობის, ანამიოსალმი ჩვენს მაყურებელს. როგორც აღმოჩნდა ყველაფერი Washington Post-ის მესვეტის ჯამალ ხაშოგის მკვლელობას ეხება, რომელიც 2018 წლის 2 ოქტომბერს მოხდა. მოგეხსენებათ, ის გამოირჩეოდა საუდის არაბეთის ხელისუფლების კრიტიკით და პერიოდულად საკუთარ მოსაზრებებს Washington Post-ის მკითხველს უზიარებდა ხოლმე. მისი მფლობელი კი მსოფლიოს უმდიდრესი ადამიანი ჯეფ ბეზოსია და სწორედ ამიტომ მოხდა სავარაუდოდ საუდის არაბეთის ხელისუფლების სამიზნეშიც. თითქმის ყველა ტაბლოიდი აჭრელებულია შეშფოთებული სათაურებით, რომ თუ უმდიდრესი ადამიანის WhatsApp-ს ტეხავენ და პირად უსაფრთხოებაში დახარჯული მილიონები არაფერს ნიშნავს, რაბედი გვეწევათ ჩვენ რიგით ადამიანებს, რომლებსაც ამხელა შესაძლებლობები არ გვაქვს. საუდის არაბეთის ხელისუფლება რა თქმა უნდა უარყოფს ფაქტს, რომ 2018 წლის გამოძიებას რაიმე შეხება ჰქონდა ჯეფ ბეზოსის smartphone-და და ამ ყველაფერს აბსურდს უწოდებს, მაგრამ როგორც წესი კვამლი უცეცხლოდ არ ჩნდება და გარკვეული საფუძველი ამოეჭვს ნამდვილად აქვს. რაც იმას ნიშნავს, რომ არც ერთი ჩვენგანი ბოლომდე დაცული არაა. შეიძლება ფლობდე მილიარდებს იყო ყველაზე მდიდარი ადამიანი და უბრალოდ პირადი სივრცე არ გაგაჩნდეს და შენი შეტყობინებები სურვილის შემთხვევაში ნებისმიერმა ადამიანმა წაიკითხოს. რაც ეხება შეღწევის გზებს, როგორც Forbes წერს, ბეზოს სპეციალური ვიდეო ფაილი გაუგზავნეს, რის შემდეგაც მოახერხეს მის smartphone-ში შეღწევა. უსაფრთხოების ექსპერტები ამბობენ, რომ ეს ყველაფერი გამომაფხიზლებელი უნდა იყოს მთელი ინდუსტრიისთვის და ის რეგულაციები თუ ინოვაციები, რაც პირადი უსაფრთხოების გაუმჯობესთვის იქნება, არასაკმარისია. Forbes წერს, რომ ჟურნალისტებისა თუ სამოქალაქო აქტივისტების smartphone-ებზე შეტევა ახალი ამბავი არაა, თუმცა უმდიდრესი ადამიანის პირადი სივრცე ნამდვილად ახალი ხილია ჰაკერებისთვის და ეს დამატებით კითხვებს აჩენს, ხომ არა კიდევ სხვა ბიზნეს თუ პოლიტიკური ლიდერის მობილური ტელეფონი დაუცველი. თან რაც ყველაზე მთავარი ამ ცდელობების უკან თავად მთავრობებით განან და ამ შემთხვევაში მსგავსი ფაქტები არათუ გამოძიებული, არამედ წახალისებულიც კია. მადლობა ლევან, ჩვენ კი სტუმართან ერთად უნდა გავაგრძელოთ საქმიანი დილის ეთერი. 4 თებერვალს 2020 წლის საგაზაფხულო სესია ოფიციალურად გაიხსნება. მართალია 435 კონგრესმენი და სულ რაღაც 4-ის ხელმოწერით იყო ის წერილი, როგორც მავანი ამბობენ, მაგრამ ფაქტია ის არსებობს. არსებობს ორივე პარტიის წარმომადგენელთა მხრიდან ხელმოწერილი და სწორედ საქართველოს პარლამენტს ამოწევის ბოლოს წინა შეკრების გახსნა საკმაოდ მძიმე ფონზე მოუხდება. წერილებზეც ვიკითხავთ და განცხადებებზეც, მით უმეტეს ჩვენი შემდეგი სტუმარი, მაგალითად ფრონტერას საქმეს ძალიან კარგად იცნობს და ჩვენთვის ძალიან საინტერესო იქნება ამ ხრივ მისი პოზიცია და მოსაზრებაც. რომან გოცირიძე შემოგვიერთდა საქმიანი დილის ეთერში. მოგესალმებით ბატონო რომან. მადლობა. წერილებზე ლაპარაკობთ, სიხარულისთვის დრო აღარ რჩება. ესე გამოვიდა, მაგრამ სიხარულსაც მოვასწრებ. მოგესალმებით. მე წერილები არა. მე მაინც მინდა რომ ინდექსებით დავიწყო და მე გადავიდე. წელი კარგი. კი ბატონო, დავიწყე. ვინცხა იმან დაწერა. ვინცხა Facebook-ის ვინცხა საქართველოს ამერიკის ჯგუფის ხელმძღვანელი. ვინცხა ჯგუფმა. ამ წერილი მეორე ხარისხოვანია ხა. კონგრესმენების წელი რა განსახილველია. როდესაც
ხო, მაგრამ ეს ყველაფერი ჩვენ მაინც ვიცით, რომ მოდის იმ საერთო ჯაჭვიდან, რომელზეც საერთაშორისო ორგანიზაციები, აქ high-five-ზე არ არის ბატონო საუბარი, რომელთა ინდექსებს მე, თქვენ, ანა ბიზნეს მედიაში აქტიურად ჩახედული ადამიანები შედარებით იოლად კითხულობენ. საუბარია სხვა საერთაშორისო ორგანიზაციებზე, საუბარია დემოკრატიის ინდექსებზე, The Economist-ზე, TI-ზე. ეს ყველაფერი წავიდა ამის მდგენელია იმ კონგრესმენების წერილი, რა თქმა უნდა, კონკრეტული თანდართული აქცენტებით კონკრეტულ პროექტებზე. რას ნიშნავს შეფასებები ინდექსებში ქართული ეკონომიკისთვის? მოდი ამითი დავიწყოთ საუბარი და მერე გადავიდეთ უკვე წერილებზე. რა თქმა უნდა, როდესაც რომელიღაც ინდექსი უარესდება, ყოველთვის გული გწყდება, ან საუმჯობესება გიხარია, მაგრამ ეს ყველა ერთ ინდექსთან დაკავშირებული მოვლენა არ არის, მთელ სერია. მანამდე იყო ერთი დღით ადრე დემოკრატიის ინდექსი გაუარესდა. უფრო ადრე წერილები ამერიკის კონგრესიდან და მართლაც ძალიან საგანგაშო წერილია, მით უმეტეს ეს არის ორპარტიული წერილი და ეს გამოხატულებაა ფაქტობრივად იმისა, რომ კონგრესის განწყობილებას ასახავს ისინი, მით უმეტეს ეს არ არიან რიგითი დეპუტატები, ასე ვთქვათ, თუმცა კონგრესში ნებისმიერ დეპუტატს თავის პოლიტიკურ წონაღ და თავის პოლიტიკური პარტიის ნაწილია და ეს ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ ეს პარლამენტმა თქვა მთავრობას ხომ არ უთქვამს, მაგრამ გონიათ პარლამენტი ამერიკის კონგრესი საქართველოს პარლამენტი, როდესაც ვიღაცა თიც დაუქნევს და კონსტიტუციას ცვლიან ზემოდან იმის არაფორმალი მართლის დავალებით. ძალიან სასაცილო კომენტარები გააკეთეს. სადაც ამბობდნენ, რომ ეს ხომ არ არის აღმასრულებელი ხელისუფლების განცხადებაო და ამავე დროს აუწყდებოდათ, რომ ერთი კვირა ადრე თავდაცვის მინისტრის მომადგილემ გააკეთა განცხადება და უფრო ადრე სახელმწიფო დეპარტამენტმა, ანუ მთავრობამ მაგათმა საგარეო საქმეთა სამინისტრომ გააკეთა განცხადება არჩევნებთან დაკავშირებით და ასევე სასამართლო სისტემაში მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით და ძალიან მწარედ იქნა და თან პოლიტიკურ დევნაზე პროკურატურა იყო ნახსენები. ანუ შეიკრა ჯაჭვი ამერიკის მთავრობა, ამერიკის კონგრესი, მანამდე ევროკავშირი, ეხლა ევროკავშირი, როდესაც საქართველოს საკითხი იხილებოდა სულ 2 დღის წინ, აგერ ინდექსების გაუარესება, ამას შემდეგ აგერ ანაკლიის სპორტის ჩაძიროსთან დაკავშირებით უკვე განცხადებები, როგორც სამხედრო გენერლების, ასევე პოლიტიკური წრეების. ანუ საქართველოს ხელისუფლების თავზე ძალიან დიდი შავი ღრუბელი ჩამოწვა და ნელ-ნელა მეხი დაეცემა თავზე. ეხლა ჩამონათვალს, რაც თქვენ ერთიანად მოაქცეთ ამ ყველაფერში, მივყვეთ ეტაპობრივად. წელი დაიწყო საკმაოდ აქტიურად და რამდენიმე ინდექსი ნახეთ ჩვენ, რომ საქართველოს პოზიციები ვერ გაიუმჯობესა რიგ შემთხვევაში, ანუ ქულები შესაძლოა იგივე შენარჩუნდა, მაგრამ ცალკეულ შეფასებებში გაუარესება გვაქვს. გუშინ იყო დემოკრატიის ინდექსთან დაკავშირებით, რომ საქართველოს პირიქით გაიუარესა, ანუ აქ უკვე ჩამოქვეითება იყო. ეს გამოხმაურება იმ პრობლემებზე, თუნდაც იგივე ეკონომიკის ნაწილში, რაც ჰქონდა გასულ წლის განმავლობაში, თუ კიდევ უნდა ველოდოთ ამ ყველაფრის ეფექტს მომდევნო თვეების და წლების განმავლობაში. არა, ეს უკვე შეიძლება შემაჯამებელი შედეგია ბრალწლიანი მმართველობის. ხომ პირველი 2 წელიწადი რაღაცით მიგორობდა ინერციით. ხომ რაღაც იმედები იყო თავიდან, მერე ფული დარჩა. აი იმ ხელისუფლებიდან მაგალითად ბიუჯეტში ნაშთი იყო 1 მილიარდი. დღეს არის 600 მილიონი ნაშთი, როდესაც 14 მილიარდიანი ბიუჯეტია. მაშინ სადღაც 8 მილიარდამდე იყო. 1 მილიარდი ბიუჯეტში იყო ნაშთი, მეორე 1 მილიარდი იყო საბიუჯეტო ფონდებში და დაახლოებით 2 მილიარდი დახვდა და ამით დაიწყეს რაღაც ფლანთესვის პროგრამა და 200 მილიონი დაკარგეს იქ და ჯანდაცვის საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა მაშინ დაიწყეს იმ დარჩენილი ფულით. 1-2 წელიწადი ის ფული, ეს ამ ფულის ხაშოს უნდა აშენებული იყო მაშინ ანაკლიის თანამონაწილეობაში თავრობა იყო და რკინიგზის შემოვლით იგზისთვის იყო ეს ფული გადანახული და საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის რაღაც პირველი 2 წარმატებული წელიწადი ახლა კარგი დამთავრდა 300 მილიონიანი დავალიანება აქვს უკვე, მაგრამ რაღაცები ინერციით მიდიოდა. მაგრამ უცბად ამ ინერციამ და ძველმა, ასე თქვა, სისტემამ თავი ამოწურდა და გაჩერდა და მე პირიქით მე რევიზიები დაიწყო. ის რაც ლიბერალურ ეკონომიკაზე იყო დაფუძნებული და რაც იყო ბრენდი ქართული სავიზიტო ბარათი გახდა საქართველოსათვის. დღეს საქართველოს გადაიქცა ჩვეულებრივ პოსტსაბჭოთა რესპუბლიკა. ამიტომ ეს უკვე ხელმძღვანელობა არ გეთანხმებათ, ხო შემთხვევაში დავოსიდან რა გზავნილს მივიღოთ და ის ხელმძღვანელობა ვიცე-პრეზიდენტის quoting საკეთებს. არა, ყველა ხელმძღვანელობა, ზიბიარის ხელმძღვანელობა ექნება, სხვა მათი წარმომადგენლები, რეგიონების ხელმძღვანელობა საკუთარი კარიერა აწუხებდა და ბუნებრივია თქვენ ოდესმე გაიგონიათ, რომ ან იბიარდი ან სავალუტო ფონდი ან სხვა პოლიტიკურ ასე განცხადებებს აკეთებდნენ. სტანდარტული ასე თქვა შეფასებებია, ეს პასუხისმგებელი პირები, რომლებიც აქ არიან, თავიანთ კარიერას ასე თქვა აკაური წარმატებებით იწყობენ, მაგრამ როდესაც უკვე უკიდურეს ზომამდე მივა, მაგალითად ეროვნული ბანკის დანგრევა როდესაც იყო და ზედამხედველობა გამოვიდა გარეთ, მაშინ ძალიან მკაცრი განცხადება გააკეთა სავალუტო ფონდმა, იბიარდმა, სოფლიო და ყველა მოაწევა და იშვიათი შემთხვევა იყო კოლექტიური წერილი მიწერეს პარლამენტის თავმჯდომარეს პრეზიდენტს და პრემიერ-მინისტრს. ამიტომ რაღაც ასე თქვა რაოდენობრივობა როცა
დაგროვდება, ხო ვიცით, დიალექტის კანონია. პროფილური საკითხები. ის გადადის, ასე ვთქვათ, სხვა თვისობრიობაში, ხო? ხო, Wi-Fi-ების გამო. ამიტომ დღეს უკვე თვისობრიობა მივიღეთ. აი ეს წყალი რომ ადუღოდეს 99 გრადუსამდე წყალი. საკმარისი ერთი პატარა წვე და 1 გრადუსი მომოტება და უკვე მივიღებთ 4 სხვა რამე ხდება. აი ასეა, დააგროვდა საქართველოს გაძლიერებაში და ბოლო წვეთი, რა თქმა უნდა, სულ ბოლო წვეთი ეს იყო არჩევნებში ივანიშვილის ეს საშინელი ტყუილი, როდესაც მოაწყო ყველა პროპორციულ როგორც შინ ასე მსგავსი ტყუილი სერიოზულ პოლიტიკაში მიუღებელი პოპულიზმი გასაგებია საარჩევნო თუ სხვა და ზოგადად ზომიერი პოპულიზმი პოლიტიკისთვის დამახასიათებელი თემაა, მაგრამ მსგავსი ტყუილი, როდესაც მთელი მსოფლიო შეკრიბა, ელჩები შეკრიბა, ნუ მე ანაკლიამ უბრალოდ ეხლა გაფორმდა ანაკლის პროექტის გაუქმება, თორემ მანამდე ისედაც ნათელი იყო არაერთხელ აი თქვენ ხშირად წერდით და ერთი წლის წინ ფორბსში თქვენ წელი ახდა ხო ფაქტობრივად ანაკლია ანარავო თუ რაღაც ანაკლიას ამიტომ ვიცოდით რომ ანაკლია ერთი წლის წინ ვიცოდით სამწუხაროდ ანაკლის კონსორციუმი ილუზიებში იყო ცოტათი და მაგათ ეგონათ რომ რაღაცა მაინც იმედი ჰქონდა შეიძლება არ ვიცი ის იმედი ჰქონდათ რომ თითქოს შესაძლებელი იყო ხელისუფლებასთან რაიმე მოლაპარაკება მაგრამ ჩვენ ძალიან კარგად ვზნობდით ამ პროცესს ამიტომ ეს ყველაფერი ამ რაოდენობრივი დაგროვება გადავიდა ახალთვისობრიობაში რომელიც გამოჩნდა ასე საქართველოს ხელისუფლება არის უპერსპექტივო ამ ხელისუფლებას არ აქვს იდეები აი რა უნდა მოხდეს მომავალში ისეთი თუ 7 წელი არაფერი გაიკეთებია რატომ გააკეთებ მომავალში დღეში მომავალში თვეში ან მომავალში წელიწადში 2020-ში ელოდებით ან ხედავთ თუ არა შანსს რომ იგივე საკანონმდებლო საქმიანობისას იმის გათვალისწინებით რომ ბიზნესთვის ისედაც შენელების პერიოდია ხოლმე წინა საარჩევნო პერიოდი რაც არ უნდა იდეალური იყოს სიტუაცია პოლიტიკურად ელოდებით თუ რომ შეიძლება რაიმე ფორმით ქვეყანა მისცეს საერთაშორისო ინვესტორებს იქნება თუ ადგილობრივს საშუალება ოპტიმიზმისა ან იმისა რომ გააკეთონ რაიმე ფორმით ინვესტიცია და იყვნენ აქტიურები. მაშინ მოდი დავამატებ აქვე რომ კითხვები გავაერთიანოთ და შემდეგ თემაზე გადავიდეთ. ბატონო, რას ნიშნავს ზოგადად ინდექსების და აი ეს კორესპონდენცია და როგორ აისახება ეკონომისტ რომან გოცირიძეს მიმართავ ინვესტორებზე და მათ დამოკიდებულებაზე ქვეყნის მიმართ. როგორ ითარგმნება ეს ჩვენს ეკონომისტების და ბიზნესის ენაზე? რა თქმა უნდა, ყველა ინდექსი არის სპეციფიკური დატვირთვაა. იგივე დემოკრატიის ინდექსი და თითქოს და დემოკრატიის ინდექსი რა კავშირშია მაგათად ეკონომიკასთან, მაგრამ იმ კავშირშია რომ დემოკრატიის ინდექსის გაუარესება, როდესაც შემდეგ ქვეყანა კატეგორიაში ჯდება, რომელიც არის ჰიბრიდული, ანუ ავტორიტარული ცხარ და დემოკრატიულიც, ასე სანახერო და მე მას თავისი სპეციფიკური, ასე ვთქვათ, მოვლენები ახლავს თავად. არ ტარდება არჩევნების სწორა, ხდება მანიპულაცია, ხდება ასე ვთქვათ, ძალაუფლების უზურპაცია და აგერ უკვე უზურპაციის თემა, რომ არაკონსტიტუციურად მართავს ვიღაცა ქვეყანას, ეს უკვე აგერ მეორე ინდექსში უკვე უფრო მკაცრად გამოვლინდა და სახელმწიფოს მითვისება თუ მიტაცების თემა გაჩნდა უკვე კორუფციის ინდექსში. ეს იმას ნიშნავს, რომ ქვეყანა არის რისკიანი. ანუ პოლიტიკური რისკის მქონე ქვეყანაში ბუნებრივია რომ ბიზნესი, შიდა ბიზნესი ვერ გაიხარებს ჯერ ერთი, იმიტომ რომ კონკურენცია არ არის და საქართველოში სპეციფიკური მდგომარეობა ერთი ადამიანი ფლობს ყველაფერს და რაიმე ინვესტიციები თუ კი კეთდება სხვა ინვესტიციების შეზღუდვისა და ივანიშვილის პირადი ასე ვთქვათ ბიზნესის განვითარების კუთხით. ანუ ჩვენთან კიდევ სპეციფიკურია ჩვენნაირად მდგომარეობაში მყოფი სხვა ქვეყნებთან შედარებით. ამას ნიშნავს რომ საუცხოური ინვესტიციები არ მოდის, ნიშნავს რომ აქედან ინვესტიციები გავა. ანუ ქვეყანაში არ არსებობს ისეთი რაღაც მუხტი, რომელიც ეკონომიკას დაძრავდა. აი რა უნდა იყოს ჩვენთან ისეთი რამ. რატომ აი ვამბობთ ხანდახან, რომ აი ჩვენ საქართველოს ამდენი პროცენტი და გავიზარდოთ 10-12 რაღაცა რომ გავუსწოთ ბულგარეთს. მაგრამ ეს ბულგარეთი გეუბნება კი, მაგრამ ვინ ახარ შენ? მე ევროპის შუაგულში ვარ. ევროკავშირის წევრი ვარ. შენ რუსეთის მოსაზღვრე სახელმწიფო ხარ, რომელსაც თავისი უზარმაზარი პრობლემები აქვს. ანაკლისი რომ 2 მილიარდ ნახევარიანი პროექტი საოკუპაციო ხაზთან შენდებოდა 4 კილომეტრში, ეს იყო ნატოს ჯარი ფაქტობრივად. წარმოგიდგენთ, აგერ იმაში გადის ცხინვალის რეგიონში 1 კილომეტრიანი მონაკვეთი, იმის რა ქვია, ბაქოს სუბსისა, ბაქო-თბილისი ჯეიხანიც კი არ არის. აბა მივიდეს და გაბედოს და ხელი დაადოს ვინმე. არის უზარმაზარი პოლიტიკური ფარი ეს ბაქო-თბილისი ეზონომი, ბაქო-თბილისი ჯეინახალი, ანაკლის პორტი. და შენ უსაფრთხოებას იქმნი ამავე დროს ეკონომიკური პროექტებით და შენ როდესაც აგზნობინებ ინვესტორს რომ არა მარტო ეკონომიკურად ხარ მიმზიდველი შენი კანონებითა და შენი ლიბერალური გარემოთი არამედ დაცული ხარ რაღაცით მაშინ მოვა ანუ როგორ უნდა შევეჯიბროთ და აი ამ კორუფციის გაუარესება პირდაპირ ნიშნავს რომ საქართველოში ვერ დაიძლევა სიღარიბე ვერ განვითარდება ეკონომიკა. კორუფცია პირველ რიგში ეს ნიშნავს არათანაბარ კონკურენციას და ადამიანების მიერ შექმნილი დოვლათის განაწილებას არა სამართლიანი გზით. კორუფცია ნიშნავს ქონების მითვისებას, ბობოლებისა და ვიღაც კრიმინალების მიერ. მაგრამ საქართველოს როცა ვამბობთ, რომ დაბრუნდა ელიტური კორუფცია, ეს არ არის სწორი. საქართველოში დაბრუნდა ადმინისტრაციული კორუფციაც.
საქართველოში ელიტური კორუფცია რომ ყვავის და ყველა პროექტებს რომ იღებს ხელისუფლებასთან დაახლოებული ადამიანები ვიცით საქართველოში 7 წლის ბიუჯეტიდან 1 წლის ბიუჯეტი მოხმარდა გზებს და ინფრასტრუქტურას 8 მილიარდი დაიხარჯა 7 წელიწადში რომ გავასაშვალოთ ჩვენი ბიუჯეტი აი ამ 7 წლის განმავლობაში გამოდის სადღაც 8.5 ანუ ეთყობა რაიმე 8 მილიარდი ჩვენს გზებს ამ 8 მილიარდიდან დაახლოებით 2 მილიარდი არის ესა თქვა უტენდეროდ მიღებული შეკვეთებიდან ხელისუფლებასთან დაახლოებული ადამიანების მითვისებული ფული 35% პირდაპირ ასე თქვა ხელშეკრულებით თუ შეკვეთით ხდება ასე თქვა ტენდერებში ან ესეც კორუფცია პირდაპირ კორუფცია მარტო ის არა ჯიბეში ვიღაცას ქრთა მიჩაოდო ჩვენთან კორუფცია შეავარნაძის დროს გაიგებებული იყო ქრთამთან ჯიბეში რომ ფულს უდებდნენ ახლა კორუფცია არის პრივილეგიების და მდგომარეობის გამოყენება საკუთარი ბიზნესებისათვის. ეს იმას ნიშნავს, რომ ეკონომიკა ასეთ ვითარებაში ვერ განვითარდება და ბუნებრივია, რომ ჩამოგვიერთვა ჩვენ ლიდერის როლი ჩვენს რეგიონში. ხო არ გვიჩნდება. უკვე სომხეთი გვასწრებს მიმზიდველობით. საქართველოს რაღაც ჩამორჩენილი ქვეყანა გახდა თავისი იდეოლოგიით, თავისი სომხეთველობით, რა თემებზე ლაპარაკობთ, ანუ პროგრესი, რაღაც შარმი, დასავლურობა, სითამამე, სიხალასე დაიკარგა. აი ამ ყველაფრიდან გამომდინარე, ჩდება საფრთხე დავკარგოთ ადგილი იმ ელიტარულ ათეულში, რომელზეც წლები დაგვჭირდა და საკმაოდ მტკივნეული რეფორმები, საიმისოდ რომ ისულიყავით გულისხმობ სოფლიო ბანკში მოწინავე პოზიციებს. დიახ, ეს ინდექსი იმდენად მყარად იქნა შემოსული, რომ ჩვენ სოფლიო ათეულში შევედით აი მეტეორი ვთქვათ და მე მახსოვს მე სინგაპურში როდესაც პირველ რიგში მოხდით ათეულში იმაში იყო სავალუტო ფონდის და სოფლიო ბანკის წლიური შეხვედრა და ეს ისტორიული მოვლენა იყო წარმოუდგენელი იყო საქართველოს სადღაც 140 ადგილზე ჩვენ ეს შევინარჩუნეთ შემდეგ მოხდა ამ ხელისუფლების დროს პირველი უკუსლა და უცბად მერვე ადგილზე მყოფი გადავარდით 24 ადგილზე მაგრამ აი სწორედ იმას რაც თავში ვთქვი იმ საფუძველ ჩაყრელი ასე ვთქვათ იმ რეფორმებისა რომელსაც ვერ შეცვლი ხომ გადასახადების შემცირება თავისუფალი ეკონომიკა არა საბაჟო არ არის ტელეფონებით გადასახადს იხდი კორუფცია მოისპო მაშინ ამ სისტემაში და ჯერჯერობით საბედნიერო როცა გადასახადო და ასე შემდეგ ძველებური შევარდნაძის დროს არ დაბრუნები ამიტომ ეს ყველაფერი არსებობს და ბუნებრივია ამის შემდეგ სხვა რისკებიც არის ესეთ აქედანაც თუ ამოვარდით ასე ვთქვათ ბუნებრივია რომ საქართველოს მაშინ ნელ-ნელა უკვე მცოცავ უკუსლას დაიწყებს მაგრამ თავარი მაინც რომ შევაჯამო ძალიან მოკლედ ამ ინდექსების გაუარესების სურათი ასეთია რომ საქართველოს ხელისუფლებას ამ ხელისუფლებას არ აქვს არავითარი რესურსი, არც საკადრო რესურსი, ადამიანები ხო არ აყავთ. ვინ უნდა მოიყვანონ? გარედან არავის არ უნდა მოსვლა. მინისტრები ხელახლა მოყავთ. ვინც არიან ამათ, საიდან აქვთ იდეები? რა იდეებით სულდგმლობდნენ? ვინ არის იდეების ლოკომოტივი საქართველოს მთავრობაში? ხო რა, ოროსანი მინისტრები არიან, სამწუხაროდ ცულუკიანსო უსვენდი. აგერ ისავე გახახილი ჯინსებით მივიდა სახალხო დამცველის წარმომადგენელი ციხეშიო. მე სახალხო დამცველს უნდა უთხრა ყოჩი ახლა ძალიან მაგარი ბიჭი ყოლიათ, ვინც ციხეში შევიდა 4 საათი ელაპარაკა პატიმარს. ისე მოაწონა თავი, ისე გულახდილი და სანდოობით ურთიერთობაში შევიდა, რომ ჩაის დაალევინა, საკუთარი შოკოლადის მისცა, საკუთარი საპირპარისოს გამოაყენებინა. ეს არის მუშაობა. და ნაცვლად იმისა, რომ მადლობა უთხრა, რომ აი ესეთი თანამშრომლები ყავს, რომელიც დახურულ სისტემაში შედის და იწვევს ნდობას, გამოდის ხალის შუა საუკუნეებრივი იდეები და ეუბნება. ან აი სხვა თემაა, მაგრამ მაინც მის ქვეშ ვარ, განწყობილების ქვეშ გუშინ ქალბატონ ლომჯარიას გაუბაზრა ასე ვთქვათ უხეშად ვთქვათ ვის შეხვდა როგორ შეიძლება ჩანაწერები გამოიტანა დანაშაულია და ვის შეხვდა კონფიდენციალური ინფორმაცია გამოვა გარეთ და ისაა შეხვდა მანუელ მერაბიშვილს ესე იგი ლომჯარია ეს არის ნაციონალია ხო აი ასეთი ასე ვთქვათ ეს მოდის თუნდაც აბსოლუტურად ნეიტრალურ არაეკონომიკური კუთხით ანუ იდეების ვერ დაიბადება ამ თავრობაში ვერ შეიძლება ვერ განახორციელება ასევე თავიდანვე ამ განცხადებასთან კავშირებით ვიყავით თქვენთან სოლიდარული. უბრალოდ ეს თემა კვლავ გახდა ახლა აქტუალური, ან ამახსენა ეს შესავალში იყო თქვენი დამოკიდებულება ფრონტერას кейსის მიმართ. ფაქტიურად მაშინ მახსოვს რომელიღაც ედიტორიალში გავიტანენ კიდეც და რომანი ვახსენე, რომ დამოკიდებულება და მიმართებები სწორია, იმიტომ რომ როცა ადამიანი დეტალებში იცნობს სიღრმისეულ თემას. ჩვენთვის ლობინგი უცნობი არ არის. მით უმეტეს პარლამენტში ჩვენთან ახლა კლასიკური გაგებით ეს
არ მოქმედებს და არ მუშაობს, მაგრამ ფაქტია, რომ ერთ-ერთი კორესპონდენციის ნაწილიც ეს იყო. დღეს რა დამოკიდებულება აქვს ამ თემის მიმართ და ამ ფრონტერას кейსთან დაკავშირებით? რაიმე შეიცვალა ბატონო მან? მოდით, როგორ გაჩნდა ამ წელში ფრონტერა და როგორ დაიხვია ხელზე ეს წარუმატებელი ამერიკული ფირმა საქართველოს მთავრობამ. აი ამერიკელმა კონგრესმენმა ოკლაჰომადამ გამოგზავნა წერილი და ის იცავს ამერიკულ კომპანიას, მან შეიძლება დეტალები არ იცის, ფრონტერა არის 20 წლის განმავლობაში, რომელსაც რაოდენიმე მოგება არ მოუტანია და გაკოტრდა ფრონტერა და ლონდონის ლისტინგიდან ამოიღეს და 1 წლის წინათ წერდი, რომ ფრონტერა აცხადებს, რომ საქართველოში არის იმაზე დიდი გაზის მარაგი, ვიდრე აზერბაიჯანში და ვიღაცა ამას ხურს მოკრავს და გონია რომ აი ეხლა რაღაცა ახალი რაღაც იწყება და მე მოტყუებული ჰეჯფონდები რაღაც აქციებს იყიდიან და ამით ასე თქვა წუწაობს, რა ვიცი, ასეთ შეფასება იყო ჩემი მაშინ ფრონტერასადმი და არაზოს არ ვიყავი ამ კომპანიასადმი მე კეთილგანწყობილი, იმიტომ გამომდინარე იქიდან, ეხლა საქართველოს 3 მილიარდ ნახევარ დოლარს ედავება, წარმოგიდგენია? და მივიქით და არბიტრაჟია საქმე, მაგრამ ამერიკელი კონგრესმენის წერილში ფრონტერა იყო როგორც ერთი პატარა მაგალითი, 99% ეხებოდა სხვას, მაგრამ მოდით ერთი წუთი თუ მომცემთ დროს, ვიცით ჩემი დრო, ამერიკელმა ერთ-ერთმა კონგრესმენმა და საქართველოსთვის სანქციების დაწესება მოინდომა, სავსებით სამართლიდან წარმოუდგენელი რამ მოხდა ფილიპ მორის სასამართლოში, ჩვენ სასამართლომ, რომლის მოსამართლე დღეს არის უზენაესი სასამართლოს წევრი და ახლა აირჩია პარლამენტმა, დაუწესა დაახლოებით 300 თუ 350 მილიონიანი ჯარიმა. 20 წლის განმავლობაში შენო იაფად შემოქონდა საქართველოში საქონელია დემპინგურ ფასებზეო და ამ მეორე იყო აგერ კალამოისკი იცით უკრაინის ოლიგარქი და კალამოისკის პარტნიორი ამერიკელი იყო და იყიდეს ფერო, იყიდეს ჭიათურა და 350 მილიონი დაუჯდა და წაართვეს ეს ფაქტობრივად და დღეს ადმინისტრაცია მართავს ივანიშვილის დანიშნული ადამიანი და ჭიათურაში და ფეროში ეკოლოგიური ასე ვთქვათ საბაბით მართვაში შეიყვანა სახელმწიფომ თავისი ხალხი და დღემდე ეს მართავს და მესამე ფირმა იყო სწორედ ფრონტერა და საქართველოში ბიზნესის შევიწროების საკითხზე სანქციის დაწესება მოითხოვა მგონი რასელი იყო გვარი გენერალი იყო საკმაოდ ისეთი ოკლაჰომას დეპუტატი. ერთი საკითხი მოგვარდა მაშინ გახსოვთ ფადიასნევად ახლა მთელი ამბები ჩვენს ყველამ და ვამბობთ რომ წარმოუდგენელი რამაა რაც ხდება ამ ბრიტიშ ამერიკან ტობაკოს ირგვლივ ეს თემა მოიხსნა კალამოისკიმ ამ ხელისუფლებასთან დაალაგა ურთიერთობები და უკვე არა პროტესტებს და მის ბიზნესს ვიღაც სხვები მართავენ და ალბათ აუბრუნებენ მინაიდან უკრაინაში რაღაც ხელისუფლება შეიცვალა და შემორჩა ამ სიის ერთ-ერთი პატარა მონაწილე ფრონტერა, რომელსაც აქ დავა საქართველოსთან და ახალი დეპუტატი, რომელიც კონგრესში, ახალი კონგრესმენი, ოკლაჰომადან მისი მემკვიდრის საქმეებით ხელახლა გამოვიდა წინ და ამანაც მოითხოვა, მაგრამ არა მარტო ამის გამო. ის პირდაპირ ამბობს, რომ უკან დახევა დემოკრატიულ პროცესებში, საქართველოს ხელისუფლებაში, ძალაუფლების მიტაცება და ასე შემდეგ და ერთ-ერთი ბიზნესი რო საშინელ მდგომარეობაშია და ივანიშვილი ყველა ბიზნესს მართავს, იციან ამერიკელებმა. ოღონ ისაა ინფორმაცია არასწორად აქვს მიწოდებული, ესეც სასაცილოა, ხო? ინფორმაციის არასწორ მიწოდებას არგუმენტად იყენებენ. მაშინ საელჩო რატო ყავს? ჩვენ საელჩო უკნარო ყოფილა თუ ინფორმაციას უკეთესად აწვდის არასამთავრობოები. ან თურმე ამერიკაში, ამერიკის საელჩო თბილისში არ არსებობს, თუ შეურაცხყოფას აყენებს ამერიკის საელჩოს, რესპუბლიკური პარტიას და NDI-ს და ასე შემდეგ. ანუ მოკლედ ეს ისტორია იყო და ფრონტერა დაიხვიეს ხელზე ამერიკელი კონგრესმენის გასაშავებლად. სინამდვილეში ზოგადად ბიზნეს გარემო აღწერა იმ კაცმა და მეორე დავამთავრებ, ხედავ ეს 4 განცხადება, ერთი იყო ერთი ადამიანი იყო საქართველოში მეგობართა ჯგუფის თავმჯდომარე 4-ეული მეორე იყო ნატოს საპარლამენტო ასამბლეის თავმჯდომარე ანუ ლიდერები ამერიკის კონგრესში საგარეო ურთიერთობების ის ხალხი რომელსაც საგარეო ურთიერთობა მიყავს ხოლო ამ ჩვენს პარლამენტში საგარეო ურთიერთობა არ არის რაც ჯუგოშვილი და ესენი გაყარეს ფაქტობრივად ადამიანები არ არიან რომელსაც ელემენტარულად პოლიტიკაზე შეუძლიათ ლაპარაკი და დღეს რომ ევროკავშირში ხალხი მიდის თავის ცხოვრებაზე პოლიტიკაზე არ უსაუბრიათ რა უნდა წარმოადგინოს საგარეო სფერო პარლამენტში ადამიანებმა რომელსაც გაგებაში არ არის პოლიტიკაში აი ესაა საქართველოს პარლამენტი პარალიზებულია, მთავრობა უსაქმურია, პერსპექტივა ნული, იდეების გაჩენის და გენერების შანსი ნული და მოსახლეობას ვეუბნები და ამომრჩეველს. რა უნდა შეიცვალოს? ისეთი რომ გაჩნდეს იდეა და გაჩნდეს მოტორი და გაჩნდეს ორგანიზაციული უნარი რომ რაღაცა დაიძრას ქვეყანაში. არაფერი. დამთავრდა ეს ხელისუფლება. აი ეს არის ვერდიქტი. მადლობა ბატონ რომან მობრძანებისთვის. პარლამენტარი რომან გოცირიძე იყო ჩვენთან ერთად და ეხლა ჩვენ შემდეგ თემაზე გადავდივართ, რომელსაც ჩვენი კოლეგა გიორგი მოლოდინიშვილი გაუძღვება. ავიაციის თემას ხსნით ამ ბლოკში და გავაგრძელებთ რამდენიმე წუთში. მას შემდეგ რაც საქართველოს ავიაციის ბაზარზე დაბლ ბიუჯეტიანი კომპანიები გამოჩნდნენ, სიტუაცია ნელ-ნელა რადიკალურად შეიცვალა. საინტერესოა, ვინ ფლობს
გვაქვს დღეს საქართველოში არსებულ მგზავრთნაკადის ყველაზე დიდ წილს. საქართველოს ავიაციის სააგენტოს ინფორმაციაზე დაყრდნობით ლევან თაღიაშვილმა თქვენთვის სიუჟეტი მოამზადა. საქართველოს ბოლო რამდენიმე წელია ტურისტების რაოდენობის კუთხით რეკორდზე ამყარებს და ეს ყველაფერი შესაბამისად მგზავრთნაკადზეც აისახება. განსაკუთრებული პოპულარობით ბიუჯეტური ავიახაზები სარგებლობენ და საქართველოში ავიაგადაზიდვების ბაზრის დიდი წილიც სწორედ მათზე მოდის. ჯამურად დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანიის წილმა შარშან 16%-ს მიაღწია, როცა 2018 წელს ეს რიცხვი 12% იყო. ალბათ არ გაგეკვირდება თუ გეტყვით, რომ რეგულარული და მრავალჯერადი ჩარტერული რეისებით გადაყვანილი მგზავრების რაოდენობის პროცენტული წილის მიხედვით პირველ პოზიციაზე ვიზიარია, რომელიც საქართველოში 2012 წლიდან ოპერირებს და ლიდერის პოზიციაზე უკონკურენტოა. ის გასულ წელს 825,290 მგზავრს მოემსახურა, რაც სწორედ ზემოთ ნახსენებით 16%-ია. მეორე პოზიციაზეა Turkish Airlines-ი, რომელიც დაახლოებით 250,000 მგზავრით ჩამორჩება პირველ ადგილს. ის თითქმის მთელი მსოფლიოს მასშტაბით დაფრინავს, მათ შორის პარიზში, რომში, სტამბოლში, ბერლინში და ასე შემდეგ. მესამე ადგილს უკვე ქართული კომპანია Georgian Airways იკავებს 500,482 მგზავრით, რაც ბაზრის 10%-ია. Georgian Airways-ი პირველი ქართული ავიაკომპანიაა, რომელიც დამოუკიდებელ საქართველოში შეიქმნა და დღემდე ერთ-ერთ მოწინავე პოზიციებს იკავებს. თუმცა ბოლო პერიოდში ფინანსური პრობლემების გამო ევროპაში მისი ფრენების რაოდენობა შემცირებულია. რეიტინგის მეოთხე ადგილზე უკრაინის საერთაშორისო ავიახაზებია, რომელმაც 207,588 მგზავრი გადაიყვანა და ცხადია ძირითადად უკრაინის მიმართულებით შეასრულა ფრენები. ხუთეულსკი Fly Dubai ხურავს 204,364 მგზავრით, რომელიც მცირედით ჩამორჩება უკრაინის ავიახაზებს და ასევე ბაზრის 4%-ს იკავებს. ნახოთ როგორია პროცენტული თანაფარდობა ქართულ და უცხოურ ავიაკომპანიებს შორის. აქ უცხოური ბრენდები ბაზრის თითქმის სრულ ნაწილს ფლობენ და ქართულ კომპანიებს მხოლოდ 11% უკავიათ, რაც ნიშნავს, რომ 2019 წელს ადგილობრივი ავიახაზები 565,779 მგზავრს მოემსახურა. საინტერესო იქნება უკვე მომავალი წლის რეიტინგი, რომელსაც ირლანდიური Ryanair-ი დაემატება. გამომდინარე იქიდან, რომ მისი ფრენები დაბალბიუჯეტიანი იქნება და თან თბილისიდან განხორციელდება, დიდი ალბათობით პირველივე წელს ბაზრის საკმაო მოცულობას დაიკავებს. იზრდება მოთხოვნა და აუცილებელია აეროპორტების მზაობაც იმისთვის, რომ უფრო მეტი მგზავრი მივიღოთ. გამდიდრდეთ და რეგიონის ნამდვილი ჰაბი გავხდეთ. ავიაციაზე უსაფრთხო ფრენებზე გავაგრძელებთ რამდენიმე წუთში საუბარს, უდრე გიორგი მოლოდინაშვილი და მისი სტუმარი სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს ხარისხისა და უსაფრთხოების მართვის დეპარტამენტის უფროსი თამარ უტიძე შემოგვიერთება. საქმიანი დილის მაყურებლისათვის საინტერესო მასალას მარიამ ადამიანმა გვესწრებთ, რომელმაც მოამზადა ინფორმაცია, რატომ იყო ავიაციაში მაგალითად 2019 წელი გამორჩეული. რეკლამის შემდეგ მოგიყვებით. როგორ იყო 2019 წელი ავიაციაში, როგორც დაგკვირდით, ამ თემაზე მიმოიხილავს ახლა საინტერესო ინფორმაციებს მარიამ ადამიანმა. როგორც უცხოური მედია წერს, ეს იყო პერიოდი კაცობრიობის ისტორიაში მესამეჯერ, როდესაც ფატალური შემთხვევების და მსხვერპლის რაოდენობის მკვეთრი შემცირება დაფიქსირდა, თუმცა დანაკარგები სამწუხაროდ მაინც იყო. როგორ აჯამებენ ექსპერტები გასულ წელს, რომელია მსოფლიოში ყველაზე უსაფრთხო და ასევე ყველაზე ცუდი წელი, ამ აჩვენებლების გათვალისწინებით მარიამი მუშაობდა თემაზე, ახლა ის გვერდება პირდაპირ ეთერში და გაგვაცნობს დეტალებს. მარიამ დილა დილამშვიდობის ანა 20 ავიაკატასტროფა და 280-მდე დაღუპული ჯამში ასეთია 2019 წლის მონაცემები მსოფლიოში, რომლის მიხედვითაც გასული წელი კომერციული ფრენების ბოლო 74 წლის განმავლობაში ყველაზე უსაფრთხო პერიოდად შეფასდა. ნიშნავს თუ არა ეს ფაქტი იმას, რომ თანამედროვე სამყაროში ჩვენი ფრენა გაცილებით უსაფრთხო და დაცული გახდა და რამდენად დაზღვეულები ვართ კატასტროფისგან. ამ კითხვაზე პასუხს ბოლოს გაგცემთ, მანამდე კი ფაქტებს გადავხედოთ და ყველაზე დიდი ტრაგედიები გავხსენოთ, რაც 2019 წელს გვახსენდება. ერთ-ერთი მათგანი არის 10 მარტი, როდესაც ადგილობრივი დროით 8 საათზე და 54 წუთზე თვითმფრინავი Boeing 737 Max-ი აფრენიდან ზუსტად 6 წუთში ჩამოვარდა. ბორტზე 159 მგზავრი და ეკიპაჟის 8 წევრი იმყოფებოდა, რომლებიც ადის-აბებადან კენიის დედაქალაქ ნაირობისკენ ასრულებდნენ რეგულარულ ფრენას. ტრაგედიის შედეგად 157 ადამიანი გარდაიცვალა ჯამში. ენებით გაირკვა თუ არ ვცდები, რომ ამ ბორტზე დაღუპულებს შორის იყვნენ იგივე გაეროს თანამშრომლები, სიცილიელი მაღალჩინოსნები და სლოვაკი დეპუტატი ოჯახის წევრები. თუ იყო დამატებითი
დამატებითი ინფორმაციები ამ ყველაფერზე. ასეა და უმეტესობა იუნესკოს პროექტის ფარგლებში კენიაში მიემგზავრებოდა, ასევე ცნობილი გახდა ისიც, რომ ბორტზე 33 ეროვნების მგზავრი იმყოფებოდა, თუმცა ამ ტრაგედიამდე ერთი დღით ადრე კოლუმბიის ცენტრალურ რეგიონში ავარიული დაშვების მცდელობის დროს მოხდა ასევე ავიაკატასტროფა. ბორტზე 14 ადამიანი იმყოფებოდა და ვერც ერთი მათგანი ვერ გადარჩა სამწუხაროდ. დაღუპულთა შორის კი ერთ-ერთი ქალაქის მერიც იყო, ხოლო 2019 წლის ბოლო მასშტაბური კატასტროფა 27 დეკემბრით თარიღდება, როდესაც სამგზავრო თვითმფრინავი ალმაატის აეროპორტში ჩამოვარდა, ხოლო მომხდარის შედეგად ბოლოს გავრცელებული ინფორმაციის მიხედვით დაიღუპა 14 ადამიანი და 35 დაშავდა. ეს არის გასული წლის ყველაზე გახმაურებული ავიაკატასტროფები, თუმცა მთლიანობაში სამოქალაქო სამგზავრო და სატვირთო ფრენების დროს ჯამში 20 შემთხვევა დაფიქსირდა, რომლის შედეგადაც სამწუხაროდ 293 ადამიანი დაიღუპა. ეს მაჩვენებლები კი მიუთითებს იმაზე, რომ დანაკარგების მიუხედავად მაინც 2019 საავიაციო სფეროში ერთ-ერთი ყველაზე უსაფრთხო წელი იყო. და ამ ყველაფრის ფონზე, როცა 2019 წელი იყო ერთ-ერთი უსაფრთხო, მაინც რომელი არის ყველაზე უსაფრთხო მაჩვენებლით აღიარებული ავიაციის სფეროში მოწინავე პერიოდი, შეგვიძლია თუ არა გამოვყოთ ამ სამეულიდან. კი, რა თქმა უნდა, ანა ყველაზე უსაფრთხო 2017 წელი დასახელდა 10 ავიაკატასტროფითა და 54 დაკარგული სიცოცხლით. ალბათ გაინტერესებთ ყველაზე ტრაგიკული წელიც და ამიტომ აქვე გეტყვით, რომ გარდაცვლილი ადამიანების მიხედვით 1972 წელი გამოიკვეთა, როდესაც 65 ავიაკატასტროფის შედეგად 2472 ადამიანი დაიღუპა, ხოლო ავიაკატასტროფების სიმრავლის მიხედვით 1958 წელი გამოიკვეთა, ამ პერიოდში მსოფლიოს 80 კატასტროფა ახსოვს, ასე რომ ისევ დასაწყისში დასმულ კითხვას რომ დავუბრუნდეთ, რამდენად უსაფრთხოა დღეს ფრენა, თავისუფლად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ავიაციის სფეროში უსაფრთხოების თვალსაზრისით პროგრესი გვაქვს და დღეს გაცილებით დაცულები ვართ, თუ სხვა გარემო პირობები არ შეგვიშლის ხელს, მაგრამ გარანტიები ცხადია, ნულია, რადგან სწორედ ამ პროგრესის მიუხედავად 2018 წელი მაინც ავიაკატასტროფების მიხედვით გამორჩეულად ცუდი იყო, ასე რომ ცხადია დაზღვეული არავინ არის უბედური შემთხვევებისგან, თუმცა თანამედროვე ტექნოლოგიების ეპოქაში რისკები მაინც მცირეა. ასეთია 2019 წლის შეჯამება ავიაციის მიმართულებით, რაც შეეხება მიმდინარე წელს, ფაქტია, რომ 8 იანვარს თეირანში მომხდარი კატასტროფის შემდეგ უსაფრთხო წლებს შორის 20 უკვე ვეღარ მოხდება და ბოლოს მაპატიეთ თუ ოდნავ მაინც დაგამძიმეთ დილიდან ნეგატიური ინფორმაციით, ხოლო მიუხედავად იმისა, რომ ავიაკატასტროფები მსოფლიოში განსაკუთრებულ ყურადღებას იპყრობს, თვითმფრინავი ჩვენთვის ცნობილ ყველა სხვა სატრანსპორტო საშუალებების შორის ყველაზე უსაფრთხოა. ამის შესახებ დეტალები კი უკვე შეგვიძლია ვნახოთ ჩვენ სიუჟეტში. კაცობრიობის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი გამოგონება უდაოდ თვითმფრინავია. წარმოიდგინეთ, რამდენიმე ასეული ტონა მეტალი რამდენიმე კილომეტრ სიმაღლეზე ეკიდება და რამდენიმე ასეული კილომეტր/საათის სიჩქარით მიფრინავს. რომ არა თვითმფრინავი ჩვენ ძალიან დიდ დროს მოვანდომებდით ამერიკის შეერთებულ შტატებამდე, ავსტრალიამდე ან თუნდაც ევროპის ნებისმიერ ქვეყანამდე ჩაღწევას. ახლა კი მსოფლიოს ნებისმიერ წერტილში ჩასვლას ერთი დღეს არ სჭირდება და ეს ყველაფერი სულ რაღაც 1903 წელს დაიწყო, როდესაც ძმებმა რაიტებმა პირველად შექმნეს მართვადი თვითმფრინავი. ალბათ ისინი ძალიან იამაყებდნენ, როცა გაიგებდნენ, რომ მხოლოდ ამერიკის შეერთებული შტატების ცაზე დღეში 100,000 თვითმფრინავი დაფრინავს. როგორ ფიზიკის რა კანონები უშვებს, რომ 560 ტონიანი Airbus A380-მა ცაში უპრობლემოდ მეტიც კომფორტულად იფრინოს. სანამ კონკრეტულად ფიზიკის კანონებზე გადავალთ, არ უნდა დაგვაუწყდეს, რომ თვითმფრინავების ახლანდელი უსაფრთხოება უმეტესად განპირობებულია იმ კატასტროფებზე ნასწავლის შეცდომებით, რაც კი ფრენების ისტორიაში მომხდარა. უამრავი მგზავრი შეწირა იმას, რომ დღეს ჩვენ უსაფრთხოდ გვეფრინა. ალბათ უმეტესობა ჩვენგანს მანქანაში ჯდომის უფრო ეშინია, ვიდრე თვითმფრინავში. სტატისტიკის მიხედვით თითოეულ ადამიანს ავიაკატასტროფაში დაღუპვის შანსი 29 მილიონში 1 აქვს. ავიაციის ისტორიაში კატასტროფები ყველაზე ხშირად 1970-1980-იან წლებში ხდებოდა, რადგან უსაფრთხოების სისტემები არ იყო საკმარისად განვითარებული. თანამედროვე თვითმფრინავებში კი ყველაფერი პირიქითაა, რაც ტექნიკურ ხარვეზებსა და პილოტის შეცდომას მინიმუმამდე ამცირებს. რაც შეეხება მთავარ კითხვას, შეიძლება თუ არა რომ თვითმფრინავი турბულენტობის გამო ჩამოვარდეს, პასუხი არის კი, მაგრამ ასეთი რამ ძალიან იშვიათად ხდება. თანამედროვე თვითმფრინავები ძალიან ძლიერ турბულენტობასაც გაუძლებენ. ბოლო შემთხვევა, როდესაც турბულენტობის დროს მოქცეულმა თვითმფრინავმა კატასტროფა განიცადა 16 წლის წინ, 2001 წლის 12 ნოემბერს მოხდა, ისიც პილოტის შეცდომის გამო. ასე რომ ნუ შეგაშინდებათ, იფრინეთ, იმოგზაურეთ და ნახეთ, რაც შეიძლება მეტი ღირსშესანიშნაობა მსოფლიოს გარშემო თქვენი ცხოვრების განმავლობაში, რომელიც ისია თუ ასია, მაინც შეზღუდულია.
მისახვედრი არ უნდა იყოს, რომ საუბარს გიორგი მოლოდინაშვილის რუბრიკაში უსაფრთხო ფრენაზე ვაპირებთ და დღეს მისი სტუმარია თამარ უტიძე, სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს ხარისხისა და უსაფრთხოების მართვის დეპარტამენტის უფროსი, რომელსაც მივესალმები, მოგესალმები გიორგი. მოგესალმები დილა მშვიდობის. მივესალმები ჩვენს ტელემაყურებელს და დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ისეთ მნიშვნელოვან სტრატეგიულ თემაზე, როგორც არის საავიაციო უსაფრთხოება და ზოგადად ფრენების უსაფრთხოება, საკითხი, რომელიც არის და რომელზეც დგას მთლიანად საავიაციო ინდუსტრია, რამე თუ თითოეული შეცდომა დაშვებული ფრენების უსაფრთხოების კუთხით, ეს ჯდება ადამიანის სიცოცხლის და ჯანმრთელობის ფასად. 2019 წელს გამოქვეყნებული რეიტინგების მიხედვით 5 ყველაზე უსაფრთხო ავიაკომპანია დასახელდა, რომლის სათავეშიც დგას კანტასი, ავსტრალიის ავიახაზები, რომელსაც 68 წლის არსებობის განმავლობაში არც ერთი ავიაკატასტროფა არ ქონია, რომელსაც ადამიანის სიცოცხლე შეეწირა. მომდევნო ადგილზეა ავიაკომპანია Air New Zealand, მესამე ადგილზეა Eva Air ტაივანიდან, მეოთხე ადგილზეა Etihad Airways არაბთა გაერთიანებული საემიროებიდან, ხოლო მეხუთე ადგილს იკავებს კატარის ავიახაზები, რომელიც ასევე საქართველოში დაფრინავს. ჩვენ ამ თემაზე ვისაუბრებთ ადამიანთან, რომელსაც აქვს ძალიან დიდარი გამოცდილება ავიაკომპანიაში მუშაობის და იგი ბოლო 8 წლის განმავლობაში ხელმძღვანელობს უმნიშვნელოვანეს დეპარტამენტს სამოქალაქო ავიაციის სააგენტოში და მე მივესალმები თამარ ლუტიძეს. თამარ, დიდი მადლობა რომ მონაწილეობთ დღეს ჩვენ რუბრიკაში. მოგესალმები გიორგი, მადლობა რომ მომიწვიე, მივესალმები თქვენს მაყურებელს და ვეცდები გავცე პასუხი შენს ყველა შეკითხვას. დიდი მადლობა. თამარ, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც ხდება ავიაკატასტროფები, ადამიანებს უბძაფრდებათ განწყობები ავიაკომპანიების უსაფრთხოების და ზოგადად ფრენების უსაფრთხოების მიმართ. განსაკუთრებით, როდესაც მოხდა ბოლო შემთხვევა თეირანში, როდესაც ჩამოვარდა უკრაინის ავიახაზების თვითმფრინავი, ხშირი იყო შემთხვევა, როდესაც მაგალითად მე მისვავდნენ შეკითხვას, თუ რომელი ავიაკომპანია არის უფრო უსაფრთხო, რომელი ავიაბილეთით უნდა ისარგებლო, დარწმუნებული ვარ, შენც გისვავდნენ ამ შეკითხვას. და მოდი ვისაუბროთ ამ თემაზე, რამდენად მნიშვნელოვანია ფრენების უსაფრთხოება, რა სისტემები მუშაობს ავიაკომპანიების ფარგლებში, რომ შენარჩუნებული იქნეს მაქსიმალური უსაფრთხოება ფრენების და რა საზომით იზომება ზოგადად ავიაკომპანიის უსაფრთხოების დონე. მადლობა შეკითხვისთვის გიორგი. ესე იგი, ფრენის უსაფრთხოება სტატისტიკა ვნახეთ წინა სიუჟეტში და როგორც ხედავთ, წლიდან წლამდე უმჯობესდება. ეს იმას ნიშნავს, რომ თვითონ სისტემას ავიაციის ინდუსტრია მუდმივად ზრუნავს იმისთვის, რომ ფრენის უსაფრთხოება გაუმჯობესდეს. სისტემა თვითონ აწყობილი ძალიან ლოგიკურად და თითოეული მისი კომპონენტი არის მიმართული ფრენის უსაფრთხოების გაუმჯობესებისკენ. დავიწყოთ თუნდაც საჰაერო ხომალდით. ნებისმიერი ახალი ტიპის საჰაერო ხომალდი სანამ ის შევა ექსპლუატაციაში, გადის ტიპის სერტიფიცირებას, რომელსაც ატარებენ მსოფლიოს მოწინავე საერთაშორისო საავიაციო ორგანიზაციები და იღებენ ტიპის სერტიფიკატს, რაც ადასტურებს, რომ ამ საჰაერო ხომალდს გააჩნია უნარი, რომ უსაფრთხოდ შეასრულოს ფრენები. ტიპის სერტიფიკატის მიღების შემდეგ ის შედის ექსპლუატაციაში, თუმცა ამით არ სრულდება მის საფრენოსნოდ ვარგისობაზე ზრუნვა. ეს საჰაერო ხომალდი მუდმივად გადის ზედამხედველობას და ტექნიკურ მომსახურებას რეგულარულად, რომ შეინარჩუნოს საფრენოსნო ვარგისობა. თითოეული სპეციალისტი, რომელიც ჩართულია ამ დარგში და ემსახურება საჰაერო ხომალდს, დაწყებული ფრინავით, ბორტგამყოლით, ტექნიკოსით, რომელიც ემსახურება საჰაერო ხომალდს, საჰაერო მოძრაობის მეთვალყურე, რომელიც არეგულირებს საჰაერო მოძრაობას. თითოეული ეს სპეციალისტი აკმაყოფილებს უამრავ სტანდარტს და მხოლოდ ამ სტანდარტების დაკმაყოფილების შემდეგ იღებს ავიასპეციალისტის მოწმობას და ეძლევა უფლება, რომ განახორციელოს თავისი გადის ურთულეს სერტიფიცირების აუცილებლად გადის სერტიფიცირების პროცესს და ამის შემდეგ ეძლევა მას უფლება, რომ განახორციელოს თავისი უფლებამოსილება. ასევე ავიასაწარმოები, რომლებიც ჩართული არიან სამოქალაქო ავიაციაში, აეროპორტი, აეროდრომი, საჰაერო მოძრაობის მომსახურების მიმწოდებელი, ავიაკომპანია, ნებისმიერი ეს ორგანიზაცია, ტექნიკური მომსახურების საწარმო. ყველა ეს ორგანიზაცია გადის საკმაოდ ხანგრძლივ და ძალიან რთულ სერტიფიცირების პროცესს. სერტიფიცირების პროცესში ისინი ადასტურებენ, რომ აკმაყოფილებენ ეროვნულ მოთხოვნებს, რომლებიც თავის მხრივ საერთაშორისო მოთხოვნების გათვალისწინებით არის შემუშავებული. ეროვნული მოთხოვნების დაკმაყოფილებას ისინი ადასტურებენ წინასწარ ჩვენთან შეთანხმებული პროცედურებით, სამოქალაქო ავიაციის სააგენტოსთან შეთანხმებული პროცედურებით.
და მხოლოდ აი ასეთი რთული სერტიფიცირების პროცესის შემდეგ მათ ეძლევათ უფლება, რომ განახორციელონ საავიაციო საქმიანობა. გარდა იმისა, რომ ისინი ექვემდებარებიან სერტიფიცირებას, მათზე ხორციელდება მუდმივი ზედამხედველობა, რომელიც უზრუნველყოფს იმას, რომ ორგანიზაცია, რომელიც სერტიფიცირებულია სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს მიერ, მუდმივად აკმაყოფილებდეს მოთხოვნებს. ამ საკითხს ცოტა მოგვიანებით შევეხებით, თუმცა ასევე უნდა აღვნიშნოთ, რომ როდესაც ავიაციო საწარმოები, ეს იქნება აეროპორტი, ავიაკომპანია თუ სხვა საწარმო, როდესაც იწყებენ თანამშრომლობას და დებენ ხელშეკრულებას, ასევე ერთმანეთს ამოწმებენ, აკეთებენ ერთმანეთის აუდიტს, არა ერთჯერადად, არამედ რეგულარულად და რეალურად წუნდებიან თუ რამდენად უსაფრთხოა ესა თუ ის ავიასაწარმო, რომ ითანამშრომლონ და განახორციელონ მგზავრის მომსახურებაა თუ ეს იქნება საჰაერო ხომალდების მომსახურება. როგორც ვიცით, ფრენების უსაფრთხოების კუთხით ძალიან მნიშვნელოვანია გზავრების მოქმედება და მგზავრების ქცევა მას შემდეგ, რაც ისინი ადიან საჰაერო ხომალდის ბორტზე. ხშირ შემთხვევაში ჩვენ მოდი ვთქვათ პირდაპირ, რომ არ ვაქცევთ ხოლმე იმ საავიაციო უსაფრთხოების ინსტრუქციებს ყურადღებას, როდესაც ავდივართ საჰაერო ხომალდის ბორტზე, იმდენად აღფრთოვანებულები ვართ ხოლმე საჰაერო ხომალდზე, როდესაც ავდივართ, თუმცა ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რამე თუ ჩვენ მოქმედებაზე დიდწილად არის დამოკიდებული კონკრეტული ფრენის უსაფრთხოება და რამდენად წარმატებით ჩავალთ ჩვენ A პუნქტიდან B პუნქტში. მოდი აუხსნათ მგზავრებს თუ რაზე უნდა გაამახვილონ ყურადღება მათ ფრენების უსაფრთხოების კუთხით და რა ინსტრუქციები უნდა დაიცვან საჰაერო ხომალდზე ყოფნის დროს. ფრენის უსაფრთხოება არ არის მხოლოდ ამ დარგში ჩართული სპეციალისტების მოვალეობა და პასუხისმგებლობა. გზავრსაც საკმაოდ დიდი პასუხისმგებლობა ეკისრება იმაზე, რომ ფრენა განხორციელდეს უსაფრთხოდ. მაგალითად მოვიყვან გასულ წელს EASA-ს ევროპის საავიაციო უსაფრთხოების ორგანიზაციის მიერ წარმოწყებულ კამპანიას არაჩემს რეისზე, რომელიც უკავშირდებოდა უდისციპლინო და დაუმორჩილებელი მგზავრების რაოდენობის შემცირებას. პირველ რიგში მგზავრს უნდა ახსოვდეს, რომ ის უსაფრთხოების ბრიფინგი, ეგრეთ წოდებული უსაფრთხოების მითითებები, რომელსაც მას აცნობს ბორტგამყოლი, არის პირველ რიგში მისივე უსაფრთხოებისთვის და აუცილებელია მათი ყურადღებით მოსმენა და ზედმიწევნით დაცვა. გარდა ამისა, უნდა გვახსოვდეს, რომ არ შეიძლება დაუშვათ ზოგიერთ რეისზე ელექტრონული მოწყობილობებით სარგებლობა. ზოგიერთ ავიაკომპანიას აქვს პოლიტიკა, რომ შეიძლება მოწყობილობით სარგებლობა, მაგრამ ეს ყველაფერი წინასწარი კვლევის შედეგად მუშავდება ესეთი პოლიტიკა და მიდგომა. თუ საჰაერო ხომალდის სისტემებს ხელს უშლის ელექტრომოწყობილობა და ჩვენ ვიღებთ მითითებას, რომ უნდა გამოვრთოთ, აუცილებელია, რომ რომელიც რისკების შეფასების ნაწილია. გასაკვირველია, ეს არის რისკების შეფასების ნაწილი. აუცილებლად ეს მოწყობილობა უნდა გამოირთვოს. ასევე ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება ბარგის ჩალაგებისას, უნდა მივაქციოთ ყურადღება, რას ვალაგებთ ბარგში, იმ ბარგში, რომელიც უნდა შემდეგ მოხდეს საჰაერო ხომალდის საბარგო ნაკვეთურში, იმიტომ რომ იქ თუ მოხდა ადვილად დაალებად, მაგალითად ლითიუმის შემცველი ელემენტები, ადვილად დაალებადი საგნები, ამან შეიძლება გამოიწვიოს ხანძარი და ძალიან სავალალო შედეგებით დასრულდეს. და უთხრა ჩვენ ტელემაყურებელებს, რომ ხანძრის შემთხვევაში ეს შესაძლებელია ისეთი დამდგუნველი ინფორმაცია, თუმცა ხანძრის შემთხვევაში, როდესაც განსაკუთრებით თვითმფრინავი მიფრინავს მაღალ ეშელონზე, თვითმფრინავის დაწვას უნდა სულ რამოდენიმე წუთი და ამ კუთხით ჩვენ ძალიან ფრთხილად უნდა ვიყოთ, განსაკუთრებით იმ დროს, როდესაც ადამიანები ცდილობენ მაგალითად სიგარეტის მოწებას თვითმფრინავის ბორტზე, რაც ძალიან ხშირი შემთხვევაა. სიგარეტის მოწევა, მათ შორის ელექტრონული სიგარეტის მოწევაც არის აკრძალული, ამას აქვს თავისი ისტორია, რასაკვირველია. მოწევა აიკრძალა სადღაც 80-იანი წლებიდან, მანამდე ნებადართული იყო საჰაერო ხომალდის ბორტზე მოწევა, მაგრამ ხანძრის გარდა მეორადი კვამლია ასევე ძალიან სახიფათო ჯანმრთელობისთვის, თუმცა ხანძარი არის პირველი, ხანძარს აშიშროება, რის გამოც იქნა ეს აკრძალვა დაწესებული. ალბათ შეიძლება ძალიან ბევრი სავალალო მაგალითის მოყვანა, მე მახსენდება რეისი 1973 წელს განხორციელდა, ბრაზილიიდან მიფრინავდა საფრანგეთის მიმართულებით და სიგარეტის მოწევის გამო გახჩნა ხანძარი, 123 მგზავრი გარდაიცვალა და მხოლოდ 11 ადამიანის გადარჩენა მოხერხდა სამწუხაროდ. ძალიან ბევრს მოყავს ხოლმე არგუმენტად, რომ თუ მოწევა არ შეიძლება, რატომ არის საპირფარეშოში საფერფლე.
საპირფარეშოში საფერფლი არის იმიტომ, რომ წესების დარღვევა ადამიანებს საერთოდ ძალიან გვიყვარს და იმ შემთხვევაში თუ ვინმე მაინც დაარღვევს წესს და გადაწყვეტს ბორცე მოწევას, იყოს თუნდაც ერთი ადგილი, სადაც შესაძლებელი იქნება ამ ნამწვის უსაფრთხოდ ჩაქრობა. ანუ მოწიოს, მიიღოს სიამოვნება და თან დაჯარიმდეს. არა, დაჯარიმდეს. მეგობრებო, ჩვენ აუცილებლად უნდა გადავიდეთ სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს როლზე, ფრენების უსაფრთხოების კონტროლის კუთხით. მე, როდესაც ლევან კარანაძემ მყავდა სტუმრად საავიაციო რუბრიკაში, ჩვენ ვისაუბრეთ ზოგადად სამოქალაქო ავიაციის როლზე, ფრენების უსაფრთხოების კონტროლის კუთხით, თუმცა მე მინდა რომ ცოტა სიღრმეებში წავიდეთ და გითხრა, თუ რას აკეთებს სამოქალაქო ავიაციის სააგენტო, რომ ჩვენი უსაფრთხოება იყოს პირველ რიგში დაცული. გარდა იმისა, რაც უკვე ვახსენე, სერტიფიცირების და ზედამხედველობის პროცესი, ფრენის უსაფრთხოებაზე ხდება მუდმივი მონიტორინგი. რას ნიშნავს ეს? საავიაციო საქმიანობაში ჩართული ნებისმიერი პირი და ავიასაწარმო უსაფრთხოებასთან დაკავშირებულ ინფორმაციას აგროვებს, ასევე გვიზიარებს ჩვენს. არსებობს მოვლენათა შეტყობინების სისტემა, არის ნებაყოფლობითი და სავალდებულო მოვლენათა შეტყობინების სისტემა. სავალდებულო მოვლენები 72 საათის მანძილზე უნდა გადაეცეს სააგენტოს. ეს მოვლენები შემდეგ გროვდება მონაცემთა ბაზაში, ხდება მათი გაანალიზება და ანალიზის შედეგების საფუძველზე სააგენტო ყოველწლიურად გამოსცემს უსაფრთხოების ანგარიშს, უსაფრთხოების მითითებებს, იღებს ზომებს იმისთვის, რომ საავიაციო პოტენციურად გამოვლენილი, პოტენციურად პრობლემატური საკითხების მიმართ დროულად იქნას მიღებული შესაბამისი ზომები. ეს სისტემა საქართველოში უკვე 2014 წლიდან მოქმედებს. გარდა ამისა, სააგენტო მოწინავე საავიაციო პრაქტიკებს ძალიან წარმატებით ნერგავს. გადმოგაქვს ასევე ევროპული რეგულაციებიც, განსაკუთრებით აღნიშნვის ღირსია გადაყვანა გადაზიდვების ნებართვა, რომელიც არის ფინანსური ზედამხედველობა ავიაკომპანიაზე. დიახ, შეიძლება ფინანსური ზედამხედველობა ბევრმა ვერ დააკავშიროს უსაფრთხოებასთან, მაგრამ პირდაპირ კავშირშია დამერწმუნდეთ, იმიტომ რომ ავიაკომპანიის ფინანსური მდგრადობა ხელს უწყობს და პირდაპირ კავშირშია მის მიერ ფრენის უსაფრთხოებასთან დაკავშირებული ყველა პროცესის ყველაფერი კავშირშია საავიაციო უსაფრთხოება და ფრენების უსაფრთხოებასთან რაც ხდება სექტორში. აუცილებლად მინდა აღვნიშნო, რომ სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს ძალიან დიდი როლი ენჭება ცხადია და ძალიან დიდი ნახტომი გააკეთა ამ წლების განმავლობაში. მე მახსენდება, როდესაც 2000 წლების შუაში ქონდა რეალურად საქართველოს იმის საფრთხე, რომ შესულიყო შავ სიაში და ქონოდა ძალიან დიდი პრობლემა, თუმცა ამ წლების განმავლობაში სააგენტომ არათუ დაძლია ეს გამოწვევა, არამედ თქვენ იკაოს პრეზიდენტიდან იღებთ მადლობის სიგელებს, რაც ძალიან მისასალმებელია და ასე ზრუნავთ ფრენების უსაფრთხოებას და ზოგადად ადამიანების უსაფრთხოებაზე. მე მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადო დღევანდელ რუბრიკაში მონაწილეობისთვის და ესეც საინტერესო საუბრისთვის. მე კი ჩვენს ტელემაყურებლებს მინდა ვუსურვო უსაფრთხო ფრენა და სანამ დაგემშვიდობებოდეთ, გითხრათ, რომ ჩვენს მომავალ რუბრიკაში გვექნება თემა, რომელიც შეეხება ავიაკომპანიის ბილეთებს, ზოგადად განვიხილავთ თუ რას მოიცავს ავიაბილეთის ტარიფი და როგორი პოლიტიკა აქვს ამ კუთხით ავიაკომპანიებს. გვეყოლება ძალიან საინტერესო სტუმარი თამუნა თანდაშვილი, რომელსაც აქვს ძალიან დიდი გამოცდილება ავიაკომპანიაში კომერციული კუთხით მუშაობით. დიდი მადლობა დროებით და მომავალ შეხვედრამდე პარასკევს. პარასკევს შევხვდებით გიორგის აუცილებლად. მადლობა დღევანდელი სტუმრობისათვის და გიორგის მასპინძლობისათვის. ჩვენ კი უკვე შემდეგი ბლოკისთვის და სტუმრებისთვის ვემზადებით. საქმიანი დილის ეთერში ანალიტიკის დრო დგება. ელენე კვანჭილაშვილი გააგრძელებს რამდენიმე წუთში საუბარს სტუმართან ერთად. სტუდიაში კატერინა ბორლინ ჰანსენს, ევროპის რეკონსტრუქცია და განვითარების ბანკის რეგიონულ დირექტორს სამხრეთ კავკასიაში უნდა ვუმასპინძლოთ. დაგველოდოთ, არ გადაერთოთ. თურქეთის საგარეო საქმეთა მინისტრი ნატოს მოუწოდებს გაფართოებისა და საქართველოს გაწევრიანებისკენ წერს როიტერსი. მე არ მესმის, რატომ არ ვიწვევთ საქართველოს ან არ ვააქტიურებთ სამოქმედო გეგმას, რომ საქართველო გახდეს ნატოს წევრი. განაცხადა მევლუდ შავოშუგლომ დავოსში მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის ყოველწლიურ შეხვედრაზე.
ახალი ქართველი მილიონერის ძებნის ოპერაცია საქართველოს ეროვნული ლოტარია ოფიციალურად გახსნილად აცხადებს. მეტი ინფორმაციისთვის ვაზუსტებთ, რომ ჯეკპოტის მომგები ბილეთი, რომლის მოგებამაც 1,182,454 ლარი შეადგინა, გაიყიდა 18 იანვარს აჭარის რეგიონში ბათუმში 13 საათსა და 31 წუთზე. ნათქვამია კომპანიის განცხადებაში. ვაკის პარკის ტერიტორიაზე რისი აშენებაც უნდათ ვერ აშენდება. ასე თბილისის მერის მოადგილე ირაკლი ხმალაძე ვაკის პარკის ტერიტორიაზე სასტუმრო ბუდაპეშტის მშენებლობის განახლების შესახებ ინვესტორის განცხადებას გამოეხმაურა. მისივე თქმით, თუ კომპანია ჩათვლის, რომ არბიტრაჟში უნდა წავიდეს, ასეც უნდა მოიქცეს, რადგან მერია არ თვლის, რომ ვინმესთვის რამე აქვს ასანაზღაურებელი. ხმალაძე ინვესტორს მიმართავს, ნუ იმუქრებიან. ეს საქმიანი დილის ანალიტიკა, მე ამ ბლოკის ავტორი ელენე კვანჭილაშვილი ვარ. EBRD მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის ჭრილში ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო განცხადებებით გამოირჩეოდა საქართველოსთან მიმართებით. ორგანიზაციის პირველმა ვიცე-პრეზიდენტმა საქართველოს პრემიერთან შეხვედრისას ასეთი რამ თქვა: ძალიან მოგწონს რეფორმები და მათი უწყვეტი მიმდინარეობა. ციტატა მთავრობის ადმინისტრაციის პრეს-სამსახურმა გაავრცელა. ძალიან ვამაყობ, რომ 2019 წელი საქართველოში განხორციელებული ინვესტიციების შედეგების მიხედვით ჩვენთვის საუკეთესო წელი იყო. თითქმის 300 მილიონის კაპიტალ დაბანდება მოვახდინეთ წლის განმავლობაში და ჯამში დაახლოებით მილიარდიანი საკრედიტო პორტფელი გაგვაჩნია. ამდენად უნიკალურ მდგომარეობაში ვიმყოფებით და თან ჩვენი ინვესტიციების 70% კერძო სექტორშია ჩადებული. საქართველოსთან თანამშრომლობა აშკარად ძალიან კარგი გვაქვს, ძალიან მოგწონს რეფორმები და მათი უწყვეტი მიმდინარეობა. ეს არის იურგენ რიტგერინგსის სრული ციტატა. ინტერვიუ მასთან მაშინ ჩავწერე, როდესაც ის სულ ახალი დანიშნული იყო პირველი ვიცე-პრეზიდენტის პოსტზე და თქვენ სწორედ ამ კადრებს ადევნებთ ახლა თვალს. ინფორმაციაში დაკონკრეტებული არ ყოფილა კონკრეტულად რომელ რეფორმებს გულისხმობდა EBRD-ის პირველი ვიცე-პრეზიდენტი. ეს კითხვა კიდევ უფრო რელევანტური აღმოჩნდა ჩვენთვის იმ ახალი რიცხვების და ტენდენციების გაგების შემდეგ, რაც საქართველოს პოზიციონირებას ეხება სხვადასხვა საერთაშორისო რეიტინგებში. მაგალითად, საერთაშორისო გამჭვირვალობის ბერლინის სამდივნოს მიერ გამოქვეყნებულ კორუფციის აღქმის ინდექსის 2019 წლის კვლევაში, რომელიც 180 ქვეყანას მოიცავს, საქართველოს 56 ქულა აქვს და 44 ადგილს იყოფს კოსტა-რიკასთან, ჩეხეთთან და ლატვიასთან. ქულა სტატისტიკურად უმნიშვნელოდ ორი პოზიციით არის გაუარესებული, თუმცა საინტერესოა საერთაშორისო ორგანიზაციის შეფასება. საქართველო კვლავაც პირველ ადგილს იკავებს აღმოსავლეთ ევროპისა და ცენტრალური აზიის რეგიონის ქვეყნებს შორის, თუმცა აღსანიშნავია ბოლო წლებში ინდექსში საქართველოს ქულის მხრივ პროგრესის ნაკლებობა, რაც ანტიკორუფციული რეფორმების სტაგნაციაზე მიუთითებს. ან ავიღოთ თუნდაც დემოკრატიის ინდექსი, რომლის მიხედვითაც რეგიონის ლიდერი სომხეთი გახდა. აქაც ქულა შემცირებულია, პოზიცია უცვლელია, თუმცა ტენდენციას თუ შევხედავთ, ასეთი სურათი გამოვა. 2016 წელს საქართველო 82 ადგილზე იყო, 2017 წელს 79 ადგილზე 167 ქვეყანას შორის გადაინაცვლა, 2018 წელს კი ქვეყნის რეგრესი ერთდროულად 10 პოზიციას შეადგენდა. ჯამში 2019 წელსაც The Economist Intelligence Unit საქართველოს ახასიათებს როგორც ჰიბრიდული რეჟიმის მქონე ქვეყანას, რაც მათ შორის იმასაც ნიშნავს, რომ მაგალითად იგივე სასამართლო სისტემა გამართულად არ მუშაობს. ეს საკითხი პრაქტიკულად საერთო სატკივარია როგორც ბიზნესის, ისე საერთაშორისო ორგანიზაციების მხრიდან ამ ქვეყანაში. როგორი იყო 2019 წელი EBRD-სა და საქართველოს შორის ურთიერთობების თვალსაზრისით და რომელი კონკრეტული რეფორმების უწყვეტობას მიესალმება საქართველოსთვის ძალიან მნიშვნელოვანი პარტნიორი ამ ქვეყანაში. მიხარია, რომ გიორგი ისაკაძეც დარჩა სტუდიაში და ჩვენს კითხვებს უკვე ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის EBRD-ის კავკასიის რეგიონული დირექტორი კატარინა ბერლინ-ჰანსენი უპასუხებს. ისიც უკვე სტუდიაშია. Welcome Miss Hansen and welcome. კეთილი იყოს თქვენი მოგზაურობა. Let's start from where I just იქიდან რაზეც წეგანს საუბრობდი. What are some of the reforms that EBRD is valuing in this? რომელია ის რეფორმები, რომელსაც EBRD აფასებს საქართველოში და როგორ შეაფასებდით 2019 წელს განსაკუთრებით? Scope. ამ გადმოსახედიდან 2019 წელი EBRD-ისთვის იყო რეკორდული წელი, ჩვენ არასოდეს გქონია ასეთი კარგი წელი, მოვახდინეთ 325 მილიონი დოლარის ინვესტირება ენერგეტიკის სექტორში, ფინანსურ ინსტიტუტებში და კერძო სექტორში, ჩვენ ევროზე საუბრობთ, არა დოლარზე. ანუ ეს არის ძალიან კარგი შედეგი და ჩვენ ძალიან მოხარულები ვართ, რომ ინვესტიციები მიდის როგორც დიდ ქალაქებში, ასევე პატარა ქალაქებში, შესაბამისად ამ მხრივ საკმაოდ
თანაბრად არის სიტუაცია. ჩვენ თანამშრომლობთ კერძო სექტორთან და ენერგეტიკის განვითარება და განახლებადი ენერგიის განვითარება არის ერთ-ერთი უმთავრესი რეფორმა, რომელშიც საქართველოს საკმაოდ წარმატებული იყო და რეგიონულ ლიდერსაც წარმოადგენს ჰიდროენერგეტიკის მიმართულებით. ეს არის გორში განხორციელებული ერთ-ერთი პროექტი არის შესანიშნავი შოუკეისი იმისა, რომ განახლებადი ენერგია ძალიან მნიშვნელოვანი ქვეყნისთვის, ამ შემთხვევაში ქარზე არის საუბარი და ჩვენ გეგმავთ სამომავლოდ იმ პროექტებს, რომელიც მზის ენერგიის გამოყენებასაც ისახავს მიზნად. ჩვენ ასევე გვინდა რომ ჩვენი მწვანე პროგრამის ფარგლებში გამწვანდეს ქართული ქალაქები. ერთ-ერთი პროექტი უკავშირდება ავტობუსებს, რომელიც გარემოსადმი არის შემცირდება დაბინძურების მაჩვენებელი და ჰაერის დაბინძურების მაჩვენებელი, რა თქმა უნდა, შემცირდება ამ რეფორმების შედეგად. ეს არის ერთგვარი გლობალური ჩარჩო და თბილისი იყო ერთ-ერთი პირველი ქალაქი, რომელიც ამ პროექტს შეუერთდა EBRD-ის პროექტის ფარგლებში და ჩვენ ძალიან მოხარულები ვართ, რომ მივაღწიეთ გარკვეულ წარმატებებს. Look, go ahead. No, and this focus on green აქცენტი მწვანე ეკონომიკაზე თანდათან იზრდება რამდენადაც ვიცით, რადგან ჩვენ ვხედავთ განსაკუთრებულ ინიციატივებს, რომელიც ამ მიმართულებით არის წარმართული, რატომ ხდება ეს ასე? დიახ, თქვენ სწორი ხართ, ძალიან ბევრი ინიციატივა, რომელიც სწორედ მწვანე ეკონომიკისკენ არის მიმართული, ერთ-ერთი მიზეზი მდგომარეობს იმაში, რომ ჩვენ მწვანე ეკონომიკის დაფინანსების საწარმოები არის ძალიან მნიშვნელოვანი და ჩვენ ადგილობრივ ბანკებთან თანამშრომლობთ იმისათვის, რომ გაიზარდოს დაფინანსება როგორც კომპანიებისათვის, ასევე სხვა ორგანიზაციებისათვის, რათა გაიზარდოს ინვესტიციის ეფექტურობა. ეს შეიძლება ეხებოდეს ტექნიკის განვითარებას, რადგან ტექნიკის განვითარება გულისხმობს ენერგეტიკის მოხმარების შემცირებას და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და რა თქმა უნდა ეს გადაბმულია განახლებადი ენერგიის განვითარებასთან. და ამ ტიპის სასარგებლო ხელშემწყობი ფინანსური გარემოს შექმნით ჩვენ ხარს უჭერთ ეკონომიკურ განვითარებას. რაც შეეხება კომერციულ სექტორს, ჩვენ ვხედავთ, რომ კონკურენტუნარიანობა იზრდება, ამიტომ ეს ყველასთვის არის ძალიან კარგი. არსებობს ასეთი შეხედულება, რომ EBRD მხარს უჭერს, არსებობს ასე ვთქვათ, ასე ტენდენცია, რომ EBRD უჭერს მხარს ეკონომიკას, რაც გამოიხატება სხვადასხვა მიმართულებით, როგორც არის ჰიდროელექტროსადგურები და ასე შემდეგ. როგორ გამოიხატება მწვანე ეკონომიკის მხარდაჭერა ჰიდროელექტროსადგურების მშენებლობაში, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი ქართულ ეკონომიკაში. და ასეთი პროექტები უკვე ხორციელდება გარდაბანში საქართველოს მთავრობის ინიციატივით. და რა შედეგები შეიძლება ქონდეს ამ პროექტებს, გულისხმობ ჰიდროელექტროსადგურების მშენებლობას, ჰიდროელექტროსადგურებს რაც შეეხება, ეს არის მცირე კერძო სექტორებთან თანამშრომლობის ნიმუში და ჩვენ უკვე მოვახდინეთ იმის დემონსტრირება, რომ ჩვენ შეგვიძლია კერძო სექტორების დაფინანსება, როცა საქმე ეხება ჰიდროელექტროსადგურების მშენებლობას და ეს არის ძალიან კარგი და ეს არის განგრძობითი პროცესი. These are mainly smaller installations, obviously. ეს გულისხმობს მცირე პროექტებს და კიდევ ერთი რამ, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და ამ მხრივ მთავრობასთანაც თანამშრომლობთ, არის ის, რომ გავზარდოთ ელექტროენერგიის შესაძლებლობა, რომელიც გულისხმობს იმას, რომ გაიზარდოს არსებული ენერგიის მოხმარების ეფექტურობა. და ეს გულისხმობს ასევე იმას, რომ მას შემდეგ, რაც განვითარდება განახლებადი ენერგია, საქართველოს აქვს იმის პოტენცია, რომ მოახდინოს ენერგიის ექსპორტი. და საქართველოს აქვს ძალიან კარგი პოტენცია მზის ენერგიისა და ქარის ენერგიის განვითარების მხრივ და საქართველოს საკმაოდ კარგად დაამტკიცა ეს პოტენცია სხვადასხვა დროის მონაკვეთში. Yeah, probably we could
argue about the potential of hydro. ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ Let's talk about business there. ჰიდროენერგიის პოტენციალზეც ვისაუბროთ ახლა ბიზნესზე, რადგან თქვენი საქმიანობა მოიცავს სხვილ ბიზნესს, FDI-ს, რომელიც საქართველოში აპირებს საქმიანობას და ასევე მცირე და საშუალო ბიზნესის სექტორს. მოდი დავიწყოთ ამ უკანასკნელით, ვინაიდან ჩვენ ვიცით, რომ ინკლუზიური ზრდა არის ძალიან მნიშვნელოვანი საქართველოსთვის. რაში გამოიხატება თქვენი წვლილი და რამდენად ხედავთ შედეგს, როცა საქმე ეხება მცირე და საშუალო ბიზნესის მხარდაჭერას. მცირე და საშუალო ბიზნესი არის ძალიან მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, სამიზნე ბიარდისათვის. ჩვენ ვახორციელებთ გარკვეული ტიპის ინვესტიციებს, რაც მათთვის არის ძალიან სასარგებლო. ჩვენ გვაქვს რეკომენდაციული პროგრამა, რომელიც გულისხმობს იმ მცირე და საშუალო ბიზნესების მხარდაჭერას, რომელიც არიან განვითარების პროცესში და უზრუნველყოფს მათთვის ფინანსებზე წტომას. ეს არ ნიშნავს იმას, რომ ის კომპანიები, რომელსაც ჩვენ მხარს ვუჭერთ, აუცილებლად იღებენ ფინანსებს ბიარდისგან. მათ შეუძლიათ მიმართონ ამისათვის ნებისმიერ ადგილობრივ ბანკს და დაახლოებით 1400 კომპანიას დავეხმარეთ საქართველოს ფარგლებში. შესაბამისად, ეს არის ძალიან მსხვილი პროექტი, რომელიც მხარდაჭერილია ევროკავშირის მიერაც და ეს არის ერთ-ერთი მთავარი საფუძველი იმ პროექტებისა, რომელსაც ახორციელებს EBRD ფინანსური სექტორის დახმარებით. ჩვენ განსაკუთრებით აქცენტს ვაკეთებთ მცირე და საშუალო ბიზნესზე უზრუნველყოფთ მცირე და საშუალო ბიზნესების შესაძლებლობას, რომ გაიტანოს საკუთარი პროდუქცია ექსპორტზე, ევროკავშირის ბაზარზე. რა არის თქვენი შეფასება იმ რეგულაციების შესახებ, რომელიც დაუწესდა ბანკებს? იქიდან გამომდინარე, თქვენ ამბობთ, რომ თქვენი აქცენტი მიმართულია ფინანსებზე, წტომაზე და ასევე სასხების გაცემაზე. შეაფერხა თუ არა ამ რეგულაციებმა კრედიტების გაცემა და დაფინანსება საკრედიტო ხაზის მიმართულებით ჩვენ არ გვინახავს გავლენა და მე ვერ ვისაუბრებ კომერციულ ბანკებზე, მაგრამ ჩვენ ვხედავთ საკმაოდ მსხვილ ინტერესს მცირე და საშუალო ბიზნესში და მათ აქვს სურვილი მოიპოვონ წტომა სხვადასხვა ფინანსურ რესურსებზე. შესაბამისად, ჩვენ ვხედავთ ამ უზარმაზარ ინტერესს, როგორც თბილისში, ასევე თბილისის გარეთაც, რაც ძალიან კარგია. სწორედ ამიტომ თანამშრომლობთ კომერციულ ბანკებთან, რადგან ჩვენ გვაქვს ოფისი მხოლოდ თბილისში, სხვა ქალაქებში არ გვაქვს წარმომადგენლობა, ამიტომ ძალიან კარგია, რომ თანამშრომლობთ კომერციულ ბანკებთან, რომელთა დახმარებითაც გვაქვს წტომა ყველა ქალაქზე ფაქტობრივად საქართველოს მასშტაბით. დაბალანსებული ზრდა და ინკლუზიური ზრდა არის ძალიან მნიშვნელოვანი, რადგან ყველა უბრალოდ ვერ ჩამოვა თბილისში იმისთვის, რომ სამუშაო ადგილი იპოვოს. In terms of other the SMEs შეეხება მცირე და საშუალო ბიზნესის პოტენციალს, ჩვენ ნახეთ საკმაოდ მნიშვნელოვანი ზრდა ამ მიმართულებით. სამეწარმეო შესაძლებლობების ზრდას გულისხმობთ. ეს არის ფული, რომლის გენერირებაც ხდება საქართველოში და რომლის ინვესტირებაც ხდება ასევე საქართველოში და ჩვენ მხარს ვუჭერთ ამ ინვესტიციებს, რეკომენდაციების, რჩევების გაცემის მხრივ. ეს არის საკმაოდ პოზიტიური განვითარების ნიმუში, რაც გულისხმობს იმას, რომ მცირე და საშუალო ბიზნესი ახდენს რეაგირებას საექსპორტო ბაზრის განვითარებაზე და ეს ასევე მათ ეძლევათ იმის საშუალება, რომ მოიპოვონ წტომა ევროკავშირის ბაზარზე, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. What about FDI tendencies in რას გვეტყვით FDI-ის ტენდენციებზე საქართველოში? რადგან ესაც ასევე არის ძალიან მნიშვნელოვანი თემა ჩემი აზრით საქართველოსათვის. What will there be any
developments there because we haven't seen როგორ განვითარდება ამ მხრივ მოვლენები, რადგან ჩვენ არ გვინახავს მათი აქტივობები უკანასკნელ პერიოდში. საინვესტიციო საბჭო არის შესანიშნავი პლატფორმა კერძო სექტორისა და მთავრობისათვის, რათა შეხვდნენ ერთმანეთს და ის განიხილონ ნებისმიერი ტიპის რეფორმები, რომელიც აუცილებელია ბიზნესის განვითარებისათვის ქვეყანაში. ჩვენ წლის განმავლობაში ვგეგმავთ შეხვედრებს მთავრობასა და კერძო სექტორის წარმომადგენლებს შორის და იმედი გვაქვს, რომ შემდეგი რამდენიმე თვის განმავლობაში ეს შეხვედრები შედგება. და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ შევთანხმდებით იმ რეფორმებზე, რომელიც ინვესტორებისათვის არის ძალიან მნიშვნელოვანი და მხარს უჭერს განვითარებას. Very interesting within the conversation. ყოველთვის საინტერესო საუბრობთ ამ თემებზე და ძალიან ბევრი ახალი ამბავი ხდება სფეროში, მაშინ როდესაც თქვენ განიხილავთ შედეგებს 2019 წლის პორტფელისა. We're going to have a bit complicated here in this regards. We are not a part of the political media. We're არ ვარ პოლიტიკური მედიის ნაწილი. Business and economy. ჩვენ მუშაობთ ბიზნესსა და ეკონომიკის მიმართულებით, მაგრამ ამ მხრივ თუ შეგიძლიათ განსაზღვროთ თავარი პრიორიტეტები თქვენი ოფისისა და თქვენი კომპეტენციის 2020 წლის ფარგლებში, როგორი იქნება სტრუქტურული და ფინანსური ინტერესი თქვენი ოფისისა საქართველოს მიმართ. Connectivity. პირველი უმთავრესი ფაქტორი არის ურთიერთკავშირი და საქართველოს არის უმთავრესი ჰაბი, რომელიც მნიშვნელოვანია ძალიან ურთიერთკავშირისათვის. ასევე პორტის განვითარება შავ ზღვაში არის ძალიან მნიშვნელოვანი. ყველაფერი რაც ეხება ლოჯისტიკას არის უმთავრესი პრიორიტეტი. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი პრიორიტეტი უკავშირდება განახლებად ენერგიას. ჩვენ გსურს რომ ხარი დაუჭიროთ ტურიზმის ინდუსტრიასაც. ჩვენ ვფიქრობ რომ საქართველოს აჩვენა ტურიზმის ინდუსტრიის მხარდაჭერამ შეიძლება ძალიან დაბალანსებული ეკონომიკის განვითარება გამოიწვიოს ქვეყნის მასშტაბით. და ამის სხვადასხვა მაგალითები გვაქვს ქვეყნის სხვადასხვა ნაწილში, მაგალითად დასავლეთ საქართველოში და იმედი მაქვს, რომ ეს მაგალითი გავრცელდება მთელ საქართველოსაც უახლოეს მომავალში. ჩვენ გავაგრძელებთ ხარი დაუჭიროთ ფინანსურ ინსტიტუტებს, ბანკებს და DCFTA-ს დაფინანსების გზით. იმედი გვაქვს, რომ განვახორციელებთ არაერთ პროექტს, ასევე გვაქვს იმის იმედი რომ მოგვეცემა შესაძლებლობა ვიმუშაოთ კომერციულ სექტორში, ვითანამშრომლოთ იმ კომპანიებთან, რომლებსაც სურთ ჩვენთან თანამშრომლობა და ხარი დაუჭიროთ მათ ზრდას. რას ფიქრობ, როგორ ვითარდება სიტუაცია ანაკლის პორტის შესაძლებლობის განვითარების მიმართულებით? ჩვენ თვალს ვადევნებთ მთავრობის აქტივობებს ამ მიმართულებით. ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია, როგორ განხორციელდება ეს პროექტი უკვე მთავრობაზეა დამოკიდებული, მაგრამ ჩვენ რა თქმა უნდა მხარს ვუჭერთ დანაკლის სპორტის განვითარების პერსპექტივას. ყველაფერი რაც დაკავშირებულია ლოგისტიკასთან არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი, რა თქმა უნდა, მაგრამ მე უკვე აღნიშნე ეს პროექტი, დანაკლის სპორტის პროექტი, ვინაიდან არსებობს შეშფოთება იმასთან დაკავშირებით, რამდენად წარმატებით დასრულდება ეს პროექტი. როგორია EBRD-ის შეხედულება ამასთან დაკავშირებით? მე მგონი უნდა დაველოდოთ მოვლენების განვითარებას და შემდგომ გავაკეთოთ შეფასება. შევაჯამოთ ჩვენი საუბარი. როგორი იქნება EBRD-ის რეკომენდაციები, რადგან ფაქტობრივად შეხება გაქვს ყველა დაინტერესებულ მხარესთან, ყველა სექტორთან, ჩვენი ჩათვლით. შესაბამისად, როგორი იქნება თქვენი უმთავრესი რეკომენდაციები იმასთან დაკავშირებით თუ ამ მიმართულებით უნდა განვითარდეს ქვეყანა? გიორგი მაგნიშნა 2020 წლის არჩევნები, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენაა როგორც ეკონომიკისათვის, ასევე ბიზნესებისათვის. თქვენი აზრით რა უნდა მოახდინოს ზრდის გენერირება და სად უნდა ითანამშრომლონ მთავრობისა და კერძო სექტორის წარმომადგენლებმა პროაქტიულად? ძალიან მნიშვნელოვანია რომ შევინარჩუნოთ უწყვეტობა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი იმ მხრივ რომ განხორციელდეს პროგრესული რეფორმები
განსაკუთრებით მაშინ, როცა არჩევნებია მოახლოებული, რაც შეეხება ინვესტიციების მოზიდვას და ზრდას ზოგადად საქართველოს არის საკმაოდ სტუმართ მოყვარე ქვეყანა და ძალიან კარგი გარემო აქვს ინვესტორებისათვის, ჩვენ ხედავთ რომ ინვესტორები გამოთქვამენ სურვილს ჩამოვიდნენ საქართველოში და ძალიან მნიშვნელოვანია გავითვალისწინოთ პოსტ საინვესტიციო სერვისები ინვესტორებისათვის, რომლებიც ჩამოდიან საქართველოში. რადგან ხშირ შემთხვევაში ისინი აწყდებიან პრობლემებს და იქიდან გამომდინარე რომ აქცენტი კეთდება ახლა მოსულ ინვესტორებზე უკვე აქ ყოფი დიდი ხნის განმავლობაში აქ ყოფი ინვესტორები ისე გრძნობენ თავს თითქოს მივიწყებულნი არიან და მთავრობა მათ ყურადღებას არ აქცევს ამიტომ ამ მიმართულებითაც კარგი იქნება პროგრესი ვისი გაკეთება შეიძლება თქვენი აზრით უნდა არსებობდეს თუ არა თქვა საინვესტიციო სააგენტო ან საკონტაქტო პირი თქვა ეს კომუნიკაციის პრობლემა თუ რას გულისხმობთ ამ პრობლემაში არ გულისხმობ იმას რომ ისინი მივიწყებულნი არიან ეს იყო ერთგვარი ჰიპერბოლა მე გულისხმობ იმას რომ ზოგჯერ მათ თავად უწევთ პრობლემებისათვის გამკლავება ყოველგვარი დახმარების გარეშე მე არ ვფიქრობ რომ საინვესტიციო სააგენტოს შექმნა არის აუცილებელი უკვე არსებული სააგენტოები ახდენენ სასურველი და საჭირო სერვისების უზრუნველყოფას არსებული ინვესტორებისათვის და ჩემი აზრით გამოსავალი არის დაბალანსებულ მიდგომაში რაც გულისხმობს იმას რომ უკვე არსებული დიდი ხნის ინვესტორები ისევე მნიშვნელოვანები არიან როგორც ახალი ახლა ჩამოსული ინვესტორები იმედიზოთ და განვითარების ბანკის რეგიონალური დირექტორი სამხრეთ კავკასიაში thank you so much for being with us სულ რამდენიმე წუთში ახლა ამ ინტერვიუს ნახავთ უკვე BMG-ზე ელენე გააგრძელებს ეთერს უბრალოდ მოინდომა და მეც მოინდომა იდეაში მასთან მომენატრა მასთან ერთად ეთერის საზღვაო თან კატარინა იყო ჩვენი სტუმარი და ესეც აუძახით და პერიოდულად ესე პარასკევობით ალბათ შეგაწუხებთ ანუ ჩვენი დუეტი ესე პერიოდულად დაბრუნდება და დიდი ალბათობით შემდეგ პარასკევს ჩვენ უკვე გადაწყვეტილად მასპინძლობთ მსოფლიო ბანკის წარმომადგენელს საქართველოში და რეგიონში სებასტიან მოლინაურს მადლობა გიორგი მიხარია რომ ჩვენი დუეტი პერიოდულად დაბრუნდება რეკლამის და ამინდის პროგნოზის შემდეგ უკვე საყოველთაო ინტერნეტიზაცია პროგრამა რომელიც ქართული ოცნების დანაპირები იყო რომელიც დაახლოებით 5 წლის მანძილზე გაიჭიმა და ახლა განახლებული სტრატეგიით ხელახლა დაანონსდა პროგრამა რომელზეც აზრები ზუსტად ორ ნაწილად იყოფა ერთი ნაწილი ამბობს რომ სახელმწიფოს არაფერი ესაქმება იქ სადაც კერძო სექტორს შეუძლია განვითარება მეორე ნაწილი კი ამბობს რომ პროგრამა უალტერნატივოა და აუცილებლად უნდა განხორციელდეს ოღონდ სწორად ინტერნეტია ჩვენი ფოკუსი დღეს სულ რამდენიმე წუთში დავბრუნდით პირდაპირ ეთერში საქმიანი დილის ანალიტიკა მე ამ ბლოგის ავტორი ელენე კვანჭილაშვილი ვარ 2025 წლისთვის მთავრობა ინტერნეტ ბაზრის მსხვილ მოთამაშედ გახდომას გეგმავს ამის მიზეზი საყოველთაო ინტერნეტიზაციის პროექტია ინტერნეტიზაციის პროექტზე საუბარი დაახლოებით 5 წელზე მეტია მიმდინარეობს თუმცა მისი აქტიური განხორციელება ამ დრომდე არ დაწყებულა ჩვენ მუდმივად თვალს ვადევნებდით ამ პროექტს შესაბამისი მასალები წლების მიხედვით შეგიძლიათ წაიკითხოთ ჩვენს ვებგვერდზე bm.gr ძალიან მშრალად და მოკლედ ყველაზე მნიშვნელოვანი ტაიმლაინი ჩემთვის ასე გამოიყურება. პროექტისთვის მთავრობამ ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოს ბაზაზე სპეციალური იურიდიული პირი OpenNet 2015 წლის 21 ივლისს დააფუძნა. 2015 წელს ეკონომიკის სამინისტრომ პროექტის განხორციელებისთვის ინტერესთა გამოხატვა გამოაცხადა, თუმცა კერძო კომპანიებმა მასში მონაწილეობისგან თავი შეიკავეს. 2016 წლის 28 ივლისს საქართველოს მთავრობამ მიიღო დადგენილება ნომერი 375, რომლითაც ქვეყანაში ფართოზოლოვანი ინფრასტრუქტურის განვითარების სტრატეგია დამტკიცდა. 2016 წელს მაშინდელმა პრემიერ-მინისტრმა გიორგი კვირიკაშვილმა განაცხადა, რომ ბიძინა ივანიშვილის მიერ დაფუძნებული ქართულ ფონდი პროექტში ჩაერთვებოდა და რეგიონების ინტერნეტიზაციისთვის $100 მილიონ დახარჯავდა. არ ხდება ისე, რომ ამ პროექტმა კერძო სექტორის ინტერესები გადაკვეთოს. პირიქით, ხელს უწყობს სხვადასხვა დაინტერესების ზონების მიხედვით კერძო სექტორის შესვლას საქართველოს სხვადასხვა სოფლებსა და ქალაქებში, ხოლო იქ სადაც ნაკლებად არის დაფიქსირებული და საერთოდ არ არსებობს დღესდღეობით ინტერესი და ეკონომიკურად აზრს მოკლებულია, რომ ინტერნეტი იქნას შეყვანილი, ფონდი ქართულ მთლიანად აფინანსებს, ეს არის აბსოლუტური ქველმოქმედება ყველანაირი ბიზნეს და ინტერესების გარეშე.
ამ პროგრამას და ეს პროგრამა სავარაუდოდ წინასწარი ხარჯთა რიცხვით დაახლოებით $100 მილიონი დაჯდება. როგორც დრო აჩვენებს, ეს განცხადება მცდარი აღმოჩნდა. ეტაპზე გადავდივართ უკვე პროექტირების შესყიდვაზე, ვამზადებთ ტექნიკურ დავალებას პროექტირებისთვის და უკვე როდესაც დასრულდება პროექტირება, გამოჩნდება მთლიანი ბიუჯეტი, გამოჩნდება რა ნაწილს აფინანსებს სოფლიო ბანკი, რა ნაწილს აფინანსებს ბიუჯეტი თუ რაიმე დაუშვათ კიდე დამატებითი რესურსი გჭირდება თუ არა. საჭიროების შემთხვევაში ქართულ ყოველს აცხადებდა და დღესაც აცხადებს, რომ მზად არის. უბრალოდ ჯერ უნდა ვნახოთ ბიუჯეტი და იქნება თუ არა საჭიროება, რომ ჩაერთოს კიდე რომელიმე წყარო გარდა სოფლიო ბანკისა. ეს უკვე მოქმედი ეკონომიკის მინისტრის განცხადებაა პროექტის დაანონსებიდან დაახლოებით 5 წლის თავზე. დიახ, 2019 წლის ბოლოს ცნობილი გახდა, რომ სახელმწიფო 2016 წელს მიღებული სტრატეგიის განახლებაზე მუშაობდა. 2020 წლის 10 იანვარს კი საქართველოს მთავრობამ აღნიშნული ცვლილებები დაამტკიცა. ამ ეტაპზე საყოველთაო ინტერნეტიზაციის პროექტის დაფინანსების კუთხით აქცენტი ძირითადად კეთდება სოფლიო ბანკის მხრიდან დაფინანსებაზე. დახარჯებს თუ არა ქართულ შეპირებულ $100 მილიონ ქვეყნის ინტერნეტით უზრუნველყოფაზე. ამ თემაზე პასუხს ვერ ვიღებთ ვერც ეკონომიკის სამინისტროსგან და ვერც სოფლიო ბანკისგან. რაც საყოველთაო ინტერნეტიზაციის პროექტის შესახებ სამხრეთ კავკასიაში სოფლიო ბანკის რეგიონალურმა დირექტორმა სებასტიან მოლინეუსმა გვითხრა, ის არის, რომ ამ პროექტში მათი ჩართულობა 30-დან 50 მილიონ დოლარამდე იქნება. ამასთანავე ბანკის რეგიონალური დირექტორი ამბობს, რომ ისინი ამჟამად პროექტის დამტკიცების შესახებ სოფლიო ბანკის ბორდის გადაწყვეტილებას ელოდებიან. Thank you, Salome. რა ხდებოდა გასული 5 წლის განმავლობაში ამ პროექტზე ვერ გეტყვით, რადგან სულ 6 თვეა რაც ამ თანამდებობაზე ვარ. რისი თქმაც შემიძლია არის ის, რომ ეს პროექტი მიმდინარეობს რამდენადაც შესაძლებელია სწრაფ ტემპებში. ჩვენ ამჟამად ჩვენი ბორდის წევრებისგან თანხმობას ველოდებით ამ პროექტზე. ვფიქრობ, მომდევნო 6 თვის განმავლობაში შევძლებთ დავიწყოთ პროექტის იმპლემენტაცია. რაც შეეხება ჩვენს ფინანსურ მონაწილეობას პროექტში, რამდენიმე ვარიანტს განვიხილავთ. ჩართულობა მინიმუმ 30 მილიონი იქნება, თუმცა ეს თანხა შეიძლება გაიზარდოს 50 მილიონამდეც. ამჟამად განხილვის პროცესი მიმდინარეობს. იმის განსაზღვრა თუ რეალურად მოსახლეობის რა ნაწილს აქვს ინტერნეტზე წვდომა საკმაოდ რთულია, თუმცა უნდა აღვნიშნოთ, რომ ამ მხრივ საკმაოდ დეტალურად არის სურათი გადმოცემული განახლებულ სტრატეგიაში. ისიც უნდა ვთქვათ, რომ წინა სტრატეგიაშიც მიმოხილვის ნაწილი ურიგო ნამდვილად არ ყოფილა. კომუნიკაციების ეროვნული კომისიის მონაცემებით, მაგალითად, ოპტიკურ ბოჭკოვანი კომპიუტერის სპეციალური 4G ადაპტერით, ეგრეთ წოდებულ dial-up-ის სატელიტური ინტერნეტის, XDSL-ის, CDMA-ისა და სხვა ტიპის ინტერნეტის აბონენტების რაოდენობა არის 90759. ამ შემთხვევაში ერთი აბონენტი ძირითადად ერთ შინამეურნეობას, ანუ ერთ ოჯახს აღნიშნავს. აბონენტთა სიმკვრივე ყველაზე მაღალი თბილისსა და სხვა მსხვილ ქალაქებშია, მაღალმთიან დასახლებებში კი აღნიშნული ინფრასტრუქტურა დღემდე არ არის განვითარებული. შარშან მაისში ფონდ ქართულს ხელმძღვანელმა ნიკოლოზ ჩხეტიანმა გვითხრა, რომ ქართულ სახელმწიფოს თავიდან პროექტირებისა და კონცეფციის შემუშავების ეტაპზე რამდენიმე მილიონით დაეხმარა, ხოლო მას შემდეგ რაც ალტერნატიული დაფინანსების წყარო გაჩნდა, ქართულ პროექტში აღარ მონაწილეობს. დღემდე ოფიციალურ დოკუმენტად გაწერილი ეს რიცხვები ჩვენ არ გვინახავს. ალტერნატიული დაფინანსების წყაროს რაც შეეხება, ეს რომელიღაც კომპანიაა, რომელსაც OpenNet ამ დრომდე არასაჯაროვებს, თუმცა ამბობს, რომ კომპანიისგან მსხვილი შემოწირულობა მიიღეს. კერძოდ OpenNet-დან გვიპასუხეს, რომ 2017 წელს OpenNet ერთჯერადად დაფინანსდა ნებაყოფლობითი შემოწირულობით. ისიც გავიგეთ, რომ ეს ფული დღეს დეპოზიტზე დევს და თანამშრომლების ანაზღაურების გასტუმრებაც ამ თანხაზე დარიცხული პროცენტით ხდება. OpenNet-ში 14 ადამიანია დღეს დასაქმებული. და კიდევ ერთი მომენტი, რომელიც ვფიქრობ ხაზგასაცმელია და საინტერესოც ჩვენი რესპონდენტი სებასტიან მოლინეუსის პასუხშიც გამოჩნდა. სოფლიო ბანკზე როდესაც ვსაუბრობთ, უნდა გავიხსენოთ სოფლიო ბანკის ჯერ კიდევ 2016 წელს დამტკიცებული 40 მილიონი დოლარის სესხი, რომლის მიზნობრიობაც შერჩეულ ქალაქებსა და სოფლებში ინოვაციის ჰაბების და ინოვაციის ცენტრების ქსელის განვითარება იყო, მაგრამ მოგვიანებით ხელშეკრულებაში ცვლილება შევიდა და მხოლოდ 23 მილიონი დოლარი დარჩა სესხის სახით. განმარტებით ბარათში ამის მიზეზად პირდაპირ ეწერა, რომ სოფლიო ბანკის სესხით გათვალისწინებული პროექტის ერთ-ერთი ქვეკომპონენტი იყო ინტერნეტ ვაუჩერიზაცია, რომელიც პირდაპირ მიბმულიყო OpenNet-ის პროექტზე, რომლის განხორციელებაც შეფერხდა. დღეს არსებული სამუშაო პროექტით 2020 წლის ნაცვლად საქართველოს რეგიონები ფართოზოლოვანი ინფრასტრუქტურით დაფარული უნდა იყოს უკვე 2025 წლისთვის.
ამდენად 2025 წლისთვის სამიზნე მაჩვენებლებია 4G კავშირით საქართველოს ტერიტორიის 99%-ის დაფარვა. 5G სერვისის პილოტირება სულ მცირე 3 მუნიციპალიტეტში. ყველა ინსტიტუციური სუბიექტისთვის 1 გიგაბიტ წამ კავშირზე წვდომა. ყველა შინამეურნეობისთვის მაღალ სიჩქარიან ფართოზოლოვან ქსელზე წვდომა. ასეთი იყო ამ 5 წლის და ამ პროექტის ძირითადი თარიღების მოკლე მონახაზი ჩემგან, თუმცა ჩემმა სტუმარმა გაცილებით მეტი რამ იცის ამ მიმართულებით უჩესეთური საქართველოს სატელეკომუნიკაციო ოპერატორების ასოციაციის გამგეობის თავმჯდომარე მიერთდება საქმიანი დილის ანალიტიკაში. ოდნავ მოგვიანებით მას ახალი სტრატეგიის შეფასებასაც ვთხოვ, მაგრამ მანამდე რამდენად რეალისტურია დღეს ამ გადმოსახედიდან ამ პროექტის განხორციელება და უჩეცვლის თუ არა რაიმეს ის რომ მსოფლიო ბანკი არის ჩართული ამ პროექტში უკვე სერიოზულად როგორც ერთ-ერთი მთავარი და ფინანსებელი და უშუალოდ ამ პროექტის დამთავრება. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენ მაყურებელს, მადლობა მოწვევისთვის და ძალიან მნიშვნელოვანი თემით დაინტერესებისთვის, იმიტომ რომ ძალიან დიდწილად არის დამოკიდებული სწორედ ამ გეგმის რეალიზაციაზე ქვეყნის განვითარება და რასაუბრია მის დროულ და სრულ რეალიზაციაზე, იმიტომ რომ და დაგესესხებით ნამდვილად კარგია სამოქმედო გეგმა, თუმცა წინა წლებთან შედარებით განსხვავებით უკაცრავად მას უკვე სამოქმედო გეგმა ახლავს თან და გაწერილია წლების მიხედვით ის უწყებები, რომელიც პასუხისმგებლები არიან სწორედ ამ გეგმის მათ კომპეტენციის ფარგლებში რეალიზაციაზე, რაც დამეთანხმებით რომ მნიშვნელოვანია და იზრდება ადვოკატირების საშუალებას, იზრდება ასე ვთქვათ მონიტორინგის საშუალებას და თვალყურისდევნების საშუალებას ეტაპობრივად ნაბიჯ-ნაბიჯ თუ როგორ მოხდება გეგმის რეალიზაცია. რაც შეეხება თქვენ კითხვას და რაც შეეხება ასე ვთქვათ გეგმას მოდი ვთქვათ რომ სოფლიო ბანკი ახალი გეგმის მიხედვით რომელიც მთავრობამ დაამტკიცა იანვარში უკვე ჩართული არის როგორც არა მხოლოდ ერთ-ერთი სტეიკჰოლდერი და ასე ვთქვათ ამფინანსებელი ამ პროექტის არამედ სწორედ მისი მეთოდოლოგიით მოხდება შესყიდვების განხორციელება ეს ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტია იმიტომ რომ ჩვენ ნახეთ წინა პერიოდში ოფენეს ვერაფრით ვერ გამოუვიდა ის ნაწილი რომ თუნდაც ის გეგმები რომელიც არასწორი იყო და ამაზე არაერთხელ იყო საუბარი მათ შორის თქვენს ეთერშიც თუნდაც იმ გეგმით განეხორციელებინა შესყიდვა და თუნდაც 1 მეტრი კაბელი ჩაედო და შეერჩია კომპანია ვინც ამ ასე ვთქვათ პროექტის ფიზიკურ რეალიზაციას განახორციელებდა. იყო ერთ-ერთი დიდი კომპანიის, შვილობილი კომპანიის ცდელობა რომ ტენდერში შესულიყო და მათ გამოცხადეს წინასწარი ინტერესი, თუმცა მას შემდგომ შეწყვეტეს უკვე მონაწილეობა ამ პროცესში და ესე იგი ტენდერი დარჩა ყოველგვარი რეალიზაციის და ინტერესების გარეშე. იცვლება ამ ახალი გეგმის მიხედვით. ეს არის ჩვენი ფოკუსი და ეს მინდა რომ დღეს მიიღოს ჩვენმა მაყურებელმა, იმიტომ რომ ბუნებრივი არის ჯერ ისევ პირველ ეტაპს, საწყის ეტაპზე ვართ და ამიტომ სწორედ ეს იქნება ჩემი ფოკუსი. ანუ რა იცვლება დღეს უკვე ამ ახალი სტრატეგიით და ამ ახალი სამოქმედო გეგმით და ეს სამოქმედო გეგმა უკვე ერთი ცვლილებაა, რაც თქვენ დაასახელეთ. კეთილი, მოდით გავყოთ შუაზე ორი ნაწილი, გამოვყოთ ცალკე ოფერენტის ნაწილი, როგორც ასე ვთქვათ, განსაკუთრებული საკითხი და ყველა დანარჩენი რომელზეც შემდგომ ვისაუბროთ. რაც შეეხება ოფერენტს, არსებითად შეიცვალა პრინციპები, რომელიც გამორიცხავს და მაქსიმალურად აზღვევს მცირე და საშუალო ბიზნესს და მიკრობიზნესს, რომ ამ პროექტის რეალიზაციის შედეგად დაზიანდნენ ისინი კონკურენციის არასწორი, ასე ვთქვათ, რეგულირების და მოცემულობების გამო. რას გულისხმობს ეს? წინა პროექტით გათვალისწინებული იყო დიდი ოპერატორების ქსელების ბრჭყალებში დაგრძელება იმ რეგიონებამდე, სადაც არაფერი არ იყო და მათ ემატებოდათ სიმძლავრე და იქ შემთხვევაში იძულებული იყო პატარა ოპერატორი გზა დასაგრძელებელ წერტილამდე მაინც დიდი ოპერატორისგან ეკირებინა. დღეს არსებული მოდელი, რაც არსებით და მნიშვნელოვანი მომენტია, თვითონ ოფენეტი მოახდენს თბილისიდან ბოლო წერტილამდე ამ ქსელის შეთავაზებას, ისე რომ მცირე და საშუალო ბიზნესს და მიკრობიზნესს არ მოუწევს უკაცრავად სიარული და ხვეწნამოდრა დიდ ოპერატორებთან, რომ მათ ეს დაშვება განახორციელონ და მიაქირავონ რაღაც მონაკვეთი თავიანთი ქსელის. აქ საუბარია არა მხოლოდ ფიზიკურად გაუნათებელ კაბელზე, აქ საუბარია არხებზე და მათი ჯერადობა საკმაოდ დიდ სიმძლავრეებზეა ლაპარაკი. აი ეს არის მთავარი და არსებითი განმასხვავებელი, რომელიც სტრატეგიით იყო განსაზღვრული და მოდი ვთქვათ, რომ ძალიან კარგი არის განხორციელდა, იმიტომ რომ მოცემულობა ბევრად სავალალო იქნებოდა ვიდრე ანუ პრაქტიკულად დღეს უკეთ არის ის პრინციპი დაცული მე თუ სწორად გავიგე და ჩვენი მაყურებლისთვისაც რომ გასაგები იყოს რომ ანუ სახელმწიფო შევა ზუსტად იქ სადაც ესე ვთქვათ ბაზრის ჩავარდნასავით არის სადაც კონკურენციის რისკები იმგვარად შევა მოდი ესე ვთქვათ ჩარევა ეგრეთწოდებული ეს ოპერაცია ქირურგიული იქნება ძალიან ესე ვთქვათ იმგვარ დონეზე რომ კონკურენციას მინიმალურად შეეშალოს ხელი და მაქსიმალურად ხელი შეეწყოს მცირე და საშუალო ბიზნესს რომელიც მოწოდებული აუცილებლად კონკურენცია მათ არ შეეზღუდოთ და საშუალება გქონდეთ რომ დიდ ოპერატორებთან ვთქვათ ჭიდაობის, ვაჭრობის, მათი ნებასრულის მიუხედავად მოხდეს მათი შეშვება იმ რეგიონებში სადაც დღეს არავინ არ არის შესული სამწუხაროდ
რამაც წესით უნდა იმოქმედოს ხარისხზეც და ფასზე. ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან. ორმის მადლობა უჩასეთური საქართველოს სატელეკომუნიკაციო ოპერატორების ასოციაციის გამგეობის თავმჯდომარე სტუმრობდა საქმიანი დილის ანალიტიკაში. ამით საქმიანი დილის ანალიტიკა დასრულებულია. ჩვენ შევხვდებით უკვე ერთმანეთს ანალიტიკაში დროებით.